მოგესალმებით ყველას. თუ მეკითხართ, რომ ეს გლობალიზაციის ეს არის ამ ხელწვები თუ შეიძლება ასე თქვათ, რა თქმა უნდა იგივეა როგორც მაგალითად ვადრე ახან იაპონური მანქანა Toyota იყო ჩვეულებრივად მიხვიდოდი და იმ დღესვე შეიძლება უნდა გამოგეყვანე ხლა რიშუნა ჩადგე გამოიწერო და სათვალობი თელოდებიან. ხანდახან ერთი წელი ჭირდება და არა მარტო მანქანა, საათი როგორც არის Rolex-ი, Breitling-ი, აი ეს საათები რიქშით გას ხალხი აი წlocalPositionაც ერექში წარმოიდგენეთ რა. ამ დროს 20-15 წილის უკან ისე არის. მე ეს ელექტრომანქანებთან თავისებურ ის და არ შეიძლება ყველაფერს და მართლაც ევროპული მანქანები გაფჭდა იგივე Mercedes-ი იგივე და BMW-ც ესენი მართლაც ახაც ეს აშკარად არის თქვენ თქვით, ეს ჟუსტი არის ეს და ყველაფერი მიდის რაღაც აი ამასობრივებისკენ და რაჩェლებო მოსახლებობა და და დააბალო და საერთოდ აი ათამაშო ეკონომიკური ცირკში და საერთოდ ეს რაღაცა მოპოვებულია და გადაიყვანოს სხვა სისტემაში და სულ ფული ახარჯინო. ესე დაგაგროვებინე ფულს, დაგაგაცარგმები მე, იმიტომ რომ ის ყופה, რომელი ყופהც ახლა ჩვენ ვიმოყოფებით ყופהში, აუცილებლად მოხმარებისთვის საშველებების, ცხოვრებისეი ყფიერებისთვის საშველებ როგორც არის მანქანა, ტელეფონი, უმაღიოთ რა რაზეა ძლებს ადამიანები. განა მე ვერ აძლებ, თავაზობ ამ ცხოვრებას და ამ ახლა იქნება უკვე როგორც იცი როგორც თქვენ მარგინალი იქნება რაც ხოლმე მის მარგინალი იქნება ამ დამ ამ ფერხულში ჩართული ხარ და პრობლემა სწორედ ეს არის როგორ და ოფიერების რაღაც გარკვეულ დონეს არ ჩામორჭენ ხო აი თორე გაგთელავენ ესე იგი ამ დინარებაში რო ხარ ჩართული არ უნდა ჩામორჭენ ხო შაშიდაც არ უნდა იყოს ეს დონეზე ან სიჩქარე არ უნდა დააგდოთ ორი უკან მავალიアダგილეს ეს მართლაც რაღაც შეიმჩნევა და ბევრი ამას ვერ ატყვის ციტე გარკვეულწოდება რა ჩართულია ეს მასა იმას და ხარობს რა მართველი წრეები სოფლის მართველი წრეები გulisება მაგრამ მე გადა ყოველი ეპოქა შემდგომი ეპოქა ხანუ იყო ადამიანები ჩვენამდე ამ დედამიწაზე და თავისებურ პრობლემებს ეჭიდებოდნენ და ასე თუ ისე რაღაც გარკვეულად გაიტანეს ის ახლა ჩვენ თაობა ამ პრობლემებს ეჭიდება ნუ არ არსებობს თაობა პრობლემის გარეშე არც ერთ თაობაში არ იყო ცხოვრება უპრობლემო. უბრალოდ, როგორი უნდა გადაელახათ ეს განსხვავება, გადალახვაში არის, როგორი გადალახავენ ამ პრობლემებს, გარკვეული გზით, არამედ ცხოვრობენ. მე როგორი მიდიან და ახლა არ არსებობს მაგალითად, თქაფად ერთადერთი, რაც მეკუდრობებს ერგება თაობიდან თაობზე პრობლემები. ხო, პრობლემები ჩვენ რო წავალთ ეს თაობა ეს ეს დედამიწა ახლა 100 წელი შემდეგ პრობლემებს დავტოვებთ. ან პრობლემებს ადამიანები ვერ აგوارებს და ყველანარა თავისებური პრობლემები თავისებურად ირგებენ ილუზიია რა თქმა უნდა არის იმიზეზე რომ აი აქ ბედნიერება არის და ხარობს აი თითქოს რა რა დღეში ვარ ხო რაც შეიძლება შეიძლება არის მართლაც ამ თანამედროვე საკომუნიკაციო საშუალებებმა ადამიანს მართლაც გაუხეშა გრძნობები აქმिती კარცონო მი მე მართლაც ახლა სულ მომდან ტელეფონზე ხარts კაიფში ხარ და აღარ გიხარი ადამიანის მოსვლა და როცა უკვე დაშორებული იყო მართლაც აი კარებზე დაკაკუნება სიხალისი წოვდა აი მოვიდა რაღაცა და ჩაეხუტა ეხლა და აკაკუნა აი რაიყავი ტელეფონზე გამიგეთ არის ერთი რაღაცა ნამდვილად არის აი რამდენი პროგრესი რამდენი მინუსი მოყვება ესე იგი პროგრესთან ბჭალებში თანამოვლენებს უნდა გავანალიზო საერთოდ მე ყოველთვის თანამოვლენებს упро виხેલા, ай გვერდითი მოვლენებს უფრო პურატრების ვაქცევ ვიდრე აი რა წინვიდებს, იმიტომ რომ ეს თა გვერდითი მოვლენები არა ჩანს. გამოვლენია, როგორც წამალი, მაგრამ მოცემულია. მე ის გვერდითი მოვლენებს თქვენ машин გაიგებთ, როცა გამოვლენდება თქვენ ორგანიზმში და მე რა თქმა უნდა მთელი ამა უი ეს რა ყოფილია. თუმცა ძალიან ბევრი პრეპარატ აწერია, რა თანამავლენები ექნება ამ პრეპარატს და ბევრი ამას ყურადღებას არ აქცევს. ასევე ცხოვრება, ესე იგი элგвари ესეთ ფსიქოლოგიაში პარაფსიქოლოგია რო არის ხო აი პარაბოლა რას ნიშნავს ახლა თქმაში ესო მემართავს პარაბოლებს ქართულად რო ითარგმნება იგავები აი პარაბოლა გვერდით გადმოგდება ის არჩანს ხდებით არჩანს ის იდეა რომელი იდეაზედაც ლამპარაკობთ ჩვენ და უკვე ამას გვერდიდან გადმოგიგეთო რომ დაგანახო გვერდიდან ხდებით და ცხოვრებას თავისი პარალისენი ახლავს პარაბოლები თავისი გერდითი მოვლენები აქ აბსოლუტურად ყველა ფერს არაფერი არ არის 100%-ით აი რაღაცა ძალიან მეწqinवाले და მაგარი ხო ყველა ეს აბსოლუტურად ყველა რაცაც ვიგონებთ ჩვენ რაცაც მეცნიერება ვითომ პროგრეს უწოდებს და გამოიგონებს ახتوانმულე ხო მას აუცლებდა თანამოვლენები და აი თანამოვლენების შესწავლა საჭირო და თანამოვლენები ფენომენებში ზის და მას ამას ვერ ხვდება ვერ ხედავს ეს გონებით მიიღწევა და ცხოვრებაში გარყევა მაგარი ბზენებაში ხა როგორც როცა ცხოვრებაში ერკვევი აი გარყო და არა ეს რაღაცაა ჩაულებივი ცხოველური ინსტინქტებს იკმაყოფილებ და ამithარ ბედნე თანამდებობ მასა სოფლიუსი ვიტალური ბრძნობების დაკმაყოფილება სახმარ ცხოვრებას და ბედნეერია თუ დაკმაყოფილა ფიზიოლოგიური რაღაცა მე რაღაცა ერთგვარი რაღაც ესეთი სურუგატული ესეტიკური რაღაცა აღირებულებები, რომლებიც აი რაღაც აა ഭാში მუსიკის მოსება. მეテ კი არ უნდა მასას. Там тल्याერად გამოчлениlak твини, გონება, მოიქ თქვაт. აზროვნებაც არ თმობიაქ, იმიტომ რომ შენს მაგურაც სხვა აზროვნებს. შენს ზღალ და აქ ჩენია, რომ ის ინფორმაცია, რომელიც აზროვნებს, იქიდან მოწოდებული ინფორმაცია შენ დაასაღო, რო თქვენ აზროვნების საღაცნა ყოფე. და ნახეთ თანდათან EIS انسгавсება მთელი პლანეტის მოსახლეობა ერთ უсахო სახეს ლიანგს მასას რომელიცაც სახეს აძლევს ის ვინც დიქტატს უკეთებს ამას როგორც უნდა მიცნებაში ჩაქტავს და ხარმისი რაღაც გარყეული დაკვენდებერების ხეშიდან როგორც შეიძლება ეთქვას მონა მოსამსახური თლიანად ბანახსება انسგავსება საფლიო აღლა ეს სევდისი მონგვრელი კი არ არის და პსმ-ის მე პსმ-ის ვარიimatvis გამეგეთ ვინც თქვათ უღმერთოთ ჩაცოთ ამას და გამოსავალი აღარა ის ღადერჩენია დაეცალოს სამყაროს თავის თვითკვლევებით ან რაღაც ამ დაგვარდა ეგერე წოდებული უიმეთოა უაზროა სამყაროისა იყვნენ მოაზრონეები ღმერთის გარეშე რომ ჩაცდნენ სამყაროს ვერაფერი ვერ ვერ დაადგინეს ისეთი რა სამყაროში რომ მათ სიხარულს მეანიჭებდა და ისღა დაარჩენოთ რომ არ არის სიცოცხლე თავისკლებური. და ფაქტურად აპოლოკეტებიც იყვენ suicidi, ასეთი წერილებიც არის მსოფლიოში როიცოთ. ძალიან ბევრი წერალაც ეს ეს მხატვრული ის პოეტები იქნება ნაწარმოები მხატვრული სამეცნიერო suicidi ახასიათებს, უფრო ძალიან ბევრი. ეს იმის ბრალია, რომ სამყარო მართლაც არ არის. არისლება სამყარო სიგნალებს, რომ აქ ბედნიერება არის. აი ლიტარმატება მასობრივ ადამიანს გონეერი ადამიანი. აი რატომ იყო რო გარკვეულად ადამიანი რელიგიურ საფეხურზე ადის და რელიგიის ისტორიის სათავეში სწორედ რეფორმატორები არიან ადამიანები, როგორიც პრომეთეის სამ ფილული სამ აროსი, აი რომ გარკვეულად გარდაქმნა გამოიწვიეს თავისი გონებით და მეგანიშნეს მეტაფიზიკა ტრანსცენდენტალზე. ਐਸ਼ਨੀ ਅਰਨ ਰੈਲੀਗਾ ਤਾਂ ਉਕਾ ਖਲਖੇ ਆਪਵਾਮਗਾਸ ਵਿਨਾਈਦਨ ਜ਼ਾਲਿਆਨਾਦਵਿਲਾਤੇ ਉਫਲੇਬਾ ਮਾਸਾ ਦਾਮੇਨ ਇਤਰੋ ਅਦਾਮੇਨ ਐਰਸੇਬਿਤ ਰੈਲੀਗੀਉਰੀਆ ਅਰਸੇਬਿਤ ਅਦਾਮੇਨ ਰੈਲੀਗੀਉਰੀਆ ਉਬਰੋਟ ਸਾਦਾਏਬਾਸ ਦ ਸਦਮੇਬਾਸ ਐਕਹਰੀ ਗਾਂਸਖੋਵਾ ਐ ਮੀਟਾਜ਼ੇ ਮੀਏਬਮੇਵੀ ਤੂ ਤਵਗਾ ਅਮਿਸਗਾਰਦਾ ਨੂ ਮੀਟਾ ਇਸੇਗੀ ਮੀਏ ਖੀਲੂਲ ਸਾਮਕਾਰੋ ਖੋਦੋ ਮੀਤਵਰਦੈਸ ਇਸਪਲਾਨਦਾ ਦ ਅਮਿਸਗਾਰਦਾ ਕਿਦੇ ਤੋ ਆਰੀ ਰਾਇਮੇ ਤਾਂ ਐ ਗਾਵੋ 2 ਕੈਟੇਗੋਰੀਸ ਅਦਾਮੇਨੀਆ то есть раз дро гава, ратко да, уфро до уфро картулеба ადამიანების ცხოვრება, ვაიმე, მას 53 საუკუნეში ვიცი ცხოვრობს. ახლა ეჩუგე პარებათ. არასოდეს არ დაстоრებს სახתו წერილის ავტორ ღმერთი რომ უфრო და уфро კაცობრიობა ადამიანთა მოდგმა სოციალური თვა სერისი უфრო და уфро გაჯანსაღდება. არა, уфро до פרו რისკენ წავა. არანაირი მეცნერული მიზწებებით ადამიანის კეთილდღეობა გამორიცხოთ. უlfloor უფრო გართულდება ცხოვრება და უlfloor უფრო დედამიწა კომპაქტური ხდება და ძალიან ადვილი იქნება გაკონტროლებადი, გაერთენებული აერდგვარი რაღაცა პოლიტიკური თუ კრიმინალური, ну მე კრიმინალურ კრიმინალურზეა რეალას, ძალიან ადვილად უადვილდებათ მარცხვა ქვეყანისა. და აკა იქ რა თქმა უნდა, ვაჯერებენ ჰუმანიზმის ფილოსოფიით, რო ჩვენზე ყველა ზრუნავს. ძალიან sabralo adamere vinc amas verkheda ot varami chuenze azroms ar sheleba adamianeba chuenze izroms ara iset pirobebs viart shobeli verzonashvili ze ra kho ginda ru izrono ara ga kamistro ghedagame garit akhar da aghlili khar da gautskhovebuli khar iqo periodi rotsa autsilebeli iqo shoblistvis zronashvili ze kho is nakleb ga garet garet ar dadiota is upro eseti sashinao პოლიტიკოსი იყო და ეხლა როგორა ვარ? ისე ბრჭყალებში. სულ გარეთ ახალკაცო 16 საათი ზრობა. მოდი ხართ იძინებ, გათენება მიდიხარ. 365 დღეშიც არ მოიძინე 362 კვირა გაქვს, რაღაც 10 დღე გაქვს რაღაც ისეთი სულისი მოთქმისა და მე ესეც პრობლემაა, ისეთ ეს ყველაფერი ფინანსებთან, მიმმული ვარ ფინანსებთან. და ამას ბევრი ვერ ვერ ატყობს. და მელა ეპოქის წარმოდგენილი ადამიანი харყვებ და ცხოვრებაში სად მოვედი? რატომ მოვედი და რატო უნდა წავიდე? რატო არა ვარ მკრათი? და ეხლა ამ მოცემულობაში რო ჩვენ ვიყოთ უბდავი. აი ამ მოცემულობაში. მარადეულ განჯაში ვიქნებით, იმიტომ რომ თუ სოციალურ კიბეზე ხარ დაბალ საფეხურზე, დაჩეგრული ხარ. ან ახალზე საართული ზედან არა. ასე იგი ანუ ჩოდვადაცაც არის სამყაროში უქვდაობა და იერარქია, ჩოდვილი ადამიანი უქვდავი და იერარქია, წარმოუდგენელ თრამდებრობაში იქნება ადამიანი. ამიტომ ეს გარყეულად მარადული ჯოჯოხეთის წინასახე კი არის დედამიწა და სწორედ ჯოჯოხეთზე მարդუჯოშღზე წარმოუდგენელიდანტებ ამ ცხოვები რანაიღო. მაგრამ ეს მეტაფორა, ეს ხო ჯოჯოხეთია რა არის? პირდაპირ არ გაკვირთ, მაგრამ გარყეული იმ რეალობისა ჯოჯოხეთი როყია წინასახეს წარმოადგენს ხილული სამყარო. ხო, იმიტომar არის ეს ჯოჯოხეთი, რომ ჯერ კიდე იმედი და სინათლე და მადლი არის, ვინც ამ პარო შექნა და ინფორმაციას გააცდის, რატო ვართან დღეში. ვინც ამას ყურადღება მიაქცია, როგორც ინდივიდუალურად ისეთო მასშტაბები გაიზარდა, მოცემულ სიტუაციაში გარკვეული პერიოდი ისინი მაის ესე თე, მსუბუქათა გა გა ესე უავსატანო ცხოვრებან. ა ა სატანია ცხოვრობ. ეხლა კი, ესეთი ცხოვრების წესებია სოფელში, რომ ადამიანი დანჯება. ხო და ასე შემოიღეს ტანჯვისფერ ტანჯის რელიგია შემოიღეს. მაგადად ასეთი იმას როგერ მოუძებნეს გამართლება, იგივე, ესე იგი, ბრავასლავიენ ნახეთ, ტანჯვის ის გამართლა და რაც უფრო მეტად დაიტანჯება ადამიანი, ეს გაძმენდეს საშოლება და გაიძმნდება და წახვალ. ეს ისწავლeboდა, ახაც ის ისწავლebo ბრავასლავიაში. და აბორდლები არავინ არ იტანჯება, კაცო. მე მრევს რატო ტანჯავ, მე ვერ გავიგე. ათან კიდე თუ ტანჯვით გადარჩენა შეიძლება და თუ მაგას შეცდომა მოსვლია. ახლა მერჩი როცა იესო ქრისტე მოდის იმისით გამოხსნის, გაახსნის მისია, როქვია და ჯვარზე იყრება. მამ შეცდომა მოსვლია მას. რატო ჩვენ ესე იგი ტანჯაში დაგტოვე და ტანჯვით თუ გაწმენდა შეიძლება. რატომ აიღო მან ჩვენი ცოდები? და აი ეს semis ხო ცოდვა არის და როგორი შეიძლება ცოდვილი ადამიანი ისევე ცოდვა მტანჯავს მე აი ცოდვილი ბუნების შეგდგად მე ვიტანჯები ბუნებამ ტანჯავს მე შეიძლება იყოს ჯამთელი შეიძლება ეკონომი ხო ვიცით რომ სოციალურ მაღალ საფეხურზე სოციალური მდგომარეობა თქვა კეთილშობელური თუ რაღაც კომფორტაბელო ადამიანს ბედნერებას არ არიჭებს ეს მარტივი ჭეშმარიტება ხოლმე ბევრ ისთვის გაუგებარია კანალურია მოდი თქვა ხო ა მაგრამ ზოგი ისე იძახის მაგას აი ესე დაგიკითხიათ და გაიმეორეთ მაგრამ დასწრნობული ბევრი კი არ არის ამაში ეს ხოლომ დამხოთ ვინც მაქსი ვწეშია აი მას შეიძლება დააფიქსიროს ხო სალომონი უნდა იყოს დააფიქსირო სალომონი ღმერთთან ლაპარაკობდა და რა თქმა უნდა ის კი არ ეთქვება ის კი არ იმას გუშება ჩვენ ვინც ვერ მოიყვევეთ სიმძერებს გქონებარ უცი გვამშიტებს იგი რა ე მეიცი რაც უდათა ვარ ხენა და გან გან მსგავსადების ანალოგიებს გავაკეთე, როცა ჩვენ ყვებით საქართველოსი მყოფ ადამიანები, ვინც დარჩენილია და ოცნებური საზღვაო კასულაზე. რა არის ესეთი ადამიანი? და ჩვენგან ისმენენ ასეთ რეალურ ანალიზს იმ ქვეყნებისაც, სადაც ვინმე ცხოვრობს და ყველა არაკეთებს ამას, ჩვენ მაგალითად ჩვენ ხობული ძახით, ის რო უსმენ და გახსვის, როგორ გაგვიברაზა ერთი პიროვნება. მაშინ ესეთი ცუდი ჩამოთაქა, ნახეთ როგორ პრიმიტიულად ગઈგო იმ ახალგაზრდა მერეი ფოტიში შეკდი და ვეგაიგო რა. ესეი და ვერგა იყო აზრი, აი მე თვითონ ეს ადამიანი რომელიც თითქოს და წილნაყარია, თითქოს რაღაც ახარება იცის. ვერ მოისმინა რა ზოა პარაგოვიტ. რომ იმა პრიმიტიულად გაიგორე რა არის ახლა თქვენ მანდახართ მე ახადა რაღაცა პროპაგاندას წერტი მისა რომ არ წამოვიდეთ და არ იმას ახქნა ეტა მაგის შესაძლებლობა იყოს წამოდი და ნახავ ერთი თუ გაბედნიერდები. აი ჩემზე რო იყოს ყლას გადმოყრიდი ყველგან და ხომან თვითონ საქართველოს უბედურები არიან. და არიციან რომ ადამიანი სადაც წავა, მისი ცხოვრებისეობა მიყვება. უბრალოდ მან ეს დეკორაციები არ არის, ეს ცხოვრებისეობა ილუზიაში შეიყანოს, бедნერების ილუზიაში დასავლეთში არის. გასხვება ეს არის. დასავლეთში მე რა ყო ყველასაც არის ძლიერი ინტელექტი ამ ილუზიაში არ შევა. არ შევა გამორიცხულია. აი ესეთი იყო ა სოლომონი ესე იგი. ნახეთ, სამი იყო სოლომონი, ხო? მაგრამ არ ნახულ რა გასას მიაღწია ჯერ ქვეყნის მართველია. რა ვიცი თურმე ბედნიერება, ყველაფერი, ფული, ოქრო, ქალები, ახლა ხო იცით, ყველაზე ძლიერი, თქვა და არის, ვიტალური ძრომების გაახარება, თან განსაკუთრებულად ისეთ ვინაროცნებს ლამას ფორმებს და ლამას ქალებს, ეს სექსუალური, თქვა, წკმობა, ერთერთი ძლიერი წკმობა, ვიტალური, ამასთან ერთად პირველი ჭამა არის, შეიძლება აუცილებელი. მე რო არ შექცივდეს ჩაიცო და ა მე შემე ეს ეს დოლვა არის და სოლომოს სამივე ძალიან მაგ ახთონესე კონდა ხო ხო ტანსცმელი არაკლდა არ ამედგენეთ ხო შემდეგ რა ვიცი ყველანაირი გართობა ეს ყველაფერი ხო მან დააფიქსირა სახთო წერილში სული წმინდის მეშვეობით აი კალესიას წიგში მეტა ვინმე უჯერებს ამას თუ პრიმიტიულ ადამიანს ვერ ვიძიარ, მეც ის ჩატარებო, აი მომეცეთ 1 მილიარდი, მე ეხლა რო რომელიმე சாலომონი რომ ელაპარაკა ბიბლიიდან მე சாலომონი ელაპარაკა, მაგრამ არ გამჩენია გრძნობა რომ ენეტ ერთი მე ვიყო შენალიზები ნახო რა, ერთი ჩამოდი და მე ვიქნები შენ ადგინზე. გამორიცღულია, მე ვიღე რომ 100% იანია. თუ პატარა გამოცდილება იმ პატარა მიკროსამეფოში ჩვენ ხო გვაქვს, პატარა მიკროსამეფო და თუ ამ სამი ფოში бедნერი არ ახარ ზემოთ როგორი იქნება бедნერი ვინც მცირეჭი მაყופיლი არ არის დითში როგორი იქნება აი ეს ვერ გაუგია ფერს გამიგე და გახსოთ ხომ Skype-ზე იყო ის ახალგაზრდა რომლის რაღაცა უცხოელი და ჩვენი ანალიზი რო გულყრა კონდა რა და არ შემოსულა მას მე რე გერმანიიდან ესეთი ამბავი მოსიმინა ავსტრალიიდან ავსტრალიიდან ესეთი კანადა ავსტრალია ამას რო ისმედა პრიმიტიულად ახვა ჩვენ პროპაგანდას, ვე ნეგატივ პროპაგანდასვე წევი რომ ჩვენ ბედნერებაში არ მიდა შენ შემოხვიდე. იყავი მანდა ვერ გაიყო იცი და გაივუდა, უცე წამოცდა და მე რაღაც გარკვეული ღემილისა და რაღაც გარკვეული ლოგკური ოპერაციები მე უკან წაიყო ის სიტყვე, მაგრამ დაიყო კი. იმას მაინც არ ჯერა. იმას გონია რომ გერმანიაში პატა ბედნიერია. რეზობაქრაზე კანადაშია ბედნიერი და ავსტრალიაში კიდევ რაღაც ბედნიერი. беднирега არის кое-კენმეში ხახნო აი ამით ვარ ცოტა წინ მასაზე ჩვენ беднийი бедნერება სხვაგან არის убралот როგორც გითხარით декораციებშია განსხვავება საქართველოში არ არის ეს декораცია გამეგეთა громадшемodis ისეთი ეკონომიკური декораცია იგულისხმებ ხო აი ამით რო შეფუთავ ცოდვილ ბუნებას და გონია беднийი ხარ თუმცა რა საქართველოში ძალიან ბევრი ეს მიაღწია და უფრო მაგარ декораციაშია ვიდრე ამერიკაში ხო ახლა კეთილურტა კახი კალაძეს ასაਦਰცავა. იმიტომ რომ ისეთი ძლიერი დეკორაცია აქვს араკანონიერი გზით რომ მასეც ვერ მოიპოვებს იქა და უბედური იქნება საზღვაერტ. მაგ კიდე ძლიერი ილუზია შექმნა თავისი ეკონომიკური დეკორაციით და მოჩვენებითად ხალხს გონია ბედნიერია. რა არ ვიცითო ახლა მე პირადად ხვებს არ არვალ არაფერს არ დავაძალე. მერო მარმეს მომდეს ეს ხუბული გამისკდა და კაცო მეც დავიწფე ხო შური შემოდეს აი ამას შური მოყვება ადამიანებსი იცით რევოლუცია მოყვება თოფებს ამოოლეთ ხელს შევცვلت იმ თაურობას ჩვენიქ მომვალთ აი რა გამარაფლი ერთი შეიძლება მეორეზე უბედურება მაინც იქნება ანუ მწოდველი ბუნებრივი პრობლემა მწოდველი ბუნება იმ ტანჯავს მე და არა გამოვлена გამოვлена კი არ მტანჯავს გამოვლენა რომ ამdjango ეს მარქსიზმს ეგონა რომ ადამიანის ტანჯვა იყო მისი გამოვლენა. ცოდვილი ბუნებას ეს არ აღიარებდა. ადამიანი არ იყო ცოდვილი. მარქსისტული თეორიით, ესე იგი მარქსიზმის მატერიალიზმის თეორიით, რეაქციონალიზმის ეს ალტერნატიული თეორია, იცით ეს თეორია, دارვინისტული თეორია, პირობიცათ როქვია, ხო? და თეოლოგიურად სატანური თეორია. ის არ მიიჩნევდა იმას, რომ თქვათ აი ბედნიერი ადამიანი არ არის სწოდილ ბუნება არ აქვს ადამიანს. ამიტომ, ამიტომ ადამიანის ბედნიერება შესაძლებელი არის და აბა თავება თავი და გავებედნიეროთ. ხო, მაგრამ მეტავინ მეყო ბედნიერი. ახლა ძალიან ძლიერი ილუზია შეიძლება ადამიანით დააჯერო ბედნიერება. რატო ეწევა ადამიანს ჰაშიში? ეს არის ელემენტარულად ისეთი სუროგატული რაღაც ნივთერება, რომელიც გააძლევს წარმოქმნას სუროგატულ სამყაროში შენ ბედნიერებას. ნარკოტიკებს რატო იკეცები? არიკეთებს მილიონერები, ნარკოტიკებს. ხო, რატო لوტდება ადამიანი? აი, რატო? ცთა ჩატარეთ და ნახავთ მიხვდებით. და რადგანაც ის ჩატარება, ვისაც გონება აქვს. იმიტომ რომ დაფიქსირებულია არაც ინტელექტი დაბალдонеზია და დააფიქსირა რომ იტანჯება და ტანჯვიდან გაქცევის საშუალება უნდა და ეძებს ბედნერებას. სხვადასხვა ნივთერება, რომელ ნივთერებას მას ბედნერებას ნეტარებას მიანჯებს იმასთან რჩება. მაგრამ როგორც კი გამოდის ეს ილუზორული ვენერვაის ფიზიოლოგიური აი იმწრევა ამ სიცეს ხეული ისეს ასარაფოთი კეთებს ამას და ასე უკვე ამთავრებს ცხოვრებას. ესე იგი, თუ ბედნიერება არის, ამას რა თქ უნდა დეკორაციები. შესაბამისად, ტანჯვით, როგორც შეიძლება ადამიანი იტანჯოს, იტანჯოს და ეს რა რელიგია შექმენით. ეს რა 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 მაიმუნობაა ესა. როგორ შეიძლება ტანჯვა, ესე იგი, ვინაიდან ვერ გადაჭერი ტანჯვის პრობლემა, ტანჯვა დასახე როგორც თეოლოგიური გამართლება და შენ არის ტანჯები. არის ტანჯები გარკვეული მართველი წრეები. რატომ ყელ ამდა ვიტანჯებოდეთ მაშინ? ხედავთ როგორი ის არის? მიდგომა საკითხთან და გარკვეულად შეეხება სახელმწიფო დონეზე რელიგია რო ჩვენ უნდა დავიტანჯოთ და მას საწគ្នია რომ ქრისტიანობის სახელის სატარებს ეს რელიგია, მაგრამ ასეთი ტანჯვის რელიგია, რომელიც მეუბნება რომ უნდა ვიტანჯოთ, კაცილები ჯობია ისეთი რელიგია, რომელიც მეუბნება ტანჯვიდან გაქცევის საშუალებას, დახსნით საშუალებას გაძლოთ ბუდიზმი. ახლა მითხარე, ამ ორიდან, აი რატომ არის რომ თანდათან ქართული სივრცეში, ვინც აი ამ თეორიას ესე იღებს, როგორც ესენე ქთავაზობენ ტანჯოს, რატო მოედო საქართველოს ათამოსავლო რელიგია? ისენი აფიქსირებენ, ისინი იძახიან, რომ ეს ტანჯვაა, დედამიწაზე და არ უნდა ვიტანჯოთ. ტანჯვის მიზეზები არის ჩვენი ნებელობა, სურვილები. აი ესენი შევანციოთ. ხთევეთ, ხედავთ, ეს რელიგია უფრო უფრო აი ამ რელიგიასთან მიმართებაში უბრალო სწორია. ესე იგი, ეს გვთავაზობს православელი რომ ტანჯვით გადარჩეთ, ხოლო მე რა მოგ მე ვიღოთ ტანჯვა. ტანჯვა უნდა მივიღოთ. და მართლაც პირდაპირ გაგგებით პირველ ეტაპზე ქრისტიანები თვითონ იტანჯებდნენ თას იმათ რახებდნენ იკაწრავდნენ გადიოდნენ ასკეზიზი ასკეზა ეს ანჯუს ერთ-ერთი გამولენა არის მაგრამ იმიტომ რომ კომფორტი ვერ იტანჯები კარგად ამიტომ ბერად გავარდი აიქ სადღაც რა ტყეში შევარდი შვეწზე ახვედი 20 წელი ზიხარ მე შვეტე ისტორია იცი შემოინახა ესა მოკლედ გაგიჟდებით რა რა თქვი და ამდენ ძილადობილა კაცო ინფორმაცია მოვიდა რომ რატო ვართ ან დღეში ძალიან მარტივი და ბავშვურ ენაზე არის თითქოს ბავშვს ველაპარაკება რაღაც რომაცო მეაგენით ამას რომ თქვენ შეეულზე ხო გძნობთ ამას რომ იდანჯებით მე ყველა ზედით ანჯვა ის ანჯვა არის როცა ფსიქიკურადაც ვერ ხარ კარგად ეს ცნობილი ფაქტია რომ ფიზიკური ჯანმრთელობა ეს არაფერს არ ნიშნავს თუ ეს მართლაც გამართულია თქვენი ფიზიოლოგიური ორგანიზმი გარკვეულ დრომდე გონება გაწყობება გაქცຸດაც აი ამას რა წulis. ქტანჯავს ახლა რაღაცა იუ ხوارის ესე და ქართულის. აშე ცუდი, ცუდგონებაშია ზოარ. არაფერი არ გაწუხებს, ცუდგონებაში ხარ. გამოწეულია სხვა სხვა მიზეზებით, მაგალითად ვიღაცა რაღაცა ვარი გითხრა სიყარულზე. მე რაღაცა მე რიქში რაღაცა რო იყავი ერთი ღამე რო გაათენე, არ შეგხვდა ის შენი რაღაცა სატრფიალონი თვით საგანი და მოხუდა გაღიზიანებული მოდი ხარ, ჭაჭقانებ. ხო ხარ ცუდად. ასე რომ არის ესე იგი ფიზიკური დანჯვა, არის ფსიქიკური დანჯვა. აღლა ახლა კიდე რა ისეთი საშიშებელი აბსოლუტურად რომ ადეკვატური არ ხარ იმ სამპაროსი მიმართ რომ ის და ცხოვრობ. შიზოფრენია. ხსენით აი თ თელი იმაში რომ გავალთ მიხვდებით კაცო, ეს რა ქვეყანაში ვართ და რა შეული მაქვს ასეთი რომ სულ მაშინებს, სუდარებ დარბიან კლინიკაში, აბა ანალიზები აბა სისხლი ავიღოთ. ეს ხო ეს ხო იმის დამადასტურებელია რომ ყიფე ვართ. ცელცაციურ შეიძლება ანალიზები. აბა გავარემოთო, აბა რა მჭირს? დროზე თუ მივვაგნებთ, ესეც ილუზიაა, დროზე თუ ალამტყობობას მიაგნებთ, გამიგე? უკდავიქნებით. აი, დროზე თუ მივვაგნებთ ალამტყობობას, უკდავი კი არ ვიქნებით. გადაવાદება მოხდება. გადაવાદება მოხდება დაავადებს. ესე იგი, დაჩქარებული დაავადება ციკლი დააჩქარებს დაავადებას და როცა ამას მივვაგნებთ, მე ციკლი როგორც ასეთი ბუნების, ცოდვილი ბუნების შედეგი არის. და ამას აჩქარებს დაავადება. ექიმი არის ამ დაავადების, თქვათ, გარკვეულად ან, თქვათ, რაღაცა ბლოკირებული, ბლოკირება საერთეს და ჩვენ ამას გავარკვევთ განვიკურნე. არაფერი არიკურნება. ცოდვილი ბუნებააც გვათარებს. ცოდვილი ბუნებაში ხარ. ესე იგი შენი ხrzნადობა გძელდება. ესე იგი ხrzნადობა დაავადების გარეშე და ხrzნადობა დაავადებით ხrzნადობის გარეშე დაავადება ესა სიტოცხე დითხანს გძელდება, ხო? დაავადების გარეშე ეს ხარჯნადობა გრძელდება, გრძელდება ნახე, მაგალითად ადამე, მაგალითად დაავადებული რო ყოფილიყო 930 წელს კერცუცხლებდა. სადღაც გაჯერებული და 10 წელიწადში. მაგრამ მე მას ეთყოდა დაავადება არ ხონდა, ხო? და 930 წელი გაكاჩა, გაგრzelდა ხარჯნადობა, ხო? აი ხარჯნება, ჩვენ ვიცით რომ მარტო მიწაში კი არიხზნება ადამიანთან, როცა სული გამოვა, მაშინ კი არიხზნება. ჩვენ ცოცხალი ხარჯნადი არსებანი ვართ. ეს ვერსა უსარას ესეთი ამბავი და როგორ მოგყეხლა რა იტყوي ბახმერცი? ჩვენ ვართ წნადი არსება და არა მარტო ჩვენ ჩვენ სიგული მხოლოდა სამყარო, ცენართა სამყარო. ჩვენ ეს ვართ განახლებას კი უყურთვა, ეს განახლება არ არის მარადიული. ეს ეს განახლება ერთოული არის, აი ხე, მიცემული აქვს ხეს, მარადიული არ არის. ხო? ერთგვარად ესე იგი რაღაცა ჩა ჩამოხმება, მე ეს ვააფეთქმება. ხო, შინაგანი გამოცესაც რამე აქვს, ორგანის მაგალითად განახლება შეუძლია. მაგრამ წოდული ბუნება არ ახლდება ადამიანური ძალებით ამას ვერ დააახლებთ. წოდული ბუნება ღითი დღე საათობით იხსნება. აი ამის გამო საზყიდათ მოვიდა იესო ქრისტე. Erst war gaviget ratvinakha santebi da khatebi tsanzali da mogvlebi da ragatsame. შეცავშორიცაც შეეხება მუღდლებს. ძველი აღთქმა ისე. აი, ვინც კარგად იცის ბიბლია, რა ფუნქცია ჰქონდა ძველ ძველ აღთქმაში მუღდელს? მოდელი ღმერთმა შექმნა იგი ინსტიტუტი ღმერთმა დღევანდელი მოდელები ეს ეს ინსტიტუტი გააუქმა სახელმწიფო ის კიდე რაც გაუქმებულია იმასეთ აღმანებით ღმერთმა ამას არ ვარ ყოფრომ უდლის ინსტიტუტი შექმნა ღმერთმა ყველაფერ ეს აღწელი გამოსვლის წიგში უფრო მეტი აძარი ეგ ინსტიტუტის ღმერთმა შექმნა მაგრამ გააუქმა ხო აი როგორი აღწერა გამოსვლის წიგნში 24-ე 25-ე თავში დაწურილებით ა მოძრავი არავი ეს ტაზარია მოძრავი არავი მისი ავტორი არის ღმერთი ყველა იმ ნივთებისა განაწესსა როგორია პროექტი სიმაღლე სიგრძე სულ ყველაფერი ისე დათვლებით არის გაოცნებით და ადამიანი ტვინი რო გადალესილი გვაქვს ჩვენ მაგას არც ეკითხულობთ გადავახტებით ეს ყველაფერი სუწინა სახეები არის და აღვლეთ შემთხვევით არის რომ ასე დაწრულებით კიდובანის აღწერა მეტრებში სანტიმეტრებში ხო სიგანე 2 მეტრა არის სა სიგრძე სიგანე 90 მეტრა ოქროს ისინი რომ დაქონდეს ოქროსი და ხის რაღაც გარგვე შეინდეზირება ერთე მეორეში არის შეიძლება რატომ ოქრო სუ სუ თაოქრო და ხე რაღაც ის სახეა აი ერთი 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 ბუნება ორი მასი გამოხატული ვინ არის ეს თუ არის ეს ოქროსი ერთი არსი ორი ადამიანური და ღამერთიზმობა. აი კიდევ მას რაღაცა, ჯურის კიდევ მას თათვirtვა აქ ეს ხო მერცის მე титуები იყო ადამიანს გერმოვიდა თავში. მეres წმინდათა წმინდა ადგილი რო არავის შესვლის უფლება არ აქვს. მე აქეთ წმინდა ადგილი და წმინდათა წმინდა. ეს იყო ადგილი, სადაც ღმერთი უნდა შეხwebdriver მის მე გამორჩეულ ადამიანებს ერთს და ეს უნდა ღმერთის სამბავი მეტანა ხალხისთვის. ეხლა ხალხის სამბავი ისმოქანა ღმერთთან მოგდას მოგდის დანიშნულება არის ადამიანის წაიღოს ღმერთთან და წენას წარმომადგენლის ღმერთის ყოვით ან ხალხთან აი ესე გულაღთ ხმაში რა ვიცი ახლა არენარფე sarkitkhulos ნახეთ როგორაა დაფს ეს აი ბიბლი ბიბლიის ჭეშმარიტებები ღვთიური ჭეშმარიტებების სოციალური მოწყობის იმაში როგორააი გაბატანელი მაგალით politikor siwtsheshi parlamenti demokratikuli ხო ავიღოთ ხალხი ირჩევს დეპუტატებს დეპუტატი ეს არის ადამიანის, მე გარყეულია ადამიანები უბანში აირჩევენ ერთ ადამიანს, მისცემენ მანდატს დასვამენ პარლამენტში. დეპუტატი ხო ამას გაგზავნილი და ხალხის საჭირბარო მიუდა მეტანო სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური პარლამენტში, რომ ყველა ხوار იდგენს კარდაკარ და ის კვირაში 2 დღე თუ რაღაცა უნდა იღებდეს ხალხთან, თელ სოციალურ პოლიტიკურ პრობლემს ინიშნავდეს. მიდიოდეს პარლამენტში შენ შენი უბნიდან მე 150 ვთქვა ქართულში 150 დეპუტატია და სხვადასხვა კუთხე რაიონებიდან. კაციშვილი მაგის ამას რა მნიშვნელობა აქვს? ესე იგი დეპუტატ ეს ოჯახის დეპუტატია. ა ეს ბიბლიდან არ არის? ესე იგი ხალხის ხმა მე აქვს პარლამენტში და ის იგი თაურობის ხმა მოაქვს დეპუტატს ადამიანებად. ბიბლიდან არ არის? აა წინასწარ მოტყული ხმერთი ელაპარაკებოდა აი ზღმერთი სამბავით წინასწარმეტყველს გამოაქვს და მღდელიზანიშნულება იყო ადამიანის მეტანა. ახლა საქართველოსში მღდელიზანიშნულება რა არის? წინასწარმეტყველის ინსტიტუტი აღარ არის. მღდელი რა არის? ესე იგი ხალხის ამბავე მეაქ ვისთან. წინასწარმეტყველის მღდელს არ ეλαპარაგებდა. წინასწარმეტყველს გამოაქვს და მღდელს ეუბნება, ხვდები? მღდელი. მღდელს არ აქვს უფლება ყოველთვის შეიძლება წმინდა წმინდა ადგილში გამოსვლის თანახმად ეს ყველაფერი ხომ დაწერილი იყო ქრისტენMDE ქრისტესთან განსхეულდებოდა მე გარკვეული გამოსყიდვის პროექტი ხuari და გარკვეულად ღმერთის თეოფანიას ადგილი აქვს და ამის კულმინაცია ხuari განკაცება ისოქრისტეს საიქი თო ჩვენ ბედნერები ვართ. თუ ჩვენ დაბადებიდან თეორიები როა რომ ვიბადებით აქ ამოთხეში და ვიბადებით მარადულ დედამიწაზე რომელიც არც არავის არ გაუჩენია, მუდამ არის, მუდამი იქნება. მაშინაც რო მარადულ დედამიწაზე მე rato ვარ მოკტავი, ეს ეს გამაგემინე. მარადიულმა დედამიწა მატერია მე უკტავ მოკტავის შემქმნა? აბა ბილია შე ნახეთ უკტავი ღმერთი აჩენს. მოკტავ ადამიანს? არა, უკტავს. ან რა რა ხდება ამ უკტავია არსების ფერიცვალება თან ნეგატიური გარეგვით აი ამ ინფორმაციასაც ღმერთი გვეუბნება დაუშვით ღმერთს არ დაუჯერეთ ხო არ დაუჯერეთ მრალობიჭი იმითੋਂ ლაპარაკობ რო адамში აბსოლუტურად ყველა ადამიანი იგივეს გააკეთებს და კონკრეტულ პიროვნულ ვითარებაში კონკრეტული მე კონკრეტული თქვენ კონკრეტული ნებისმიერი ესე იგი ადამიანი ეს არის ზოგადად ადამიანური მთელი ჩემი ფსიქიკა, ჩემი არსება არის ამ პიროვნებაში იდენტიფიცირებული. კონკრეტული მე არ ვიყავი. ესე იგი, მე რომ ყვებიყავი, მაქსიმალურად იგივეს გავაკეთებდი მეო და ადამი. თქვენიქნებოდა და ნებისმიერს. ასეთ იმით არ შევხედოთ რა. ამიტომ ადამში ყველა წოდეთ ან რო სწოდა წემწოდეთ, ნიშნავს ის რომ მის ადგილზე ყველამას გააკეთებდა. აბსოლუტურად აბსოლუტურად ანუ ზarctu kamatut biblis tanakhmat, ვისაც ჯერა და წანს ბიბლის ეს წესმერტები. შესაბამისად გამართლებულია გამოსყიდვის გეგმა. წინ და წინ იყო. ესე იგი, ადამში, სწორად დაცემული ადამში დაიწყო გამრავლება. ამ გამრავლებამ ისეთი მასშტაბები მიიღო, წარმოაჩილებელი იყო. შემდეგ შეიძლება დაიწყო გამრავლება ხონოეს და უფრო და უფრო ველაფერი გაართულდა. თანდათან. თანდათან რაც შორდებით აი პირველად სახეს უფრო და უფრო დაბრეცილია. ეკოსისტემები იწולהა. აა ედემის ბაღი, პირველი ეკოსისტემა იწולהა, მეორე ეკოსისტემით, რომლის ხანგრძლივად გაწელი ის თავდება წარღე და მე三ე ეკოსისტემაში აბსოლუტურად своя ეკოსისტემა არის, თავისი მთელი აი მეტეუროლოგიურაცვლილებებით. წარმოიდგინეთ, ნოერა დღეში იქნებოდა და ციკლოცხლის ხანგრძლივობაც თანდათან უკვე მცირდება და უკვე ერთ ადგილზე გაჩერდა და გაჩერდა. ო, რაღაცა მომენტალურად თითქმის 900 წელი დავიდა 70 წელს. 70-80, აა, მეახსე 100 რაღაც დღეს პლანეტის ყველაზე უხუცესი წარმომადგენელი შეიძლება იყოს 114-120 წელი, აჰა. აჰა. იქნება და ზოგინესის ციკში ადრე ვეცნობოდი, ახლა რაღაც მაინტერესებს და ამკუაზი არ არის. 90 წლის მე რაღაც აღარ, წოცხალი მაგათი შიოლაშვილი, ჭუაზი არ არის. ამჯოაზე არ არის რა. შიოლაშვილთან ვიც შევა იქ, რამე. აი ხელს ამა რო თქვა რომ გვერძე ędგა თეთרוაშვილი და კურთხევა რო უნდა დავიღა, აიღო შიოლაშვილის ხელ და დაადო თავზე. აბატონო, 911 წელს გავხتبه 4 იანვარს. ამერში არის. არა, აი რა არის? ენტროფია. რა არის ხrznadoba. ეს იხზნება ზეზეულად. და უფრო მეტი კიდე ღმერთი კეთელი არის. ამან კიდე რო გააგრძელოს, ვთქვათ, გულმა იმუშაოს, ხო? კანი დაიწფებს ალპობას, ზეზეულად ყofileს 110 წელს იყო ერთი ჩვენი უბანში ერთი ხალი და უკვე ნაცოლები ქონდა. ჯამთელი ყო დადიოდა. უკვე კანი გაიცრიც ამაკლებესეოდა. წარმოიდგინეთ, ზეზეულად პებოდა ჯამთელი ხალი. აი ჯამთელი როგორ იცი? დაავადებ არ ქონდა. კანი უკვე უკვე კანი შე გამაგვა გაცხთა გულიჯერარა. ქონება ჯერარა. ხდებით რა უცნაურიალი. зезеулат რო იხსნება ადამიანი თანგედა დაავადების ისეთი ფორმა როგორიც კეთრია ეგეც ალპოпс ხედავთ აჩქარებს რა არის რა უბედურება ეს ხო ვიტყვით ღმერთო რა არის ეს აი რა თქმა უნდა რომ რელიგიების ისტორია სწორედ ეს არის ნუგეში ადამიანისა გალბენუგეში რა თქმა უნდა რელიგიები ესეა სატანიდან არის მაგრამ ადამიანმა დააფიქსირა რომ ეს ანჯო ეხლა გამხიალულა ცოტახნით რა არის მე აი დავით ან შევიმუშავოთ ესეთი პიეროზე მაგის და ჭამოთ სვათ რა ესე თეორიებიც არ მასად დღეს ამას არის აყულილი საერთოდ დაიწყებული აქვს რომ ისინი არიან ამ დედამიწაზე დროებით და სულეთ გამოთაყვანეს და გამოთაყვანება შეიძლება ადამიანებს რა დამოცალე აზროვნების რაღაცა ფელიეს კატეგორიები და შეიტანე დააპროგრამე რა მოკლედ და ჩვენ ხედავთ ჩვენ მამიანი არის ყველანაირად აი გამოთაყვანებულია რა აი გარკულში ისეთქა აი გამოთავანებულია რა, რაღაცაი გამოლაყებელი არის. მერ ერთიანი რაღაცა ინფორმაციული ნაკადი მოდის, რომ შესაძაც გარანტირებული არქვის. აი ყოველი შემძვა შეიძლება გაგკვიროთ, აი შემიძლია კიდე ამაზე დაგწმებით გითხრათ. უბრალოდ ვინც თვალით ხედავს ის ახლა ამას დაარტაიჭერს. აი ედვარდ შევარნელის პერიოდი, უფრო ბიბლის თანახმად, უფრო უფრო გარკვეული იმეებით, უფრო კარგი იყო ვიდრე სააკაშვის. აი მას ახლა იმეთ აი თანხმება მე მასურებიbibliica ის ხوار malpractice უბრალოდ კარგად გონების თვალი უნდა დავინახო თვალით ნუ პირობიტად ედვარდ შევანაძე პირონევის კი არ ვლაპარაკობ რა ვიგინდა რა ის მე ვლაპარაკობ მაგის პერიოდში საქართველო ხო 2003 წელი ხო იყო მა ეკონომიკურად რაღაცა ვითომ ის არ არის შუქი არა შუქი რა გონია ეს ხო ტყუილი არის ანუ იმ ილუზია ხო შემოდის იმისი რომ ჩვენ პროგრესმი და ვინახოთ ჩვენი араგონიერი თვალით, არამედ თვალით, რომ აი ფიზიკური თვალით, რომ აა ნახე სააკაშვილის მოიტანა, ვარდების რევოლუცია ის მოიტანა. ნახე რა მაგარი, უფრო მეტი სააკაშვილის მერე ბიძინა ივანიშვილი, ეხლა ისევ თვალი და გონების ამბავი. როგორ ვიდრე სააკაშვილის პერიოდი უფრო чуდი იყო თუ ეხლა როარი. თვალით, ვინცო, იტყვის რა ეს პაკეტებია, მაგალად ჩეpchikები და ვიღაცეები, მაშინ ამერ ხითყვევა. ამიტომ მე ამ კითხებს ჩაუღორმავდი და როგორ მომატყუებს ღმერთជា მაგას ა სიგარმეში რომ გავდივარ და რა იგულისხმება რა 100% დაგება არის ბეთნიერება ხო ესე იგი ცნობერება თქვენი ცნობერება ედიკას დროს მასიურად ან კომუნისტებს უფრო უფრო აზროვნებდა თუ შემდგომ სააკაშვილის დროს ან ეხლა და არა ის რომ რაღაცა მობილური გაქ ხელში და ედიკას დროს არ ქონდა სიტყვაზე ვიცახე ან კიდე ასფალტი არ იყო, რომ რა ასფალტი თუ არი რა მეაწეკი გაზი და გადავარდი ხევსში. ეს შეიძლება ესე დაიყვანოთ? ხედავთ დეკორაციები, რა საკეთებს? დეკორაციები, ვთქვათ, სოციალურ ეკო დეკორაციები, მაგარი ილუზიას بادებს. დაგვაჯეროს იმაში, რომ პროგრესულად ვაზრონ და ეც ყველა თრო აი ნიანდერტალელი, აი გამოქვაბულიში ის და დღესაც ისტორიკოსები, მარქსისტები ისტორიკოსები ასე მიჯელობენ. როგორიც რა არის царსული ეპოქები უფრო დებილი იყო ვიდრე ეს კაცო მოაზროვნები царსულში რომ მე წამიკითხიავს წამიკითხავს 21 საუკუნე შეგიძლიათ მოაზროვნები არ არსებობს აი მოაზროვნეების ნამცეცებზე იქმნებოდეს disertacieები იმ მოაზროვნეები ზე ყლევაძიები თარი გასული ეს იგივე ეს თქვენი ინტერნეტი და თქვენ ფრემები აგონიათ რა იტყובה ღმერთი არაფერია ამ ძისქვე შახალი იტყובה ღმერთი მე საბ აბსოლუტური წესმერტებად მაჩნია ბიბლიაში უوامრავის სიტყვები, აბსოლუტური წესმერტებად. არავითარა პირდაპირგვეਉਣება ხომ ერთი. ეს არ არის სიმბოლო, რა. პირდაპირメსეს თეოლოგიური რაღაცები რა, თორე იგი გვეტყოდო უფრო სხანაირადაც ხომ, როგორ ცხადზე უცხადეთ ეს რასაც ის გვეਉਣება. და ასეთი თავები და მუხლები არის, რომლის შენი ინტერპრეტაციაც არ უნდა იქნას საკითხში. ეპოქის შესაძқтыც არ უნდა დაიკითხო. არ უნდა მოარგო ეპოქას ის. რათა და არც ਉਹ საზოგადოება იმაში რომ პროგრესი არის ახეზე. და რა აი რა თურმე იქა გამოქვებულიდან გამოведით ძველათ სინათლე არ იყო. მე რაბედენა თუ სინათლებს ძღის. რაბედელი აი რა რა ოპერაციობა აქვს ამას. ნუ ტანჯვა ოფერება გაფართობდა, ტანჯო უფრო გაფართობდა. ან რა გახდა ეს გაუთავებელი სამშაუებელები? რით რას ვაშენებთ? აი კაცობრიობა რას აშენებს, ვერ გავიგე, რისთვის შეიძლება თაობა მაინც უნდა צאვიდეს. მე და რასაც დაუტოვებ თაობას, ის უარყოფს ამას. ყოველის შემდგომი თაობა უარყოფს მანამდე თაობის ყველა მიღწევებს. ხო? მასიურად. აბა რა გვაქვს ახლა იმ თაობისა, მე-17-ის საქართველოს თაობისთან რა გვაქვს ჩვენ ახლა შემონახული ქართლებს? აი რა გვაქვს მაინტერესებს. არაფერი ისეთ ყრილაც ადგეგზოლებს ვიზახდი. არაფერი მათ არ დაუტოვებიათ, რომ მათი ყოფერებაში გვეცხოვრა. თუეთ ჩვენი ქალაქიც კი ისეთი არ არის როგორც იყო 15 საუკუნეში თბილისში. ისეთი არ არის. დღეს რო ის ვახტანგურ გასალი რო ააყენოთ, ეგონება სხვა ქალაქი ეგა. იმიტომ ეს არ არის ის ქალაქი, იმას ის არ დაუტოვებია. ასე რომ ჩვენს აი თაობას რო დაუტოვებთ მომავალ თაობას, ეს ამ თაობა ეს უარყოფს ამ ღირებულებებს, თვითონ ამკითხებს თავისას და აი ეს არის რეგრესი. რაც მოცემულია, რაც დადებულია, ნახეთ, როგორია დაშორდა ღმერთს რო შეიძლება ადამიანი, ეს ღმერთის თვალთახმული არ როგორიც დაშორება რეგრესი, ადამიანის თვალთახმული პროგრესი. ესე იგი, ადრე ღმერთთან ყოფნა ყოფილი სირეგენე, სიデვილე ტიტულები დაგრულოდით, ნახში ბატონო. ასაცმელი არ ქონდა, არაფელი არ ქონდა და თან კიდე ეს მითოლოგია, ეს თყუილი ეს არ შეიძლება ყოფილიყო. ანუ ანუ შეფუთეს ეს მითოლოგია ალეგორიაში ბიბლიის ეს პირველი 2 თავი. დავიდეთ. ამიტომ ხო, ვერს ვერს დაუწებ ადამიანს ყვირილის რატვე ესეო. თავარია ტითეული ადამიანები ტითეული ჩვენგანმა ეს საკითხი როგორ როგორ აიღოს ბიბლიიდან. და ერთხელ და სამუდამოდ ტითონა გარკვეოს ეს. ირად ჩემთვის გარკვეულია ყველაფერი ხო და არ ამარტო ჩემთვის. სამყაროში იყო ხალხი. უფრო კარგეული იყო ეს ეს დამანახეთ სადარი პროგრესი ხალხმო სადარი შუქი რომ მაგაცა მე ამ შუქზე როა ყველაფერი აგებული და უცხო რომ გამომირთავდა და რო როგორც კი და მართავ მე უკვე შენზე ვარ დამოკიდებული ასევე ელექტრომანქანა უფრო კარგია ვიდრე ნავთობი ვიდრე ეს бенზინი ელექტრომანქანა რო გამართავე როცა სადაც უნდა იგაგაჩერებინ სადაც უნდა იგაგიჩერდება ვერაფერს ვერ გააჭობ სადაც უნდა იდაგიჭერენ და უკაც კრიმინალისტებს როგორ ფიქრობ კრიმინალისტს ეკუთხოთ პროფესიონალს ელექტრომექანიკური შევლენა? ა მაგრამ ნახეთ რაფასი დაადეს და შემოკტენეს. თან მე რე გამოიძულებდნენ. ა ისევე დაგვაძალებდნენ როგორც მობილური თავ და პირულად ხო არავის არაძალებ. მანქანას თავ და პირველ მნიშვნელობებით მეცღენც საუკუნის ბოლodan რო დაიწო და მე რე ნელელა ნელელა შემოვიდო ოციანი 30 წლებად თავ და პირველ მნიშვნელობებს იყო ფუფუნების საგანი და არასავალდებულო ყელასთვის. აი ახლა მანქანა ხო ყელასთვის საავალდებულო. აი თითქმის ყელასთვის. ჟებ ვერ გადაადგილდება იცი რა თქმა უნდა სასავლადებულო ყველასთვის მთელი კალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის ამერიკის შეერთებულ შტატებში კანადის შეერთებულ შტატებში იცი თორადა იძულებითი თით რამდენი ზის მანქანაზე რომელსაც ნერვები აქვს დაწყვეთაზე აი წარმოიდგინეთ მოხუცი მერ ცხოვრობს ისეთ ტონია ოჯახები დაშალე ოჯახში აღარ არის უფროსი ამიტომ და არჩა მაგა ექცა შვილიშვილები შვილიშვილები გაერცა როგორი გაგები პოლიტიკური გაგები კი არა აი ეკონომიკური და ღირებულების თვალსაზრისით განაეზისღება შუის მშობელი. არა წესია სადაც ჩაუნერგეს სრულწოვანი ხარ არ დაიცხოვრო იქ დედამასთან. თუნდაც კონდეს 8 თაკი. არ დაიცხოვრო იქ. ეს ხო ჩადეს. გავიდა გარეთ ხო? დაიჭახლა მოხsetCellValue. ვიღავ ყუდა მიხედოს ამა თავისთავად. მაქანაც ღონა დაჭდეს. მაგას სტრესი რა აქვს. ხო, რეაქცია აქვს. თვალს ამიტომ რა გააკეთეს მანქანები ისეთ დონეზე, ესეთი ისეთი შექმნეს მანქანების ისეთი კონსტრუქციები, დევილი ჩატარებს უფრო შორს მიდიან მაგ საკითხში. გამოთავანის. საერთოდ დაჭერები და მანქანა წაიყვანს, და აპროგრამებ მანქანას, დაწებე და იმიიყვანს ახში. ეს პროგრესიაリ ხახნო. აი, ხედავთ, რა რა გააკეთა, აი ამ ხილვა, თვალით რო ხედავთ, რა თქმა უნდა პროგრესია. აუ რა მაგარია ნახე შვეიცარია უნდა იყოს საქართველოში. ნახეシンგაპურიზაცია როდის იქნება საქართველოში. მე რა ბედნიერე ვიღაცა საფრანგეთშია და ნახე ის ისე ხატავს ამ საფრანგეთის ცხოვრებას რომ يطყება კაცო რა. აი მაგალითად ვინც რეალურად يطყვის ეკონომიკაზე რო და საქართველოს ეკონომიკაზე საერთოდ არაფერი არის ძართლო პარაგო. აა საქართველოს ጋር არ მომისმენია აი ესეთი რამე. როგორ ინახავს? აი მაგალითად ნათელაშვილი يطყვის როგორ ინახავს ყოფიერებას. აი რო ეძახეს არა მაგრამ quella გულშეвариვართო კი მაგრამ როგორ გაწია როგორ სასაულეს თუ ხთება მitschari რა როგორ გადაადგილდები ბენზინის ფული rame ვინ გაძლევს როგორ არის შენ გეხმარებიან მარტო ვინ არის ეს ხარგი ხალხი ვინც გეხმარება მitschari რომ ლახო და ვადიდო და უთხარო რომ მე იმედი მომეცი რა ვინც გეხმარება თუ როგორ ცხოვრობთ 500 ლარად როგორ ცხოვრობთ ეს სასაული არ არის ხალხო 1000 დოლარად როგორ ცხოვრობ ამერიკაში გერმანიაში ბა მitschari რა კაცო რა ყველა مالასიცი იმიტომ ისეთ ნაერათ არის საკითხი ეს თუ ვილაპარაკებთ მაშინ ბედნერების ილუზია, დეკორაციებია როარი მაშინ ესე გაიrwება და აა ეს ტანჯვა, ტანჯვა თუ არის, ტანჯვა დაგვაფიქრებს და ტანჯვის დაფიქრების შედეგად ან ანჯვის გამართლების რელიგიაში უნდა შევყო თავი. ან კიდე ისეთ რელიგიაში ტანჯვას რო უაყोपს, არც ერთიმ აწोपს და არც მეორე. ერთი რომ აწყობს, ანჯვარათი მინდა, აგერ ხარობს. მეორე მეორე რელიგია კიდე როგორ მოუკლა ის ნდომა, რომელიც მე მაქვს. ამტომ არ შე მესამე, ბედება არის. ამitsu საჭირვა სწავლა განათლება, აბა გავარდეთ მუშაობა ფულის მოპოვება. აბატონო, და ჩაერთო ამ ფერხულში ყველა. და მე თან და თან დააჯერებ შემთხარში ბედნიერი ხარ. სულ უқуრებ ამას. ახლა ჯაჯანიძეს გონია რომ ბედნიერია. ამას დააჯერებ რომ უბედურია. თუ როmeln კარგად შეიძლება როგორ გაგაბედნიერდეთ ერთი დაჯერები და მითხარით პარდაო ანსაცმელმა როგორ გაგაბედნიერა ისე ანსაცმელის ქვეყანაში ვცხოვრობთ რა და აქ არაფერი აი დანსაცმელი მაინც არის და რა ბრენდები როგორ გამაბედნიერა ა ბრენდი ახლა გადახედეთ ბრენდი მაჩვენეთ ყველაფერი харვეს გიპოვნით ნებისმიერი მაშინ ნებისმიერი ბრენდი მომიტანეთ და харვეს გიპოვნით მასაზე რაც იყიდება ყველაფერი უხარისხო უბრალოდ რეკლამაა ხასეთი კვენი მოგიцамლეს და გაჯერეს რომ ეს მაგარია აბა რა რა არის ახლა ვერ მაიკას წააწერენ რაღაცა ვიღაცის გვარს მაგალითად წააწერეს რომ მე მე სიტყვაზე სიმბოლო რაღაცა კერპისა და 100 დოლარი აეს თואი კიდე ეს ბეთნიერები აარი რა ბრენდი რიის ბრენდი აი რა კრიტერიუმი თან რომ რაღაცა ჩანთა სისულელე ჩანთას ხალი ატარებს 5000 დოლარიანს რა არის რა ფინააpseა ჩანთა ჩანთა ნო რა არის იქიდან რამე ამოხტება რაღაცა დააჭდები ჩანთაზე და ბაბაია გავშოთ გაგაფრენს თუ რა ჩემ ფეხების ჩანთა არის ეს ასეთი გვათაპანები ხო და აი ნithებით გაბედნერებული არის პევრი და ტანსაცმლებით და ჭინჭებით ვედნერდება ჯაჯანიც მართლა პირდაპირ გაგები ეს ხო ილუზიაა მაგრამ აიტომლა ნახეთ როგორი მატერიალური დეკორიაციამ ისწ წინში შეახცია და დააჯერა რომ ეს ბედნერება და ამას ახლა დააგებინე პროცდული ბუნებისა და დააგებინე რომ ქრისტეა უცელებელია ამისი ცოდვილი ბუნების გამოსაસ્ხიდათ ამიტომ ეს არ მეიღებს ამას გამორიცხულია და რჩება ცოდვილ ბუნებაში და რო გადავა მე რა იწება ამის უბეტורהა იმიტომ აქეთნია ზერო თუ მართლაც შეიძლება ადამიანური ძალებით დედამიწაზე bedenerevisa shen ašeneba იესო Cristo rato movi ახლა თუ ამას აუჯახდება, მე ვე იგი რა არ მოსულა კაცო, ტყუილია. ეჰეჰა, მოიცადე. აჰა, იცოტე ლი. ნითხარით რამდენი ქვეყანა ქრისტიანული თავის ეკლესიებით. ესე იგი, მაშინ ვაღიაროთ, რომ ყველა ქვეყანა ტყუილის. რო არასრულები ენაც ხoare რაღაც მაგრამ როგორ აშკარად ტყუილები? აშკარად ტყუილებს ჩვენ ვაღმერთეთ? ხო, რამდენი ქვეყანა ქრისტიანული? ევროპის ყველა ქვეყანა, ხო? ამერიკა, ავსტრალია, სულ ყველა. საქართველოს რუსეთი. მე რელიგიური აზია. ესე იგი, წარმოადგენები ღმერთს. და ასალური ამოსავლად ამ შეხედ. ეს რა ყველა გვატყუებსაც ხო? და შეგნებულად ჩვენ ტყუდებით, ქართველი შეგნებულად ტყუდება და მე ეს რაღაცა იმ დელთან, ესე იგი, იმათ გასაბათილებlat რომლებიც იტყვიან, აი ეს რა ქრისტე და ეს ის უბრალოდ ისარი. მაშინ გამოდი და თქვი, ეს ხახვის რაღაცა მოსატყუებlat არის. არა, მაგას არავინ არ თქვის, ეგ ეს რეალობაა. და თუ რეალობაა მაშინ ამ რეალობას რატო ამახინჯებთ? რატო კარგად ესე იგი საწირო ყოფილა ქრისტეს მოსულა ეს ადამიანი ყოფილა ხომ? მარტო ადამიანია თუ ადამიანია, ბედნერი, ბედნერმა რუნა მოიტანოს ესოქრატეს. თუ ეს ადამიანია ჩვენსავით და როგორ შეიძლება იდენტიფიკაცია მოვახდინო ამასთან და როგორ უნდა მიშველოს მე ესოქრატეს 2000 წელს უკან ჩემზე ადრე ქジョარზე გაიგა. მე როგორ უნდა რა რა მიცისწავლება? რა სწავლება აქვს? კაცილებთ უკეთესი ციგრებია დაწერილი. ხო? იყვის ვიღაცა. აი რა სწავლება აქვს პუნქტუალურად რამეს გაიგებ. და ამიტომ არა მე კონსპექტი არა, ეს არმოსულა, სკოლისაც არსებላት. ეს არმოსულა igrejaში ციგნებით ჰითან და ამის باقيგან ის მომთა ცოდვის გამოსაცყიდათ. ეს არმოსულა სწავლა შეგონებებით. თავი დანიშნულება იესო ქრისტეს იყო რა. აი ეს ადამში დაბადებული ადამიანები რო კუდებიイვადებიან, ამ სიკვდილის გაუქმება ეს კი სასწაულია. ეს კი სასწაული რომელიც უდიდესი რეალობა არის. რომელიც ადამიანი მას წმენდა დამორჩილებით უნდა მიიღოს და მაშინ მუშაობს მისი სიყვარული. ესე იგი ქრისტეს დანიშნულება იყო ჩემი წოდებული ბუნების აღება. და თო აიყო მე რატო ვარ წოდებული ბუნებაში ხლა? აი ეს ადამიანი. აიყო 2000 წლის წინ. მე წავიgitხე, მივიღე. ძაა რა კითხვა გამიჩნდა. კი მაგრამ სხეული აქოია პასუხი? ეს ამ სხეულში თუ გამოსყიდული სულია, შენ ამას ეთანხმები? კი, ვეღა ხოდა ქვეწირია შედაlocalPosition გააგრძელეთ ცხოვრება დასრულდება ეს სწორედ ჩამოქშორდება ახალი გელოტება იმიტომ რომ თვითონ გააკეთა ესეთი რამე აფდგა თქვენით ქრისტეში ყველა ỉბადება ედემის ბაღში ადამის ცოდვის მერი ჩვენ შემოведით და ეს ღმერთს უნდა გაეუქმებინა გაეუქმებინა ცოდვილი ბუნება ცოდვილი ბუნება ესე იგი ყველა ვარიანტი გამოიცვლება ჩვენი შეეული მაგრამ სული თუ ამერთან აქ შეიძლება არ არის მარადული ციკლი გარანტირებულია каждым IASO Христов დანიშნულება 100%-იან ისტორია. ესე იგი, იგი მოვიდა იმიტომ, რომ ჩვენ ყველა უკუდავი დავეგა გავჭრით. უკუდავმა, უკუდავი გააჩინა და მატერიამ, მარადულმა, უკუდავმა სიტყვაზე მატერიამ მე მოგდავი როგორ გამაჩინა და მეマトვა და ეს მატერიაში ბზოლაში გავატარე წუთისოფელი და გარდავიცვალე. სად მეძებარ არ ვიცი. ხედათ, აი ამას კასობრიბას თავს იჭყლეტავდა ამ თემებზე. და ასე იქნებოდა რელიგიები, გამო სა რელიგია არის ადამიანის როვერ გამოსავაც როვერ პაულოს. თვითონ სახავს გამოსავას თავისი ფანტაზია წარმოgqlgenები და სახელწოდების შეგבולონ ამის ავტორი ვინ არის? არსებობს ადამიანი, ეს ამის ავტორი. ამის ავტორი მოცინააღმდეგე სულიერი არსება, 사ტანა არის. და გამერძdrawable ადამიანი 사ტანასთან არის მიბმული. რომელიც თავს არachronებს, არეუნება, პირიქით თუ მოდის უფრო და უფრო აჯერებს სამყაროს მარადისულ მარადულობაზე, საკუთარ თავის მარადულობაზე და შემოდეს ათასწაერი ფორმებით, გაჯერებს, იმიტომ რომ წუთი სოფელი ეს, რომელიც განწერულია დასაცავად. იგი იგი არი მენეჯერი ამ წუთი სოფლისა. და მართლაც სრულდება ის რაც დიესოს უთხრა იესო არ ეთავადა მას არის თავანას სულდება სამაგავრაც სხვა ადამიანებს ვინც ეთაყვანება 사ტანას ის მართლა აძლევს ყველა ფერს ამ ადამიანს ამიტომ ჯერჯერობით რიქშიროდ გას ადამიანები ვერ გაბედნერულან ბჭალებში ერთ წმენით როცა იქნება გაბედნერებიანი ცირათონ 사ტანას ეთაყვანებიან სა 사ტანის თაყვანისცემის შედეგად რომ იყიდეს სული ელაფერს მოგცემ. აი აი მილიარდელები, მილიონერები. მე ის პატარა ხალხი რომელიც დაბადა და ოცნება მაინც აქვს, როცა იქნება გამდიtilde. არ არსებობს ადამიანს ეს ოცნება არ კონდეს, ისე ვერ გაძლებს, რომ როცა იქნება რაღაცა ეშველება. მიწერს ამყაროში რა, გამდიtilde ესე იგი, უფრო აი სამსახურს ისე შოვის. აი ეს ამოცალეთ ადამიანს და ეს მე გარანტირებულია. გადამთ ჰუმანიზმის ფილოსოფია და რელიგია რა საზღropodaა. ამის აწე და ამთო ქრისტიანობა. аदर მარტივა და გასაგებად წერია დედამიწაზე ბენელიბას ვერან-ვერა აღნიშნავს ცდელობა არის ანუ როგორია ცხოვრება დედამიწაზე დედამიწაზე વિનાიდან ჩვენ შემოვიდით ჩვენი უტვინობის გამო ვუდაი ცხოვრო მაგრამ უდაი ცხოვრო არა ის ახლა რო ცხოვრობს დედამიწა და მინტაცებლური და რაც საზღარის და ერთმანეთ გაუთავებელი შუღლი, ჭხუბი, ომი, სულომების ისტორია, სულკაციცხulis აი ახლოველთა სამყაროს არაფრით არ ჩამოვრჩებით ჩვენ. ტერიტორიები მოძომე და ტერიტორიას სამშობლო დავარქვით. ტერიტორიების სამშობლო დროშა ავაფრიალეთ და გონიათ ეს ნამდვილად ესია. ხო იცით რომ ეს ტერიტორია რაღაცა შემო რაგული სახელმწიფოები თავის დედამიწიანად დაიწრება. ამ ინფორმაციასაც ღმერთი გვეਉਣება. ალჟირად? აბა ახლა ქრისტიანობა რა? პესიმიზმია? ქრისტიანობა რეალიზმია? მრუთის გასწავლის სწორად აიაქრო შემოვიდით, რა დანიშნულება მაქვს აქ რომ შემოვედი. აქ მე არ შემოვიდოდი, რომ ჩოდვარს ჩემედინა. გამორიცხულია. ჩოდვის შედეგად ამოვყავი თავი ახადა ამის გაცნობიერება არის ჩემი ცხოვრება და გამართლებულია მხსნელად იესო ქრისტეს თაყვანისცემა, ჩემს მIER და დაلودება მეორეთ მოსრის პერიოდს და თუ გარდავიცხლები მასთან ყოფელა ეგერე მომენტალურად. აი ეს შეხედულება არის უკვე რეალობა და ამ რეალობით ადამიანის სიმშვიდეში არის და ეს აჯანყებულობა იმთავით როცა ამერც მოშორდა ადამიანი მეამბოხე გახდა, ღმერთსა უჯახდა და აჯანყებული ადამიანი რასაკეთებს? აი დედამიწაზე აი რას ვაკეთებთ ეს ათეისტები და ჰუმანიისტები და აიციმე. როდესაც იესო ქრისტეს იცავენ ადამიანები, ადამიანში სიმშვიდე და ისადგურებთ რომ აღგენილია ყвшей ჩემს ადამიან შორის მე არ უჯახდები მას, თუ მას არ უჯახდები მასთანamak კავშირი, გასაგებია რომ שימשו дэשי وار. აღარ მაშინებს მე არაფერებს. აღარ მარშპოტებს საზოგადოებრივი აზრი, აღარ მაშინებს ეკონომიკური მდგომარეობა. მე და რას შეიძლება. აი იმას წარმოადგენთ პიროვნებას ჩვენ რადენი ხალხი წავიდა. ჩვენ ზეუკეთესები იყვნენ. 969 წელიწად ხალხმა იყვნენ ჩვენ ზეუკეთესები იყვნენ ხო მართულა იქნება თუ ადამი. შენ ვინახარ ამistant რო ებღაუჭები, სწხვის სწოცხლის. რას წარმოადგა? აი აი რას წარმოადგეთ მითხარი რა. ჩემი ჩათვლით მეცხო מחასიათებს ბრაუჩი. ამიტომ ჩემთავის გავაკრიტიკოთ, აი ჯობია. ხო, აი არაფერს არ წარსჭირდება. ჩემი თავი შეგონებიდან გადმოვდივარ აი აუდიტორიასთან. აი რატო ეღაუჭებით ცხოვრების? იმიტომ რომ უკდაობა ისეთი მოცემულობაა, ესე ნამდვილად უკდავი ხარ. და უკდაობას ახ-ახეთებთ. ამ ერთმა თქვა არ გამომა. უკდავი ხარ. ამიტომ უგდავი რო ხარ, უგდავთანუ დაიყო. ეს არი ღმერთი. ამიტომ ჩვენ ღმერთმა კავშირი აღადგენა ისო მამასთან და ვინც ეს ირწმונה, აგზელებს ცხოვებას, დაელოდება მადლერების გზნობით გადავა იმ ქვეყანაში და აქ კიდე რასაც აკეთებს, ყოველთვის ღმერთზე მადლიერება და აიმას გარყაული დონით ახცელებს. араძალდატანებით, სიხარულით, სიყვარულით, პრაქტიკული მოქმედებით და აი ეს არის შეიძლება ბევრი აუჯახებს და უჯახებიან კიდევ მაგრამ რა რა პრობლემაა რა პრობლემაა თავારે იგი ხო gaharebuliა ბედნიერია და androidx-ფლება დედამიწაზე ცხოვრების გარკულ დრო ეს მერწმა მოგცეს უფლება ის კი არა გადაგვარჩინა და ახლა წამოდით არ წაუყვანი არ წსავლე დაატოვა ყველა მოციქულები დატოვა არ შეიძლება რომ წაყვანა ახლა ჩემ წაყვანა არ შევიძლია დღეს ვენ წამო რა აღარ გინაკყოფნა შეუძლებელია მაგრამ რა იქნება ვარტ რაცა მისია გვაქვს. აი ეს მისია ქრისტეს ნებით თუ არ მოხდა, შენ 사த்தானს ემსახურები. ვერ გამართლები, ვერ ანაირი შენი მეცნერული მიღწევები. არავის ეგარ დაჭirdება. იმიტომ, რაც ეს ვქვა ადამიანთა ინტელექტუალური მიღწევის შედეგია, ეს ყველაფერი აქ აქ გჭirdება ჩვენ. აი არც მანქანა გამოგაძგება, არც დედამიწა დაიწובה ბოლოს და ბოლოს. არაფერი მე აქ არ გამომადგება, ჩემი მეცნერება აქ ამადგება. ისე მუსიკოსები და მონღერლები ხაც გამოდგებათ ისე პირდაპირ გაგებით. ამ სიმღერა ხო მაგარი რაღაცაა, ეს ნიჭივითაც აქვს. მე ალბათ ღმერთიმ სამამღერებსიც კარგი რაღაცაა, რა ვიცი ახლა, ისე გულიში ვიღიგნებ, მაგრამ მუსიკოსები, ამეგეთ ეს სხვა რაღაცაა, ეს მასალები, მასალურის არის ეს ღირებულება. ხედავთ, დანარჩენები რაში გამოგაი მეცნიერებს რაში გამოადგენს ლაბორატორიები. მეცნერ ისტორიკოს რაში გამოადგენა საქართველოს ისტორიაზე პირად რო ის ის თქვა და როდის რა ვინ საკუჩი გადიოდა რომელი მეფე და რომელი მეფე ვისებს და ხანჯლი დახამリット აბსოლუტურად მიუღებელია არა ნული დაიწყებულიຄება ესე იგი ხო თქვა ქრისტიან აიაქ რო ხართ ისეთი რამე მოაგროვეთ იქ რო წაიღოთ მე და რა არის ისეთი რამე მოსაგროვებელი ეგ არ თქვა მან მაგრამnablalatsi რო આવેც ვერ წავიღებ იქა ვერაა ის ყველა ფესარაც აქ მიჭirdება ვერაფერს აქ რაც საჭირო აქ მიჭirdება აქ გჭirdება ჩვენ ეს და ეს არ უნდა გადავყაროთ ახლა სკამი ჭirdება ოჯახში ახლა ზოგჯერ მაგალითად არ საქმე მოსულმე სკამი გონი მაგრამ აუცილებელია სკამი ოთახი და სახლი აუცილებელია ტანსაცმელი აუცილებელია თუ ჭirdება მე ეს გადავყაროთ წესები ისე არ არის მოგწალებულობა ცხოვრება აუცილებელია არა მარღორია, არა მარ შურიანი, არა ბოღმიანი. ტრანსპორტიც |");|"); მოუყვი ამ ფეხის აყარუყი 10 კმ-ზე. ოკეი, არ არის პრობლემა გავიდილი, მაგრამ ვერ მივალ სამშოუზე 10 საათი, არი იქით 10 საათი ეგეთ, წყავი გამძრება. ამიტომ კა კრედიტი და ამი წვალობ, მე მეტია, იხთი და იხთი. სახლი |");|");|"); კრედიტიც სახლი და 50 წელი იხთი და იხთი. აუცილებელი ხომ ეს ღმერთმა დაგვიწესა რომ სიგემე და ამის იქით ამის იქით უკვე ეצב აქ სამოთხეს. არამო. ვერან ვერ შევიგინეთ ეს მასიურად. სულ სხვანაირად წარემართებოდა ცხოვრება ამ ეპოქაში. იყო ეპოქები, რომელმაც დიდი დოზით შეიგა, მაგრამ ეს சாலომონის დროს იყო ალბათ. გარკვეული 50 წელი, 60 წელი მართლაც კარგი იყო ხალხი, მაგრამ წავიდა ის თაობა. ასერ უდაბნოში ის თაობა, რომელმაც ვერ შეიგო ვერაფერი, დაიხოცა. წამოვიდა მეორე თაობა და იმ თაობასაც ეলাপარაკება ღმერთი იმ თავომაც მისა პირვა ეგეც არ ყვეს. თამასაც ხედულობთ გებულობთ საجومების ციგნidan. რა უცნაურია ხო. როდესაც ჩვენ სამპაროზე ვაპარაგობთ, მე აქ მერმიშველის მე საქართველოში მე ემპერიულ აი ამ გზორმატ ემპერიას უწოდებ გზნობით აგმოთ სამპაროს თვალი ყური რაც შემოც მასალულს. ხო, მასალული ემპერიის. აი აქ დაბადებული ადამიანის აი აქ კლევა ძემები და ა მე რა რას ქეკავს? ელემენტარულია კი შუქი გვინდა ეს გვინდა ელემ ამას არ უარყოფთ ჩვენ ის რაც ღმერთმა კანონები დაგვი დაგვი ამას ამის უარყოფა დებილები კი არა ვართ ქრისტიანმა იყის როგორ მოიხმაროს ღმერთის კაც ხელის სამყაროში კანონები ისე რომ კონფლიქტი არ მოვიდეს ხვასთან وارસ્კი არა ვარდ კაცო აი ამიშებივი და ვიღასა დებილებივი და კრისტიანობა ის კი არ არის დაამყუდე დაბnablalde არჩუქემი და არწყაემი და არტრანსპორტი და ელოდებ ეხლა როდის გაdetectChanges და აი ამცხოვრებაში რო ეს ახლა დაკუნტული და დაკუნტულს მეიღებს იესო ქრისტე დაკუნტულებისთვის კი არ მოვიდა და ესეთი ფილოსოფოსისთვის მოვიდა იმიტომ რომ ჭარბად კონდეს სიცოცხლე ცხოვრება და ანუ მეკეთა და სიხარულიც ავსე ხო მე იმიტომ მოედრო სიცოცხლე კონდეს და როგორი ჭარბი სიцоცხლე. ჭარბი სიцоცხლე, როდის არის? როცა კავშირი აღდგენილია ღმერთთან და დატოებული ვარ, და ხელი ერთმანეთს შეხმარებით. და ეწევით, მაგრამ როგორ არა? და არა ვართ მოსწრება დასწრებაზე, ცხოვრება ეხლა რა არის? ცხოვრება როგორ არის? ხო იცი, მოსწრება და ვინ ვის დაასწრებს? ვინც დაასწრებს, მაგალითად თვითონაც ესე კარნახობს, ვთქვათ, ვინც მართავს ამ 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 სამპაროს ის ვიგინარები ხო კრიმინალურ სახელმწიფოში რომ რაღაც ისეთი დაწირתו აქვს თვითონს რაღაცა 6-ოთხის მომწყوبي რაღაცა ის იყოს რა არის სახელმწიფო რა ა ადამიანთა გარყვული ხროვა შეიკრება ერთ ადგილზე შენობაში და უებრძანებს როგორ უნდა ვითხოვოთ და გაბძოლებს რაღაცას და არ მინდა ბძოლა რას მაუმე კაცო არა შე მომტენს სამშობლონ დაიცვან მე მოვებს თვითონ დაიიცავ აგრაი ნოი ჯორდანია აუმა ხალხი ძონ გაიქცა საფარანეთში ფიზიოლოგიური ცხოვრობაში დამთავრდა ცხოვრება ფელიისა ხო ცხოვრება არაფერი არ მოუგლიათ ასე რომ რას მათყვევთ ეხლა რა რო სამშობლო და რა სამშობლო ქრისტემ თქვა სამშობლო შეეცირეთ ო ეს ხო საცხოვრებელი ადგილია და ამას აკერპებით კი არ უნდა მიდგომა ხო შემოურაგეთ ტერიტორიიი ჩვენია მაგრამ რას ვაკეთებთ რომ ჩვენია ერთზმანებს ჭამთ ბატრიოტული კანibalიზმი რა შემაკთმინდა? ერთმანეთის დაჭმა. დროშები თუ არო ტყავის კანibalისტებმა რო დადიან. გორი თაუ ყოღმართებულია ყველაფერი და ხომარი მოჩენებითაც ის რომ პროგრესია ანაბაში, ამერიკაში და პროგრესია არ არის საქართველოსი და როდის დავეწევთ შვეიცარიას? რაში ცოდვილი ბონება გქშეც? ცოდვილი ბონება აქ იმასაც. აა დიდი ილუზია თქვენთან ჯერი ილუზია შोटा მასშტაბებში არ გასულა. მაშინ ქრისტეს ხო გვეთყოდა, აი იმ ქვეყანაში წადით უფრო კარგია. ამ ქვეყანაზე რატომ ვუთხრებელებს, აი დატოგეთ ეს რომის იმპერია გადადით იქით. ხო იყო გასულ იმ ქრისტეს დროს ქვეყნები არის, ქრისტეს დროს არისო საქართველოს ტერიტორიაზე. ეტყოდა, წავეთ ხალხო, დაუშვით და წავედით. არ მინდა ამათ პატრონი દેდაცა. მე შეგეთო ხლა ვიზები და საბაჟოები იყო თუ რა. ხო, ასეთი იყო, როგორც ახლა ელექტრონული საბაჟოები და თელეანბები. არავის არ მოუწოდა და დატოويت ქვეყანა და წადეთ მანდდანო. მთრო აზრე არაა ჩოდვილი ბუნებით სადმოცახვიდა. სადა. მაგრამ ის ვინც იწამა, არი ჩოდვილი ბუნება და მოინანია და ახალ სიწეს შევიდა, იმას უთხრა: "დედამიწა შენია, სადაც გინდა გადაადგილდი. სადაც გინდა, გადა მე მოყვები." აი ნახეთ რა კარგი რაა, თავდა თავდაპირველად ესე არ შექონა. იქონება დედამიწა და ათავსებს ადამს. ევას ამის გამრავლება არის ადამიანები კაცობრიობა. რატო დავეტაკეთ ერთმანეთს და მიუღობ მოუღობთ ტერიტორიების ზოგმანდიდი ზოგმაパტარ და გაუთაებელი ჭხუბია. არა ჩემი ტერიტორია, არა შენი ტერიტორია, იმიტომ რომ ერთი გვეונהა რომ წოდველი ბუნების ადამიანი მეომარია. პირველი ღმერთს აუჯაოდით, მერე ერთმანეთს გადავეკიდეთ. ასეე პატარა უმები აუჯახში წოლხმარი ჭხუბობს. წოლხმარი შილებს ეჭხובה, შილები და ერთმანეთს ეჭხობებიან. ამის მაგალითები ძველ თქმში არ არის. ადა გადახედეთ დავითის ოჯახს, იაკობის ოჯახს. ეს მაგალითები არ არის კაცო. ხო და აი როგორი სიყვალლე მოსდევს ღმერთი ამაც და ამიტომ ბიბლიაში ჩვენ ღმერთი თავარი პერსონაჟი, მაგ ღმერთი არ რეალობა. და როგორი დამოკიდებულება აქვს ადამიანს ჩვენამდე ღმერთთან იმასაც გასაბობ და ამიტომ და خل წინასწარ მეტყოლები, ნამდვილად ელაპარაკებოდა ღმერთი წინასწარ მეტყოლეს. მოსეს ნამდვილად ელაპარაკებოდა. აარონი როცა შედის წმინდათა წმინდაイმაში ხალხის ნებე, აი ეს ხალხი. აროს კი არ ელაპარაკებოდა ღმერთს, ელაპარაკებოდა მოსეს. მოსე იყო ძენას არ მეტყველი. აარონი და განწესებული იყო ხალხის ნებამდეთან ღმერთთან. განაწესა. ესე იგი მოსე და ელაპარაკება ღმერთი ლაპარაკობს მოსეს სპირიტ და აარონს მეობს ადამიანთა თელეს არის ჭირ ვარამი ეს შესაწირავები რა ხდება ყველა უნდა აიღოს სოციალური ბონების მატარებელი ხარ და წელიწადში ერთხელ ხალხის ფთლის მიქონდა იქაც მინდა და ზე მარტო იმას ქონდა იქ შესრულისუფლება აი ღდილ ზანიშნულება და შეوادარე პოლიტიკურ რაღაც რაღაც მაგალითი მოიყვანე დეპუტატის რა არის ახლა საქართველოსი დეპუტატი დეპუტატო ას არები აღარ შევინებენ და საერთოდ ვერ ნახავთ რა თუ ძმაკაცი არ არის დეპუტატი თქვენი ზემაციდანათესალ. მოერეში ორჯერ იქ უნდა იجلس 8 საათი minimum. და ყოველს იღებდეს თავისი პრობლემებით. რათა ეს პრობლემი განაგოგადოს, ჩანიშნოს და პარლამენტში შეიტანოს, იმიტომ რომ თუ დაშორდები ხალხს ესე, რა თმე და ახლა პლაკატით ცხოვრება და აგრა ცხოვრობთ. ვინ გაცხოვრებთ რო? საქართველოს მოქალაქები არ ცხოვრობენ საქართველოს მატერიალური ღირებულებებით, რაც არის რესურსებით. არ ცხოვრობს საქართველოს ეს. ძალიან ბევრი ქვეყანა წესია. საქართველოს აცხოვრებენ. ამიტომ ახალ სხისი მონა. აცხოვრებენ და თან თავრობა კი არო ყავს ჩვენი ზედამხედველები დაგვინიშნეს. ნახირი, მენახირებს? მენახირები დაგვინიშნეს, ნახირად როიქცა საქართველოსელი. ამას ერთად თაღებს ქენ საქართველოს და სახელმწიფოს. არა მეგობრო, თვალი არ არის რაჭაშმარტებისთვის არ გაყური და თვალი არ არის ჭეშმარიტების კრიტერიუმები როი ცხოდეთ. მაშ ეგიღე მერტი გატყვეშ თუ ახ ჩვენ დავსახავთ ბედნიერებას და ეს პროგრესი არის მაშინ ადამიანზე ეთქვება. ბიბლია არ ამას დატურებს, არა, ამერც ბიბლიური არ ამას დატურებს კაცობრიობისა და ადამიანის პროგრესს. რეგრესია და ამის ფინალი არის თალის ტრაგედიები, რაც მოხდება დედამიწაზე ერთ დღეს, ეს დატანებული არის ბოლო ესკატოლოგიურ ციკლში. მე ეს ჯერ ამ წანს. ამ მე ამიტომavar მოწმუნე, რისი მოწმუნე? ღმერთის სიტყვის მოწმუნე ვარ მე. და არა საქართველოს მთავრობის მიერ განწესებული კომუნისტური მმართველების ცერემონიალებით რელიგიური ელფერით როგ და თან სახელს ქრისტესას ხანდახან თოიტყვიან, იმიტომ რომ უფრო მარტმად develop-ენ. და ისტორია არის გაღმertებული, კტრევია, გაღმertებული, გაღმertებულია ყველაფერი, აი პიროვნება არის თავისი რა რაღაც, აი მილიარდელი აქვს გაღმertებული. არა, არა, ეხლა გაღმertებული ბიძია ივანიშვილი. პოლიტიკოსი, რომელიცაც არის გამერჩეული, რომელიცაც აპარტის ლიდერი და საერთოდ უცვლელი ის არის ლიდერი. ა ბატონო, ჩვენთან არ დაწცხობთ, ახლა ჩვენც ვცხოვრობთ. ჩვენ ცხოვრობთ და ჩვენც ერაა ქვია, აკაგი წერეთელმა რო გული რო გაუსვა საფრანგეთინო ნახა? იქ მაგარი დეკორაციები ნახავთ და ჩვენთან არ იყო დეკორაციები. ამიტომ ჩვენ პლანეტაა დეკორაციული პლანეტა მე ვიღეთ. ამერ თი განდევნეთ და ამის დეგორატორი მაგალით დონის არის 사тана, რომელიც დამარცხებულია და ყველანაირად ხარობს რომ ძალიან ბევრი ადამიანი გადაიბირა, დააჯერა და თვითონაც არ დარჩა მაგალითად პირშავად ხალხისმართ, გაანდით რა ბევრი ყველანაირად საშუალებით. ხო იცით რომ ქრისტიანული ძმები თქვენი გამძიებელი ერთაერთი საშუალებით არის პატიოსანი, შენი ინტელექტით, შენი ჯანით და რა თქმა უნდა სხواس არunda ჩაგრავდე. ჩenarunda gandeddes skhrisi damtsirebis kharjze. Damtsireba rotsa shen kompaniash'i milionebis shemodis da samsakhureebs sats'i 70 cents azlevan ert dolars. Es avertia amasa aramartlis. Abadon. Ai roguri samqaro shivtkhovrot. Khukhari adamianebs amasa aperadeben 1000 nairi show gadatsemebit. Avere bedneribas khadagebs chajenizes gadatsemebari bedneribis khadageba roitsodet. წუთი თონი ძაღლში ბედნიერი ვარ ვენ ესე იგი ახლა ვინც რამის აპექტაციას ახდენს სწორედ ისაკლია რაც უნდა ამასო ბედნიერებას პრო реклаმა აი როგორი იძინებს სიცილი და იღვიძებს ისე ერთ აი ესეთი ბრEQUული პასუხი გაცა ერთ კითხვაზე აი როგორი იმას შევიტა აი რო რა როგორ აღწევთ ამასო რა უნდა დავწებიო ვიცინე და სიცილით მეღვიძე რო გავიღვიძე ფ სიცილით მეღვიძე ესეგა ესეგა ყალბი ფსიქოლოგიური აი ესა ავტოტრენინგი ხქია ამას ჩოდელი ბუნება როგაქ ბატონო გიორგი ჯაჯანიძე ამას რას უპირებ რო იხსწნები ყოველდღიურად. ჩაიხედე სარკეში ის ბიჭი ხარ ინსტიტუტი კი ამაზე რო მეჯექი ოხთა ახალგაზრდა 25 წლის ბიჭი თუ რამდენი წელი ხო მაშინ საერთოდაც 30 წლის უკან. ჩაიხედე ახლა სარკეში მინახარ ერთი ცხრა ნომერი გლეხი. ერთი თოخي გაკლია და ყაბალახი კინჭებით გინდა შენ დაგვარწმუნო რომ ბედნიერი ხარ? ამ ორი ხოლეს, ესე იგი, 사탄ამ დაგაჯერა რომ შენ ბედნიერი ხარ და 사탄ის ევანგელიზაციას ეწევი ბჭყალებში და ბოღმა ადამიანებს ამogadაცებით. და ჩამოვიდა კანადაში, ამერიკაში, ახადა აა ხარ ფელამუში, აი თრაერდი, სਿਰცვილია. მაგრამ მოgekitxeba. ხო, კი, 사탄ასაც ყავს თავისი მახარებლები აი ცოტა ბედნერება არის კაცო აქ აკეთო არ არის ჯაჯანიძის გადაცემა ნახე სუბედნერი ხალხი მიდის იქა რაკურში ბედნერების რაკურსია ჯაჯანიძესთან ერთად არ არის ასე ხო არ შეიძლება კი იყოს არ არის პრობლემა იყოს მაგრამ ჩვენ ხოლოდ იმ ამონაკლის ქრისტიანებიც ამ ბედნერების წარო ენარი ამიტომ თუ შეიძლება ის ჯაჯანიძეებს და ისინი ზღმერთის გაჩენილებსაც დაマーიცის ან დამკინებს შევაგუნოთ მას და ჭეშმარიტ სიყვარულის მატარებელი არის ის ადამიანი, ვინც ღმერთიდან იღებს ამ სიყვარულს, აი იქიდან იღებს ამ ხტებს. თუ არა ხარ ღმერთთან, აშენში გამორიცხულია კაცო, ყველაზე აი შულიც კი მოგбеზდებოდა, წოლიც მოგбеზდებე, ეჭე არ შეგებაროთ რა მაგაში რა. აგერ გადახედეთ როგორი როგორი პროპაგანდაა ბედნიერებისა, ბედნერება, ტრაგედიაში რო არ გადავიდეს, ნახეთ რა არის დაშშებული სახელმწიფო დონიდან. გამოიცვალე წოლი, გამოიცვალე ქმარი. შულეს პროპაგანდაა ფილმებში. აი რამდენი ფილმი მაქვს ნახე, შულეს პროპაგანდაა. აი ამა მიეჩვენ არ არის პრობლემა. რა მოხდა კაცო? აი აღარ ვიყო დაჭერენ, ისე აღარ მიყვარხარ. ანドレス ლამაზი ფორმა აქვს, ლამაზი ფორმა აქვს კაცს. არაფერი უნაყოფები არიან, მაგრამ დაცლილები არიან, სატანიستები. შორდებიან ხალის ხვასთან მიდის, ახლა ეხლა ისე სხვა უჩოქებს ამას, მეჭდით კაცის ხვას ეერცმება. გამიგეთ, უცნაურია. თან არ სამს კითხოს, მაგრამ სიყვარული შეwertით რა და არ უყვარს 11, 11-ს არ ხსენ, 11-ს არ უტყავთ. ცრ არის არ ვიცი, გაცვთა გზნომები. ამას აი ამას ამართალებენ თუ არა? ამიტომ სიყვარულის წarello არ არის, ჩემო კარგებო, 사ტანა. 사ტანა გვაძლებს წარმოადგენს, რომ ბედნიერება თუ გაჩერდა ესე და იმაში შეხედი, რა რა გამოიდა, უკვე იმ წუთში იმეწნებ, რომ ცოდვილი ბუნება არის და ღმერთს მოუხმაბ. 사ტანის თავარი ამოცანა ქრისტესთან არ მეgroupbyანოს. ქრისტემ დაამარცხა 사ტანას, ინფორმაცია გააღმაურდა ადამიანთან. ჩაწერილია ბიბლეს ეს ფურცლები არ მოუხებია 사ტანას, ვერც ამოხებს ჯერჯერობით და იქ არის გამოტანილი განაჩენი. ეს ማንიცის. ამიტომ ყველერა თდილობს რომ ადამიანებში შეიტანოს 사ტანაზე არასწორი წარმოქმნა. ქრისტეზე არასწორი წარმოქმნა. დაგაჯეროს ის რომ ბედნიერება, ახლა და მართლაც სარგელოს იმ არგუმენტით რომ მერტი ეძახის ესეთ რამე სატანას, აი რას ებღაუჭება სატანას, არა ჩვენი მოქალაქეობაზე ეცსაជា. ამიტომ იმას კი არ ყობს ის უკვე გახწორება არ უნდა ჩამოარ უნდა შევდა. ეს ახალ ცხორების წესებსაც გვინერებს, რა თვითონ არ მუშაობდა, სახში არ დადიოდა, ოჯახში არ არისო, მაგრამ როგორც უკვე გამოვიდა გარეთ უკვე, მან დარჩენილი სამი წელიწადი სახლი კი არ მეატოვა და დედამამა დავილებები, მაგრამ ზმები დანიშნულება მამიდან რაც უნდა მას ახორცელებდა. იმასასწაულებით და ყველანაირად ადამიანებს ეუბნებოდა რომ მოენანიებინათ ცხოდველი ბონება და ამერთან დააბრუნებულიყონ. თან კიდე ღმერთი გააცნო იესო ქრისტეს. მეყურებ, მე უყურებ ღმერთს, ესე უთხრა mama იგივე. ხო, რამდენი ხანია შენთან ვარ, ეუნებ თავის მოწაფე მოციქულს და ვაჩვენეო ხოლმე. ამერ ხანია მეყურებ და ვერ ხედავ მე და mama ერთით ვართ. ივანე сахарევაშვილი აი რა ისთვის გამოვიდა ეგ გარეც. აი რა უსაქმო კი არ უსაქმორობდა. პრობლემაციებს კი არავწელებდა. ხავს არჩენდა, куча куча. ხეიბრებს დაბლადაცემულიებს, მკტრებსაც ოცხლებდა და მე ესეთ ის ამარც არ მომდგენა, არ ყვეული ესეთი ჩემი თავის ფალს არ მომდგენა. ალბათ ქრისტე სადაც დადეთა სიკწილი არისო. სადაც მედიოდა სიკწილი არ მეფობდა არსად. ხო და თუ დაინახავდა ვინ მოყვებოდა ამואהენებთა და მაგითები არი მაგისი ლაზარეგნებავთ იგით აი ეს ქრული დედაკაცის ქალები შვილი სადაც ეს მედიოდა იქ რა ვიცი ალანტყოფებიც არისო ხაერ წმენი და ყელას ეხებოდა და წინセხებოდა იკორნებოდა კიდე ცესე წერია აურა ვიწო რას არ მივცემდი ცოტახანდა ის რო არის რა როის მანქანა რო არის ესეთი ზღაპარი თუ რაღაც ხო გადაბარგდე პირველ საუკუნეში და იქ მეც დამწანწალებდე მასთან ერთად უდაბნოში დამენახა რა ეს შეიძლება ოცნება ფანტაზია მაგრამ ეს არ ნიშნავს შენს ურცმნებას არ გulisხოს აი მე მჯერა ჩაწერილი რო არის ჯერა გადაბარგების იქ გამგზავრების gare შენ ჯერა ეს ნამდვილად იყო ესე და სწორედ ის ღმერთი რომელიც იქ დადიოდა დღეს ჩვენთანაც არის ჩვენ გულებშია ნებისმიერ ადგილზეა არა ერთი ადგილი ტაძარი არ ცხოვრობს ყველა სახლი აუშენო ყველა მაგრამ სასაციულა იმის სახლი ერთის სახლი ეს ტაძაში ვინ გითხრათ ეგარო არის შეხwebdriverი ადგილი თვითონ განსაზღورا მან და ასრულებდნენ როგორით ასრულებდნენ დედაეთirat ხო აი ერუსალემერ ეს ტაძარი აღარ არის აღარ არის პროექტი არის პროექტი არის და ა წამოიმართება ტაძარი რატომ ვინ უნდა დაიჭეს იქ ეს ფარისევლები არა វិញ იესო ქრისტე განკაცებული და 1000 წლით აი მაშინ იქნება დაგვანახებს მარადისობის bedenerebas აი აქ წინახსას დაგვიდებს ახა და ეს bedenereba დაგვანახებს ამ bedenerebs მარადისობაში რა bedenereba და ყველაფერ ამას გადაიტანს მარადისობაში მეერე 1000 წლით რო იქნება და მეერე რო შეჩერდება სატანა გამო და ისევ რო მოуშტენენ ეს ბიბლიაში ხოლმე ციკსი ჩაწერილი თუ გჯერათ მოrzმუნე ხართ თუ არა და მოrzმუნო ხართ თუ ახა ეჭვებით შეხვალთ თუ თქვენ წარმოადგენთ თქვენ თქვენი ფსევდოგანათლებვით შეხვალთ თქვენი რაღაცა რეგალიებით განათლების პროფესორი ხარ ისახარ ესახარ უსმენთ ამ გამოთაყვანებულ პროფესორებს უსმინეთ ეს პროფესორია უუბედურებელია რა პროფესორი ხარ ლათინური სიტყვა ნიშნავს მასავლებელს random მასავლო შენ შეიძლება ადამიანმა ადამიანს რამე ასალოს ეგ ხო ყოვილია ხო რანაირად ეხლა ან კიდე როგორ ფიქრობთ ეხლა მასშტაბებელი, აი კანტის მასშტაბებელმა კანტე რო მივიღეთ ისტორიაში. მასშტაბების დამსახურებაა? თუ აინშტაინის მასშტაბების დამსახურება აინშტაინე. ეს მასშტაბებელი, ისევე მასშტაბლად დარჩა რაღაცა ფებე პირობითისა, აინშტაინი ისე დონეზე გავიდა, ის მასშტაბები ვერ გაუგებდა ვერაფერს ფარდობიტობის თეორიას. ასე რომ ეს პირობი და წერა კითხვის მასშტაბებლებს ყავს ჩვენ. ღმერთია ნამდვილად მასშტაბები ის გამოი გამოიყვას ის გამოარჩევს და ჩვენ კიდევ აღმერთებდით აი ესე დოქტორია ამიტომ უთა მოუსმინოთ გამოავიღაცა და ის ჩამოთლიან ეს არის ეს არის ეს არის კურსები გაააღებს მის და სისულელებს აបარყოს რა შედაგეს იმტკიცებს ბენერებას დედამიწაზე და ჩვენ ხო ვიცით რომ ჩვენში ეს დაწቀგული ხრწნადობა ვერსია ჩერა ვერავინ და გდო თავითარებაში უძრულებით და თო ამას დანახლებული სული არ ახლავს ამ შემოხეულს შემოძარცულ შეულტანსაცმელს ჩვენ გაუნახებელი სულით მეორე სიბრში გადავდივართ მარადისობაში სადაც ამერტი აღარცodes აღარ შევეხება და იქ იქნება 사тана ამიტომ გამკწრებია რომელი ადამიანებს იცით ისევ რო შეერთა სატანური თეორიის და სატანური თეორია არის აი აქ ბედნერება აი აქ სიხარული აქ განდიდრება და არაფერი რო არ აქვს ეს ოცნება აქვს და არაფერი არ აქვს. აი ამა ხალხის გამყვრებია. და ვისაც ეს ოცნება შეუსრულდა, იმისი არ მიყვერს. აჰ, ბატონო, თქვენ საღაზემთ გავაკეთეთ ეგეც. პირდაპირ გამყვრები ამ ხალხის, არაფერი არ აქვს და შენც ღმერთი არ გინაიცამო? რა, ელოდები როდის გამდითები? რანაირად უტვინი შენ არ აგაქ? ნიჭი შენ არ აგაქ. როგორ შეიძლება უტვინო, უნიჭო ისა, ოცნება გქონდეს როდის გამდითები? ყოილეა ხო ეს? ხო და აი ბატონო აი დედაკაცთან მოდი აგი რა იესო ქრისტე და გამდიტრებს სულით როხან გაუბედურებული და მკდარი და გააცოცხლებს და მე მე ისინიებით რო წაიმართება და ნიჩისაც მოგცემს მე რაც საჭიროა შენთვის იმას დაიმეტებს აუცილებელი აუცილებელი თვითონ შენთან გამიც აქ არის ხო გვაქვს არა გაქვს აუცილებელი მართალია აუცილებლებს ხანდახან ტანჯოთ მოებულია მაგრამ ძვიცეთ რატომ არის ეს და ამ თანджеში ისი ხარული ის სინათლე თუ არ მიახლეთ რომელიც ქრისტიანი სათქმავდა ტვirti უფრო დამძიმდება ეს ცოდვის ტვirti ხო გвахმარებს რომ ეს ცოდვის ტვirti შეგვემოსუბა იმანაიღო ეს ტვirti ახლა არ გამორიცხული არ ამხთელთან შეარული მომ ბერძელი მითხავს კიდე გავიმეორებ 10000 ჯერ iklebes ტვინი დაჯდეს ადამიანში და მხთელი გაუქმებულია ხალხო გაუქმებულია ეს დებილია მხთელი იტომ რო წინასწარ მეტყველი არアクავს ჩვენ. მოსე არアクავს. და აარონი რატვინდა. არアクავს მოსე, არგვინდა აარონი. ესე იგი,アクავს ისო ქრისტე. ეს არის ჩვენი ყველაფერი. შესაბამისად, რო მიდიხართngModelთან, ის უნდა მივიდეს ღმერთთან, ხო? ღმერთთან რო მივიდეთ მას წინასწარ მეტყველი უნდა ელაპარაკოთ. ესე იგი, სუцоთა ის ბიბლიასთან უნდა იყოს. ხო, |"); სამბოლლებაში ბიბლია მიუღებელია. იმიტომ რომ ძველი ხარ, ესე იგი ადამიანები ზე, ნების მინტანი ხარ ღმერთთან. კი, მაგრამ ეს იესო ქრისტემ რო გაუკმა თვითონ თქვა მე მოვალ შენთან. ხედავთ ამ ხელაუპირატესობაა ქრისტიანობა, მეგობრებო? თორე რა სამაუ ადამიანია იმას კი არ დავდეთ ჭოლოკებით. როცა სულზე და ქრისტეზე ალაპარგი ამ ამ ეს გაუქმებელია და კიდე ხა იმის არ იყოს, ახლა რაი კომის მდივანი ვარო, კაცმარ რაიჭო, ცეკას მდივანი ვარ. და არ გამოდიოდეს რა იყო. აღარ არის გაუქმებული არ არის კომსდიო გადასхваფერდი ახლა. და გადასхваფერდნენ. გააუქმა იესო ქრისტე და შენ კიდე იხმობ ძველ აღთქმას და მეუბნები აი აი მგდელი ხარ. აი მგდელთან იესო ქრისტემ გაუშონ მგდელთანო. ეს არგუმენტი რომ უსუსურია თუიცი? იმიტომ რომ იესო ქრისტეს სანამ არის ჯერ ჯვაზე არ არის გაკული ის ექვენდება რება ძველ აღთქმას და ასრულებს. მან შეასრულა ყველა ფერი ის რომ ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვასრულებთ. აღდგომის მერე ყველაფერი გაუკთა და მის ნათელი ილუსტრაცია იყო იმ ფარდის ზემოდან ქვემოთ გახევა. დაიხსნა, ეს რაც აი ბლოკავდა ჩვენ ვერ შევდიოდით წმინდათა წმინდაში. ეხლა კი გაიხსნა, ესე იგი ყველა ადამიანისთვის მისასვლელია ღმერთთან, ისტორია წმინდა. ჩვენ კიდე გაგვწმინდა რა იესო ქრისტემ, ჩვენ უწმინდური აღარა ვართ ღმერთისთვის და აღარ გვჭირდება შვამავალი ქრისტეს გარდა. ასე რომ თქვენიngModelები არიან მამათმავლები, თქვენიngModelები არიან კომუნისტები, თქვენიngModelი არიან ზოგი ჰუმანიستები, ძალიან ლიბერალები, რასაკეთებენ კაცშვილმა არიცის, არიან gaumazgrebi, არიან მაგარマტერიაში ფლობიან, უმ მაგრამ ძალიან დიდი სიმდედარეს ფლობ, საპატრონო ესე თელი თელი იმპერიაა ქართულ ციხეში. და არიან ქურდები, ნუ არაფერს არაკეთებდნენ და მდიდარებიან. როგორ შეიძლება არაფერს არაკეთებდა და მდიდარი იყოს? შეიძლება არაფერს არ რო არაკეთებს შეიძლება თანაცმელი ქონდეს და საჭმელი ესე იგი გაჭმევს ვიღაცა და გაჭმერს მაგრამ დედა რი კაცო არაფრის მაქრიზი როგორ გამდიpti იпара ხურდობ სსაართვი აშინებ რელიგიური შეშიაკ და ატარებ ამ რაღაცა წარმოდგენებს ხატები სანთლები და აა გამოაშტერე ხალხი ამ წმინდანებით კაცისულ მაريضის ვინ არის ეს წმინდა ან იმ წმინდამ რაუნდა მიშველოს მე სადაცარი კაცისულ მაريضის რა იცი როის წვენდა დადასარებია რა ერთი დეფექტეანი ისტორიკოსი ამოვიდა ამ ასenas პროვინციული ლექსიკონით ჯერ ერთი როგორ არ უხდება პედაგოგს მასწავლებელს პროვინციალიზმი აუდიტორიაში ქართული ლაინცი ისწავლა შედაულციულ და ამან რა დისერტაცია დაიწვა ან ვის არათუნდა საქართველოს ისტორიის დააჭხაპნი თემა და მეაწევა ყველაფერი გადიშოვებულია საქართველოს ესე გაუფასურებული ხო და გარანტია არის გვენეტაც エディшер გვენეტაც ეს არის პროვინციელი. აი ეს ლაპარაკობს ისულელელებს და ერთი ისულელე ისათქო რომ მაჩვენეთ საწერე ელია ჭავჭავაძეს გულები ყავდეს გაკრიტიკებული. აი ეს გარკეთ არის რომ ის ელია ჭავჭავაძეს არ წერილებს და არც საერთოდ არის ეს რა დამოკიდებულება ხონდა ელია ჭავჭავაძეს გულთან. ამან გულელი გააპრავა თავის ისტორიით. იმიტომ რომ სამღვდელოება და საპატრიარკო ეს საქართველოს ისტორიის რელიგია არის. შესაბამისად ედიშერ კვენეტაძემაც უნდა გამოვიდეს და ფიტომ გააკრიტიკა რომელიღაცა, ვქია რომ ენამამული სარწმუნეობის გარდა ილია ჭავჭავაძე სადამართლებს უთөлებსო. და არა, ააა, აჩვენეთ თქვენ, ვერ წაუგიხია ბატონ გვენეტაძეს და მე ვაჩვენებ თუნდა ამას, წერელებშიდაც და ნაწარმოებსაც გავუშავ ამ თავგასიებს, რო ატყუებს აქ ხალს. რომ ილია ჭავჭავაძე მაგარი დაუნდო, პირდაპირ მოთხრელი ყავს, მაგა ჯერ მარტო ერთი ლექსი რომ კონდეს ამას საკითხული ამ ამ იდიოც, ხო არ ეტყობა ამ სიᓱლელეს? ამას, არა, არც საკითხული? აი ერთი პოემა? მე მგონი არ ახსაკითქული ხო? როგავარჩეთ ამასინებს? ნახოთ რომელი ეპოემა არის? ხო? ილია ჭავჭავაძე არის 19-ე საუკუნის ეპოქა. 19-ე საუკუნეში ილია ჭავჭავაძეს დახვდაა ყორუტა და ბლუთა ერი. წერა ერთხო არავინ არ იცოდა. მეკვიდროებეთ ეს გადმოცა ბაგრატიონები. ბაგრატიონები რომელსაც ხარა აქვს ამოსაგები წერაკითხვა არი ცოტა არამენაც არ მოიძენეთ რა რა მძიმე პერიოდია წერაკითხვა ელემენტარული რო დაელაპარაკო ადამიანს რაღაცა გჭირდება არ არის ინტერნეტი არ არის არაფერი ხო და წერაკითხვის გამარცელებელი საზოგადოება ჩაუდგას ამ თავში იليا და ამას აბრალებ და სწორედ პრეროგატივა იყო წერაკითხვის მწოდნე იყო თავადები აზნაურები და მღთლები სასულიერო პირები ჯოქს არასავლეთენ ამას გალახისთან მოვი წაკითხული არაა რუსეთთან დაკავშირზე საკითხული არ აქვს როგორ არის მოთხელი რელიგია მე განდეგილი საკითხული არ აქვს გადასარევია პირდაპირ სადაც წერილებში ვილია ჭავჭავის ყო ლიბერალი ლიბერალი ყო რა რელიგიური მაგრამ მარტოხებისგან განთავისუფლება იგულისხმებოდა მიცნობიერებაში ის იყო განვანათლებელი ესე იგი იმის გამო რომ ადამიანი თუდათი მეტོ་ იყო რომ არის თუდა წერაკითხვა ესე იგი упро марксистი იყო და თუ რელიგიური მას მიусаდაგებთ, უფრო იყო აი თანამედროვე, აი აგნოსტიკოსი იყო უფრო. ხო, აი დღეს რა ხდება? ილიას უნივერსიტეტი, ილიაუნი. შემთხვევით კი არ არის. აი რასაც იქ ასწავლიან, იქიყო ილია ჭავჭავაძე, ეგ ნამდვილად ესეა. კლასიკური გაგებით ის გათარგმნეს არავის, არასწავლიდა და 101 უნივერსიტეტი არასწავლეს რომ გათარგმნითო. თეთონადა ადამიანი თაღserverIdeba თავის ცოდვილი ბუნებისა გამო. ხელშემწყობი პიროვნები არის ჰუმანიზმის თანახმად და სატანის თანახმად. ამიტომ რაშაში არი პედაგოგები. რაშაში არის რაღაცეები სა და რომელი კიდე ზნეობის განსახიერება ნახეთ საპატრიარქო. რომელი ზნეობის განსახიერებაა? არიც ისა გვენეტაძე მათმალობა როარი საპატრიარქოში? პედოფილია რაღაცე კერებიც როარი? არ იცი? ერთ-ერთმა ახალგაზრდა ხელჩამი ყო ამ მძელმო მითხა. პირდაპირ გენიტალიებში. და თქვა, რომ ძის ამკეთილ ზაღმა ნულა პარაკოფ რა. შეისავლე ის საკითხი. და მე, აჰა, ამას არც ღმერთისაც არაფელი და ილია ჭავჭავაძე თურმე მღდელებს აქებდა და ადიდებდა. რომელი მწერალი აქებს მღდელს? მომიძებნეთ ქართულ ლიტერატურაში და გავჩერდები. რომელი აქებს? არავين კაცო საიდან ქრისტე არ არის მიღებული მთელ საქართველოს ისტორიაში და მმართველის ფუნქცია რა არის? თუ არის ის რომ სახელმწიფო გააპრავოს და აპრავებდა მე მეებს ამართლებდა ბაგრატიონების დინასტიას, ამართლებდა цаრიზმის რუსეს და ამართლებდა კომუნისტებს. ამართლებს კაპიტალისტებს ეხლა. ფულის რელიგია არის. აელამი დაარი მმუდელია, თუ მაგ არ გამდი და სადღაც გავარდნეს ამუშავოთ. ამიტომ დაანებოთ რა მას ა ასეთ ტყუილებს თავი და ასეთი პროვინციელი ისტორიკოსები რომ მოიყალენ ტელევიზორში და აი ამ ტელევიზიაში რომელსაც ალტინფო თუ რაღაცა ინფო ბიზნეს ბოხო ბოხი კი არა აი იმითomani ჩვენი საქმე კარგად ჯერ ტი პროვინციელი რაგდონის პროვინციალური ლექსიკონი კონდოცითი ცინ? იცითაც სუდი მოსასმენია. მეტალო ხმა ხო მუსიკაც არის. აი მუსიკა მუსიკა რა. თან კიდე კლასიკური ქართული ენა გამორიცხავს ალტერატურულენ და პროვინციალიზმს. ერთი ერთი ნორმაა, გრამატიკა ყველაფერი და ეს კუთხურობა ენაში, როცა პედაგოგი ხარ, უნდა გადადო გვერდზე. და ისე დაიწოვე მე ჩემი ძლია რომელიმე კუთხეში რომ მოვხვდე, ზუსტად ისეთი ინტონაციები თვით ლაპარაკო, როგორც ლაპარაკობს გურულები, როგორც ლაპარაკობს ხევსურები. მე მოგსაურია და ძალიან ადვილად იღებ ამ იმას. როგორც ლაპარაკობს ქუთაისელი მერლები. ეს კოლორიტია, მაგრამ ხლა შენ აუდიტორიაში პრესტიჟული საგანს ასწავლე და აკანე და იქენე, მაკანე და ვინცხა. ეს ეხლა უკვე ღარიბდება, აღარ ა გამორჩული. ხო და ეს რაც ეხლა ისტორია, ჯერ ქართული არიცი. ქართული ისწავლე რა, ჯერ ქართული ისწავლე, იმიტომ რომ ნუ არცხვენ ქართულ სალიტერატურო ენაზე. ენაზე ხო ვითომ რა ვიცი, დაფიცებული გაქვს ყველაფერი. ხო და ყველა ძალიან ბევრი პროვინციელი არცხვენ სამქართველენაც თან ტიტულები აქვს, პროფესორია, ის არის, ეს არის. ანთქიფურიშვილი ახლა სასულიერო მოვაზე რახა აკართული თუნალ ლაპარაკობდეს ის ეს ქიფურიშვილი აი ლიყיאნი უნდა იყოს ღვთის ღვთისმოსავი ღვთისმოსიში მეტი არაა ჩემteri აქვე პარალიზ რა გიღაფენაც შევეხე ერთ რა ვიცი თუ უსმენს რას უსმენენ ჩევანდი არ დას მაგრამ ერთს უსმენენ რაღაცა და ალბათ კონტექსტი მოგლეჯილი რაღაციდან თამეჯილდება დარჩა აი სადაც ლაპარაკობ ქნაზე რო მოციქულები ახალი ათკმაში მოციქულები 40-ის უცოდო მეტეხზე წერაკითხვის უცოდენારો იყო ვთქე. ამ პიროვნებამ კომენტარი დაწერა ვითომ ის რომ იცი რაო, არ არის საკმარისი მარტო გერმანული თეოლოგიების კითხური, მე მე მომმართავს რა ალბათ. ჯერაიც მე მაგ გერმანელ ავტორების თეოლოგიურ ციგნებს კითხულობ თუ მითხა პოლონელიცაც ამ რაიც ეს. ამიტომ ივრიტის წოდნა შემომთავაზა. ახლა ამან რაიც ეს მე რადონევიცი ან ე ნისაი რა იცი შენ და რო ორი წარმოქმნე მაქენაზე ამან თუ იცის ნალაპარაკები ბევრი მაგ ხო და ახლა ამას შევაგონებ ასეთ რამე სამ სახელად გიორგი ქვია მანდ რა ყოლას რო კوارვა აღო გიორგიセცემა თავზე ხო და ამ უცნობ გიორგის რომელიც მისმეს მადლობა რომ მისმეს მაგრამ ცოტა დაფექსით გასლოპარაკობთ იცი რა ჯერティ ბიბლია და წელია სამენაზე ძველ ანუ ენაზიარი არამეულ ენაზია ამან არ იცის არამეულ ენაზე რომელიც ადგილა და სადარი დარზმნებული ვართ ამის მოსმენის მერე დაიწყებს ქეკვას. მაინც кай ახავმუშევ არ ეტყვი. და მესამე ენ არის ძველი ბერძული. ახალი, რა თქმა უნდა, ძველ ბერძნულ ენაზე დაწერილი. ძველ ბერძნულ ენაზეა. ძველი ბერძნულიდან ნათარული ებრაულ ენაზე. ძველ ბერძნულმა თარგმნა ებრაული ძველ ბერძნულ, სეპტუაგინტას თარგმანი. თაელი ძველი, რა თქმა, ბერძნულ ენაზე ითარგმნა ებრაულიდან. ებრაულ ენაზე ნათარდინა ახალი, რა თქმა, ძველი ბერძნულ ენაზე როनाथन. ამიტომ ისეც მითხარი შე დალოცვილო სად წაიკითხე კონკრეტულად რო წერა კითხვა იცოდა პაეტრემ იონამ აი მომაწოდე ინფორმაცია გამიხარდა მე კი გეტყვი იმ სოციალურ მდგომარეობაში რომეშიდაც იმყოფებოდა იმჟამინდელი 유다ველი ერი პროლეტარები რა გასაკვირია ებრაელების რო საქართველოში წერა კითხვის სწავლა დაიწყო ხალხმა მეცხრამდე საუკუნეში ამდენი არის საოხალდას და საქართველოს წერა კითხورا რატომ არიცოდა ზერაი კითხვა საერთსავიდელ მაგრამ ეგ არ გამორიცຂავს იმას რომ ვიღაცა კაი ადამიანი არისო და მე კაი ადამიანი ღმერთმა გამოარჩია და ზერაი კითხვაც ასწავლა სხვათა შორის პავლეს ფიზიკური აი ავადების გამო თვალიც პრობლემაც ჰქონდა მას იგი აწერნდა ტიმოთე ეწერდა და ბოლოსი თვითონ მოაწერდა დიდიასოებით ეტერმები, ვიცითაც რამ ამან არის სათეოლოგიები გაქ თვა გერმანელთა ჯერ ერთი გერმანული თეოლოგები ნაკლებად არის ევანგელიストები, ვიდრე არიან ангლოსაქსები. შოტლანდიები, ინლანდიელები, ბრიტანელები, ამერიკელები. ასე რომ თუ მე მომმართ თეოლოგიაზე, უფრო მეტი ბიბლიოთეკაში ангლოსაქსური თეოლოგები მაქვს თაროს. და გერმანელები ისტორიის იმidan თუ მარტინ ლუთერი იგულისხმება ეს, ჩემთვის არაფერი თეოლოგია არის. ხო, ესე ისტორიის კუთვნილებაა და ძალიან უცუდირო გერმანელებმა ეს დაამახინჯეს, რომ ლუთერიანობა ცალკე სექტა შექმნეს. თუ ამას გურისხმობ, გეუბნები და კიდე გავიმეორებ. გულზე მოხტეთ ყობა. რა თქმა უნდა, წერა კითხვა არიცოდა არც პეტრემ, არც მისმა მეტელზეებმა ეს არიცოდნენ. სოციალური მდგომარეობა. დღეს რა გוניათ საქართველოს შეიძლება მეორმეც ეს რა კითხვა? აი და ფეისბუქში ნახეთ რა წერაკითხვის მწოდნეები მყავს. წერტილი ძიმეს ვერ ამი ვერასო ამცა ლაპარაკი ქართულით ბერუ მარზე პროვინციალიზმით საცებდა თქვენ გონიათ იცით წერაკითხვა? რა გაგიკുടა შედალოჩილო მე რა არის მიუღებელი ის რომ წერაკითხვა არ წოდეს კაცმა ღმერთმა ალა ალაპარაკოს. მრავალ თეროანია ბიბლია. იქ რა წენსი არ არის ამოსი? ეკიმი, იმა ხოიც ეკიმიც არის წამო სხვადასხვა ავტორები, ადამიანები გამოყენებულია სხვადასხვა ეპოქაში სულიწმინდა ავტორები. ამიტომ წერა კითხვარ უარს ის პეტრემ სამაგიეროდ ღმერთმა იცის ყველაფერი და ღმერთიაც ერინებს ამას რა არის ეგ მიუღებელი გამანძრი ცოტა წინ ჩემო საყვალო იწოდეთ ეს და მადლობელი ვარ შენ ისნებს შესაძლებელი მაგრამ ცოტა დაფიქრდით ცი შე რა იცი მე რათეოლოგიური ზგნას კითხულობ ხო რა იცი მე თქვია ხო და სა სა ჯერ გერმანული თეოლოგია ვინა კალბარტი ლიბერალი და გონიათ მე კითხულობ გერმანულ ფილოსოფიას ძაგიტხულიმა გერმანელების, პერზენების. მაგრამ რაც შეეხება თეოლოგებს, უბერატესობას ვანიჭებს, სწორედ ангლოსაქსულ ers თეოლოგიაში. ყველაზე ძილფასი ციგნები თეოლოგიაში აი ამათაა. შოტლანდელები, irlანდელები, ბრიტანელები, ამერიკელები. ეს თურისატუჩი მოკარკვა. მაინც არ გამორჩენოთ ესა და უსმენენ იქნებ ოისმინოს და გაიგოს და თანკი და ამას ახლა ათეისტური ის იყო კომენტარი ათეისტური ესე იგი არ შეიძლება მაგას რომ სასწაული ამერ შეიძლება რა თუ ყველა დოქტორები იყო მოყლებული მოსედან დამთავრებული იოანემდე მაშინ რა შე რაშემოთ სასწაული აღარ გავიგე რა არის મત ყველანაირი ადამიანია ერთ ჯოთა პირიქით მოსე განათლებული სულ ყველაფერი გადაყარა უდაბნოში და და დაიყვანა ნოლზე ამოსი წელსი იყო იაკობი ვინ იყო რა ჩემო კარგო რა წერა კითხვა გonia თქვენი ცით და საქართველოსი არ არის კუთხე პუნქჭული რომ ვინმე წერა გიქხა აღარიც აღარავინ აღარ წერს საერთოდ იცი რა ფანკარტ რო დაიჭიროთ ან კალმისტარი ვერ დაწერთ ვერაფერს იმიტომ რომ კაკაკუკი არის უკვე მობილუზე აკენკავთ ასუებს და ძალიან ბევრი მასიც არის ციც ლათინური ისეთი ლურსმული дамწერობა არის და ქართულად რო წერთ ართმძიმე არ წერტილი არც დეფისი არაფერი არიცით და რა გაგეკმის და შედალოცვიলে ახლა თქვა რა აგენ ახლა 21 საუკუნე წერა გიქხა არც ის ბევრიმა და საფრველში ძალიან ბევრი რა არის ეს სერაკიტვა როიცოც რა გაგიკვირდა და ახლა პირველ საუკუნეში ახლა ქრისტეს დროს იქ ხალხმა პეტრემ მეთეებზემმა წერაკიტვა იყო და რა არის რა ადამიანის რა საქართველოს ერთმა პიროვნებამ გამიზანა ეგე 43 წამიანი ჩანაწერი ლევან ბერძენიშვილი სადღაც 2011 თუ 12 წელს არის მაშინ ესეთი ასაგაისი იყო წонуსანი იყო ლევან ბერძენიშვილი და ჩანაწერში ამ 43 წამიან ჩანაწერში ესეთი ის იყო რატო გამიზანა მიხეთ ხცეგი ჟურნალისტი წაეჭ ხუბა ლევან ბერძენიშვილი მიკროფონი ჩა მოიძრო და დაყარა იქა და უთხრა რომ შენ ხო წინდა წინ შემი თახტე ამ კითხვის ეს რა არისო რა კითხებით მოდიხარო ხედავთ თვით ლევან ბერძენიშვილი შეუთახტა ჟურნალისტს წინდა წინ რა კითხებს და უსვონდა და სურპრიზები არ უნდა ყოფილიყო ეთყობა ჟურნალისტმა მოატყoa ინ კითხებზე წინდა წინ ვარი უთხრა და უნდა და ემხილებინა ამაში طيب اسگی ایشوეთი ადამიანი რომ რაღაცა გარკვეულ აი surprisებს როა არიდოს თავი ეშინია და წინ და წინ ეეונה. რა ზია თემა, რა ზევილა პარკო რომ მოემზადოს. და მართაც ეეუნებია აი ამ თემაზე იქნება აპარატი. თუ ეხლა ამ თემაზე გიფიქრია, რა საჭიროა ხოლმე ხალხлахლა კიდე რაღაცა დაიზეპირო. და ზირითა ტელემუშაკები ესე მუშაობენ ისე რო დაურეკავენ ტიپس, ჩემი નેבי, ჩემი ტელევიზიის ნების კითხებზე პასუხები უნდა გამცე. ხომ არა ვიცი რა გაგქ თავში. ხო, ამიტომ ყოველთვის ამას ათანხმებენ. და ლეონ ბერძენისვის რო შეუტანხდნენ, surprisi გაუუკეთეს. გაიგეთ და გაბრაზდა და მე ჩამოვიდა მეათვა გაიცავით. და ხომ მითხარითო რომ ამ კითხებ ზე მოვიდა კაცი მომზადებული იმ კითხებ ზე რომელიც უთხრეს და ეკეთება სხვა რაღაცები და ახვედრეს კანეგეთ ესეც გასახსენების თOAcsesis. ხო ერთობ ძალიან ესეთ რთული ცხოვრებაში გვიწევს ცხოვრება ჩვენ განსაკუთრებით ახალგაზრდები რომ მოდიან, სამხანდახავთან და ფიქრობ ხომ მე ახალგაზრდებიც რა ჩვენ მაინც ასე თუ შეიძლება დავძლიოთ რაღაცეები აი ეს სიმძიმეები კარგია რომ ამოხსნან, ამოხსნან, ყფიერები 60-დანაც რა ამოხსნინ რაღაცა შება რა. აი როგორც გამოცდას რო ჩააბარებ და მეტი რა პირთი მოიხსენი ხო. აი მე ადრე ვაბარებდი ინსტიტუტში სემინარებში, შევთანხმდებდი ლექტორს თალიმიზების გამო და იმ გრაფიკში არ ვიჯერე და თავდებ ნებას, ვინაიდან აკადემიაში ცოტა ესეთი რამე მედიოდა. ხო, ამოდი რომ თან მეუნებოდოდა, არ მომიყолტყვე, ლეიცი კაცო, კაცო, ვიცე მეთქი. და სულ ადრე ვამთარებდი. ნიუхваოთ ამისა, მო გამოდიოდი სათქოს ახალ საწਿਰთი მომეხსნა და უბრალოდ გაწელილი მქონდა დასვენების დღეები, სწრაფად რომ ჩავაბარებ გამოצდებს ვიდრე დანიშნული დღე 8.02 გაწელი 10-ი რიცხვი თქვა 15-20. მ მე ვაბარებდი რამოდენიმე დღეში ყველაფერს და მე მე მოდიოდენ ამას ელექტორები ერთი ორი გა გაჭიქდებოდა როგორც არის პოლიტიკური თქვათ საგნები პოლიეკონომია რაქויა დიამატი ისა სრულებული საგნები მაგრამ ეგ არ არის პრობლემა განერჩენებს საგნებს ლაბორეთი ეგრევე მაგრამ მე კი დრო დამჩენოდა თავისუფალი თქვათ რაღაცა მე მარტოს გამმეყერებინა ეს თავისუფალი დრო ან კითხვის თუ რა რაღაც ისიც ხო ხოდა იცი თასიმსუბუქია მაგ დროს როს რომ დაუკეთა და დამთავრდა გამოსავალი, კარგი მოედი და თვითონს აი ორი თვითონ აი გამსუბუქთი. აი ეს პვირთი არის რა ყველაფერი შემოკარგება. და ასევე ცხოვრებისაც რომ ამოხსნე. აი თაგruzuli რო ხარ, მელანაერა, თაღას აი სამსახურიდან და არიცი რა რატო ხარ გაღზიანებული ეგეც არის. როგორც კი ამას ამოხსნე, ამ ამოცანას, ამ პრობლემას, ცხოვებიდან გამოწევის რაღაც არის სიმსუბუქე შემოდეს. છოდნა მართლა თავისუფлец ადამიანს რა მაგრამ છოდნა არ არის ორია છოდნა ერთი არის მიციერი છოდნა აი სამყარ რომელიც გამყარებულია მისი ჩაბარებული მენეჯერისა არაფერი არ გვეცმის ღმერთმა რომ გადააბარა და მოტყვებული ვართ მუდამ მოტყვებული ვართ ხო პირდაპირა უნდა აი მაგრამ და კაგამდით მეც რა თაყوانی შენია ყველაფერი გადახედე ა მართლა თან გადახედე სოფლიო რაგზას დაადგა ამ გზას მიყვევართ ქვეყნის დაkcევამდე იმიტომ რომ ნახეთ სატანა ვინც მას ეთავാണ്ება ის მართლა გაანძიტრა. ქვეყნებიც კი. მაგრამ მოსახლეობა იმ ქვეყნებში ყველებეთ ნერია. მაგრამ რიქშით განან. იંદო თუ სატანას სათაყვანებელი რიქშით გехаრ ის იმედი გაქვს რომ ერთ შენ ერთ დღეში შენც გაგანძიტრებს. მე არ მითხა სიმდედალ სატანიდან. მე მითხა ატაკი ვიყო სოციალურ ხალხმერთთან იყო. და არჩევანს თვითონ აკეთებს ადამიანი. აგრა დიდარი და ლაზარის ისტორიაც ხმერტმა დაგვიტოვა უამრავი მაგალითია ხო და ჩვენ ახლა როგორც პირდაპირ გავიგოთ ეს ხო იგავი არის იგავი არის რაღაც იდეის მემართ ხო იგავს ხopenqa და ამ იგავი წარმოქმენას გააძლევს როგორც ამ ქუაყანაზე ადამიანების ცხოვრ ისი იმ ქუაყანაზე და იმ ქუაყანაზე ვინོས་ შეიძლება სოციალური ღატაკები კი არ შევლენ ეკიმიტომ რომ სოციალური ღატაკი შეიძლება სატანის თავყანი შესმელი იყოს შეიძლება კი არა არის ან რა მოცნებობს იმ დერესე და რიქშით გას. ასეთი არ იყო ის ხალხი. ის ერცმენית ახსილი პიროვნება იყო. ის იმ სოციალურ გარემოში მასხრატაგდებული იყო და არაფრის უფლება არ მისცს ალბათ, ჩვენ არ ვიცით. ისო არ გითხრა ამეგავის იდეა ის კი არ არის, სოციალური იგავი კი არ არის ეს, ეს თეოლოგიური იგავია. იგი თა ქვეყანაზე წარმოქმნა მოქვცა ინდა იმუტრებს ადგესა ზირთადი პერსონაჟი მად ლაზარი კი არ არის მდიდარი არის ხო ლაზარი არ არის თავად მად მდიდარი ნახეთ აქ კარგად რო იყო იქ როგორ არის აქ რო იყო კარგად ის რელიგიური პირველობაც იყო აუცილებლად შეochonda შესაწირავები ხო რაც ნამოს ლაფარაკი ეგ ხო ფარისევლების გურისტვის ყובה ამ იმას იქავს ჩვენც კიდე აქედან გაყვეთილი დაგვიდო სასწავლი როდესაც ჩვენ შევიმეცნებთ იმყოფას რომერშიდაც ვარ, სადაც არ უნდა ვიყოთ, ამ ამოცანას რო ამახსენეთ, ყველაზე დიდი ამოცანა ცხოვრების ამოხსნა არის ამოცანა. ასე ამონებს გვანიჭეს რაღაცა პროექტს რო დავამთავრებ, მათემატიკურ ამოცანას რო ამახსენეთ, გამოცდას რო დავამთავრებ და რაღაცა ამცობა. ერთი მოგვე ამოცები ჩავაბარე რა, აუ როგორა ვარ ტიცი, სკოლა დავამთავრე, აუ როგორა ვართ ხო? ასები არის ჩემო კარგებამ ცხოვრებაც ეს ტვირთი რო არის. და მე ვაწა ჭაბასვეცებითვეცები და თან განსაკუთრებით ტრაგიკულია პირველობა თუ ეს ტვირთი 사ტანის ტვირთს მეატრევს 사ტანის აკენ იმედით რომ გამიძდდები ოდესღაც. სას Strafotეს ტვირთი უნდა გადააგდოს ადამიან LAN ამ ტვირთით ცოდვილი ცოდვილი ბუნება ეს ქრისტესთან მივიდეს. და ამანა იყოს ეს ტვირთი თვითონ თქვა 사ტანას არ უთქია მოდი ჩემთან და თქვენი ტვირთი და შეგემსუბუქეთო. 사ტანამ პირيكيთა თქვა მე თაყვანეთ თაყალი მეც და ყველაფერი თქვენია. ქრისტეს არ უთქია თაყალი მეც და გაგამიტრებთო. მან თქვა: "მოდით, ტვirtმზიდანო, ჩემი მსუბუქია ჩემი ტვirtი და ჩემთან მომსვლელს გამეგეთ, გარეთ არ გავაგდებ და ბოროტული irtვენით მარადულიც ცოცხლში შედის." ნახეთ იმის სიტყვები განსხვავდება 사ტანის სიტყვებისაგან, მათესთან მეoutputText-ში როელაპარაკა, მაგრამ იესოს სატანა. სატანა კი პიროვნებაა, ნახოთ. pirobneba pironul twisebebi ak es ara gambstraktuli raoba an sgapruli eshobit kudebit banjgolebit da ara ara es eti rame es eti banjulianebs da imebs da makhinchebs gmertie arkmnis arapes raz gmertma shekmna qvela satsq qvelaferi lamazia imtrob qvela kmnelebas daurtos sitqva kargia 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 pirlveli gverdi dabadebis tsigmis pirlveli tavi raz satsq gmertie kmnis kargi kargsakmnis kho kargma uda shekmnas kargi სგავსი, სგავს შოპს, ზაღლი ზახ შოპს, ხორი ხორ შოპს. ადამიანი ადამიანს ხო? ხო, ბრენთაგან თქმული, ვერქის ყავს ის სათრო, ხო გამოიქნა? აა, ხო? სგასი ყველა იმ სგასა შოპს. ესეც ბრენთაგან თქმულია. ცენტერესო რომელი ბრენეული ხომა? ნაჩვენმა რუსთაველმა ხო, ლეგენდარულმა, იმდორაფელი არის თმის სახე. რომელი ვზენი იყო ის? ნო, ასოციაციურად ვიპოვეთ ამინეს სათან განფენილი არის ხო ეს აზერბაიჯანი, მაგრამ ჩა შეიძლება ესე, მაგრამ როგორი მსგავსი? და ცოდვილი მსგავსი, მართლა ცოდვილი მსგავსაშობს ცოდვილი ადამიი შობა მსგავსი ცოდვილი ბონებიсам შობა ცოდვილი ადამიანი. თა ეს მემკვიდრობით ცოდვა გამოდის. ეს ყოვლისმომცველია, ინტერნაციონალური პოლიტიკური ტერმინია ყოვლისმომცველი, ყვლა ადამიანი ცოდვილია, სადაც არნა ცხოვრდეს. небеismer ენაზე მოლაპარაკი ადამიანი ცოდვილია ქრისტემდე. თუ არ შეხვდა ქრისტეს ისრჩება ამცოდვაში. ანუ ქრისტოს საყოველთაო ჭეშმარიტება არი ყველა ადამიანებისთვის. ნუ ყველა თავისა განუძგენ სხვადასხვა ქვეყნების წარმოადგენ და ყველა ქვეყანას თავისი რელიგიური წარმოადგენებია და დაახქვეს კულტურული რელიგია და რა? მე არ ჭირდება კულტურული რელიგიები. მე არ ჭირდება უპიროვნო ღმერთი. მე არ ჭირდება ეზოთერიზმი, მე არ ჭირდება რაღაცა ფილოსოფიური მისტიკური ბოდები საქართველოს ა ამხრის არ ზან ესეთი რა თქმა უნდა ფეროვანი არის აი ცოცხელი შტაინერები და დაგვეបადრენ მან და ინდური რაღაცები შემოგვტენეს იქა ხალები ლაპარაკობენ იქა ხო? ა საუამრავი რაღაც სიცოცხლეები აქვს ინდური საიტებიც არის მაგისი. ისეთი გამოთაყვანება თქვენი მოცონებული რა. ნიახიდება. აიდება ინდური ფილოსოფია და ინდური რელიგია ეს არის რა ვიცი ისთვის არის მე ვერ გავიგე. აკმე დითხანს ვერი ვქნები რომ ამით მოვაზონო ვინმეს თავი და სულისტვის კი ეს არაფერს არ წარმოადგენს პირდაპირ 사ტანიზმი არის. ანუ არაფრის მომცემი არ არის ეს. ასე იოგების ვარჯიში მიშველისმე ხრწნანდობაზე, ეგეც ვერ შეაჩერებს, მაგრამ ელემენტარული კონცეს ატროფია რო არ მიმიღო, ისედაც გავში ხელებს, ათმინა ახლა ლუტოსის კოძაში და ფეხი დავიდო თავზე კიდე. დავიკლაკნო იმასავითო, გუველივით რაღაცა სიშულელი ეს, ხო? უბრალოდ გამოშტერება არის წარმართული კულტურები და შემოსული საქართველოსი და სਿਰცხველი ქართველს რო მე христиანები თახა. რამდენი წარმართული რეალებს, მაგრამ როგორი 7 ათგზნობს თავს, საამაყო საპატრიარქო უჭაშილები რა ყველა ფერს უშევენ მან ოღონდ ქრისტიანზე არავინ არის laparapos ყველა ზე მეტად თავდაც მომან აუცილებლად ექნება ქრისტიანებს თუ არის ასეთი ინვენს აჯარო სივრცეში ან ტელევიზორ აუ რა სუზამენი ცით მაგრამ ბოდვე იბოდიალე^{(ginda imaze Krishna murze ginda ba Bhagavad Gitaze ginda ravise ginda musulmanoba arat problema iqavi mola iqavi mgavilshi aravna ga khure sakoms tsarmidgenet ra a chveni sabadriark სამატრიარქოვითო რომ მანდ ახლა ყველა ფერს განახეს შორენა ეს არის დიქტატორი რელიგიური ყველა მაგდელი მის ინაშე ანგარიშვალდებული და დაიჩოქე ა შიო ლაშვისაც იზე დაჭყავის ხომე ხანახა აპოციალებენ ზე ითქეთ რომ შეიხედოთ ვინს გამოიტანა ეგ ამბავი ცეთ არაფერი აღარ მოგინდებათ რა და მათ კიდევაც მინდანი უცმინდესი ლევან ვასაძისათვის უცმენდესი უნეტარესო ბიჭო კარგი თან რა ნუ გეყოფათ რა ეს ტყუილები რა გეყოფათ ამას არაფერი არ დაუწერია ცხოვრებაში ამის დაწერილი კი არ არის ბიბლია ამას ღმერთი არ უნდა ხი არასოდეს იმიტომ რომ ასე დებილს ღმერთი არ გამოიცხადებდა დიდი ხანიაცა დააკეტილია ღმერთისთვის და პოსკრიპულ პოსკრიპული მენაცერები პოსკრიპული ლათინურად არ ჭირდება და ამთავდა ეს ატოლოგიური წიგნი შეწყდა ამიტომ ღმერთი გელაპარაკიათ ბიბლიით იგიត្រეთ ვინც ბორცმონე ხარ თქვენს აღმერთს გაიცნობი ტრივილიდან თუ ბიბლიას არ იცნობ თქვენ აღმერთსაც არ იცნობთ ეს მინდა მე თქვენ შემოკარგებოდი მადლობა ყველა თქვენთან თუ დაამატეთ რა მე სანშეავს ერთი ან კიდე მეც გამახარებთ და საღრღელი თუ აგიშალეთ მოგესალმებით მოგესალმებით ერთგან ახალ აღთმაში ხდება ადგილი სადაც მაცხოვარი გეუბნება რომ ზოლიტები სვამენ თუ არ წერ კითხოს რომ აი იმის შესაძლებლობ ქორწინების შესაძლებლ ვინ როგორი ვისთან იქნება და როგორი იქნება მოკლედ საღი რომ მოიყונה ერთმანდა ზმარო кардаიცवला ესე რომ ეს არ დარწა შეთამამულ ვარ დატოვა ასე შემდეგ დაიქ ამას არ აქვს მნიშვნელობა იქ მაცხოვარი პასუხობს რომ აა 1000 ასუფველში არ იქნება ეხლა ცოლები, ქმრები იქნებათ, როგორც ანგელოზები, როგორც, მაგრამ არ უთქვამს მაცხოვარს ის რომ ანგელოზები იქნებათო თქვი. როგორც ანგელოზები. ეს არ ნიშნავს რომ ანგელოზები იქნება ადამიანი ვერ იქნება ანგელოზი. პოინტ. ადამიანის ყოველ đánhნშნულებით არის შექმნული. და სხვა შემთხვევაში აღგონის შემდეგ როცა ეცხადება მოწაფეებს, გვახსოვს არა ყოლა ეს ის ადგილი, სადაც წინასწარ თერზი აქვს მომზადებული და ეს იგი მოკლედ სამუშაოდან დაბრუნებული მოწაფეები, მეტერზეები, რომ ვერაფერი დაიჭيرეს, ის გამზადებული ხდებათ უკვე იქ ნაკერჩყლებზე შემწვარით ეძი და მაცხოვარიც ჭამს. საჭმელს. შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ აღდგომის შემდეგ ადამიანის ისეთივე იქნება როგორც ქრისტიეიყო აღდგომის შემდეგ. აი არაუდის დონეზე ახლა არაფერი არ არის ამის შესახેთ ნათქომი მაგრამ არაუდის დონეზე ალბათ თუ კი ყოველფერში დაემსგავსა მაცყვარი ადამიანს რომ ესე იგი ჩვენი სახემი იღო პუბლიკ რასაც ქვია ხო და აი ისე მოვიდა მერტი ადამიანის ფორმით აღდგომისასაც ყოველფერში უნდა ემსგავსოთ ასე გეუბნება ხო ბიბლია და თუ ყოველფერში უნდა ემსგავსოთ გამოდის რომ ჩვენ სიმნაირი უნდა ვიყოთ აღდგომის შემდეგ, როგორიც იყო მამაცხოვარი. მაგრამ სხვა შემთხვევაში კიდევ ერთი კითხვა ჩნდება ესეთი, რომ თავდა პირველად აღმერთმა რომ შეკნა ადამიანი, ისეთი აღარ იქნება. სავარაუდოთ, ანუ მიწისაგან აღარ არის, ეძლება სხვა შეული, აი როგორი არ ვიცით, ამაზე პავლეც საუბრობს და იმასაც გეუბნება მაცხოვარი, რომ ისეთი რამე მომზადა აღმერთმა ადამიანს, რომ რაზეც არ უოცნებია, რაზეც არ სმენია. ნუ ცოტა ესეთი ბუნდოვანება არის, მაგრამ აი ესეთი კითხვა ექნება რა. შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, ესე იგი, რომ აღდგომის შემდეგ ადამიანები, ქრისტიანები, ვინც ღმურს პაცხოვავს, ხსნელად ისეთივე იქნებიან, როგორც იყო აღდგომის შემდეგ ქრისტე. ასეთ რა არის კით휘 სირთულე იმაში მდგომარეობს, რომ ძალიან ის უნდა იყოს ადამიანის საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა ქონდეს რომ ეხლა ამაზე დათვლებითი პასუხი მოგახსენოთ. ამას ვერც გავფეთავ. უბრალოდ თაფარული არის 텔ელირიგი რაგაცები და მე ერთი არგუმენტი შევიძლე ბიბლიდან მოიყვანო რომ ღმერთი ჩემს ერთ წელანაში ბიბლიის ტანახმათ არის ყოვლის შემძლე. ყოვლის შემძლეა არსება, რასაც ეცახის იმ სიტყვებს საერთოდ შეხორებაში ყuradoებას ააქცევა. მან თქვა რომ ჩემნაირი იქნება მე. ეხლა რა ასაკეთებს, როგორ აკეთებს, როგორითვისებებს იქნება ადამიან მე ეს არ ვიცი. ერთი მართლაც ხაზგასასმელია რომ როგორი ფიზიოლოგიური არსება აქ ხართ, ესეთი არ ვიქნებით. დრო ეს პირდაპირ ადეკვატურია იმ გარემოსი, ცოდოდაცემული გარემოს, ცოდოდაცემული ბუნება და ის რაც ჩემში და თქვენში არის ღთაებრივი, რაც დაშორებული იყო ეს ღთაებრივი. ამერ სწორედ ამის აღდგენა ზია ლაპარაკი და ეხლა ამას როგორი სხეული ექნება ეს დაწოლებით, დაწოლებით კი არა საერთოდ აღციელი. იესო ქრისტე არ დაგვაიწყდეს რომ აღდგა ის ცოტახნით იმყოფებოდა ისე დედამიწაზე და თუ გახსოვთ ჭრილობაში სხelis ჩაყოფა ნიშნავს იმას რომ ისე სხეული ჯერ კიდევ ochonda. და მე მე და მე უკვე არ შეიძლება და ფიზიკური სხეული თქვათ გასულიყო ამ სამყაროდან. გავიდა როგორი არ ვიცით ამ აღებას რო უწოდებენ. და სასები დასაშვებია იმ პერიოდში რა ისევ დედამიწაზე იმყოფება მოწაფეებთან პუროს. მაგრამ რა მოხდა მასში ხო როგორი ფერიცვალება განიცადა, როგორც მაგალითად თქვათაც ძველი არქიმესტინას წარმეთყველი, თქვათ ფიზიკური შეეული, როგორ შეიძლება ამაღლდეს, ხომ? ჩვენ ვიცით ენოკი, ვიცით ილია. არ ვიცი რა, შესაძლებლობები ამოუწურავი აქვს ხმერც. და რაც რაც ჩემი გონება ვერ წდება, ჩემი twin-ით როგორ შევიდე. erthe vice მარტო ის არ ვიქნები რაც ახლა ვარ ფიზიოლოგიური თვალსაზრისით და აკეუნება კიდევაც მას როცა ცილების მასეა ქორწინებაზე ლაპარაკი რო არიცით რა ლაპარაკობთ თქვენ რა ეგ არ ქორწინდებიან და არ ციყებიან და არ ჭდებიან ხო აrian როგორც ანგელოზები ესე იგი ანგელოზებადი ციური რაღაცა გარემო არ ვიცით ეს ატმოსფერო არა ეს არა ეს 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 ატმოსფერო სხვა რამე არის რომელიც დედამიწისთვის არის და ჩაკეტილი რო ვართ თვითონ ხო რაღაცა ას ტიტკოს რაღაც რაღაც გარკულ საკანში ვიმყოფებით, ხო? რო გაარღوي ამას космоში უკვე რო გადიხარ, შორდები ამას და მეzidulobis კანონი აღარ მოქმედებს და სადღაც დაფარფატებ, ხო, космоში. აი ეს რაღაცა ეს დაფ დაფრიალობს ეს დედამიწა თავისი გარსით და თავისი ატმოსფეროთი, ხო? და რა მოხდება იქით ეს რო გაუქმდება? ერთი კი ვიცით რომ ღmertი ნამდვილად არის. თქო ღmertი არის და ღmert ჩვენ არა ვართ დაშორებული დაკარგულები მას მეერე რაც მან ინფორმაცია მოიტანა და თან ისეთი მდგომარეობაში ჩაიგდო თავი, რომ ზაც არ მოუტგენელია. ესე იგი მას მაგრავყარები ვართ. და თუ ყვარები ვართ, ახლა მოყარული ადამიანები, რატო გაიმეტებდა თავის თავს ისე, რომ მე აყარებოთი. ხო და ამიტომ მე ვენდობი მას ყველანაირად და წინ და წინ არ მაინტერესებს როგორ ვიქნები. ხوارის ესეთი რამე მაგალითად, ესეთი ილუსტრაცია კართველმა არანაირი წარმოდგენა არ აქვს რომელიმე ისეთ ქვეყანაზე, რომელიც სახელმწიფო თქვა, რომელიც რომელიც ინათი აპოტოგიო, რა არ ვიცი რომ ამერიკა თქვა სიმბოლო სახელმწიფო სი არანაირი წარმოდგენა არ აქვს. არ ემზადები არ არაფერს და პროსტო იღებ ამას უბრალოდ და მიდიხარ იმ ქვეყანაში. როგორ იქნები, იქ ამაზე არ ფიქრობ. რა გამოგივა, იქ არ ფიქრობ. მართალად საქართველოს ძალიან მევი რომ ამერიკაში rame გეგმა აქვს რო რას გააკეთებს იქ ძალიან ბევრი შემიძის რა რაც იქ აღვხოთ რა აი იქ გამოჩდება ამიტომ მართლაც აქ რო ჩამოვა ვიღაცა ასეთი საქართველოს და აქ რაღაც სხვა ოფიერებაში აღმოჩდება და იგი ძალიანად გაემიჯნება იმ ოფიერებას საიდანაც ამოვიდა რაღაც ეს ეს რაღაცა მიახლობი და თის მაგალითი წარ წარმოვიდგოთ დედამიწაზე მე ვარ და მე არ ვიციც არ მომგენა იმ რაღაცა ამერიკაზე რო შევადარი იმის ქვეყანა საიდანაც აღმერთი მოვიდა ხო აი განკაცეული მე რა ਨਾਲ წარმოგგენა არა მაქვს. ამიტომ ამას უჯერებ მე საიდანაც მოვიდა და არც ისე ვფიქრე მე როგორ ვიქნები იქ. ერთი სიტყვაა რო კარგად ნეტარი ხარ. აი ნეტარი. ნეტარ არიან ესენი და ერთი და ჩამოთვლილია. ამიტომ საკმარისია პირადად ჩემთვის ამ სიტყვა ჩავებღაუჭო და კითხვის ასე უპასუხო მე ეს არ ვიცი. ბიბლიური ინფორმაცია რაც მოდის, ეს ესეა. და ਨਾਲ რაც ვერ და ჩაცუებს ვერ გავცნი ჩემი ინტელექტუალური განათლებით. იმიტომ, უკვე ეზოთერიზმში გადავალ და გადავალ ისეთ ადგილებში, რომელიც რავისე განცხადებული, თუ არ განმიცხაგა ეს ადგილები, იმენაზე, გასაგებენაზე, რომელიც აშენებს ადამიანს სვენაში, ისე რატო ვილაპარაკო მე. ლაპარაკი შეუძლებელია ადამიანს მოატყოს მსმენელი. რა რა ზარნადველია უცოდინარი ა ც როგენდობ ადამიანი მოატყოს ღაფრებით. მაგვითარივაშია დღეს საქართველო. ძალიან ბევრი ცოდინარს ამ სფეროში ატყوءებს ძალიან ბევრი ფსევდო მეცნიერები, ეზოთერიკოსები, ნათელმხილველები. ხო უსმენენ? რამდენს ატყوءებს ის? ცირაკუპრეიშვილი. თავისი ეზოთერიზმით არაფელი კი არ იცის. და რაც ის ეს ამოიკითხა იქიდან, აქედან ბროშურები წაიკითხა, ხო? ამ ბროშურებით არის, იგივე ის თეოლოგი როარი, თეოლოგი აი ეს ედიშერ გიორგაძია, ხო? იმასაც ეძიშები ქვია ის გველენტაზე ისტორიკოსი, გიორგაძე. ბუნოლოგიებში რო ეძახი მაგას. აი ზელიბერჟული ლათინური, ამისწავლა ნებისმეერ შეუძლია. დღეს ენების სწავlasz აზერბაიჯანში ინტერნეტი უკვე ეგ პრობლემა გადაჭრა. ამიტომ მე ვერ გამოაკويرებ იმით რომ შეიძლება ლათინური და პერსონში ეკითხულობ. როლაპარაკობს სისულელეს ლაპარაკობდა 라틴ურად სისულელეს ლაპარაკი რათმენა და ბერძნულა და ინგლისურას როლაპარაკობ თუ სისულელეს ლაპარაკობ რა უპირატესობა აქვს ახლა ინგლისურს ქართულთან რომელიც ქართული შეიძლება ქართულ ენაზე სიჭკვიანეს ლაპარაკობდეს ხო ნებისმეერი ამიტომ ადამიანში როგორ არის ეს იცი აი ეს ინგლისურა იცი ეს აიმა 라틴ური ძველი ბერძნული თურმე აი ძველი ებრაული აი როგორ გამოხტე ვერც უყარს რა მანდ აი ებრაული და იცი გასგეთყი ენა ზა რა მნიშვნელობა აქვს თუ გული გაკეტილია რა ვერ გადარჩები ამიტომ თავარია راس ლაპარაკობ ვისთვის ლაპარაკობ და რა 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 თუ სულელი ხარ სულელი კაცი პოლიგლოტი სულელი პოლიგლოტი სულელი იქნება ინგლისურადაც სიციულელეს ლაპარაკობ ფრანგულათაც და გერმანულათაც არ არის ესე კომუნისტი ხარ ვილაპარაკებ ინგლისურად კომუნიზმზე და მარქსიზმზე არ სააკაშვილი რა არივაშვილი راس ლაპარაკობ ત્રანგულა деген რა არის? დამხმედველობა. არანაირი უპირატესობა. არანაირი ღმერთთან მიმართებაში. ამიტომ ენა ენებს რა მნიშვნელობა აქვს თუ ეს ენა შენთვის ასაშენებლად არ მოუცია ღმერთს და დასაშორებლად რადგინდა ენა, გინდა ინგლისური იყოს იგი. აკემენი შეიძლება აქ რაღაცას მიახციო, თქვა დეპუტატები გახთე. აღმერე რა საპირებს რომ დაპირდები. ხო, ასე რომ დიდ მნიშვნელობა არ მივანიჭოთ ამას და სფეროებში გასვლა, როგორიც არის თქვენ რობძანეთ ხო მართლაც ჩემ ჩემთვისაც ეგა ნიოანეს ახარებაშია ბოლო ის თავები ეგა როდესაც ეცხადება ისინი არიან სანამდე ყველაფერი ვერ დაიჭერეს ფუძე ცეცხლი აგისგის და დაენახეს ISO არის და და კონსონზე თევზი იწევა და ჭამერ გამიგეთ და თვითონაც გატეხეს ლუკმა და პეტრეს დავალები ყივარდა გახსოვთ ასე უნდა მას პეტრეს სამჯერეუნება გიყარვარ გიყარვა ეს მართლაც ეს ადვილი დავაფიქერებს ჩვენ და საინტერესო რა ფიზიოლოგიური მსგავსებაში იყო ეშოქრისტე, აღმძგარი. ისე იმცхеულით თაღძა. ისე იმცхеულით, ისე ის ფიზიოლოგია უნდა კონდეს მას და ყვების შედეგად მოენელებს რა ყუჩი, გარეთ უნდა გამოიდეს ის რაც მონელებულია შხამები. ის მაინც ამ მიწერ სამყაროში იღებდა იმ მისმერ შექმნილ რაღაც არსებას თევს ხო? შესაბამისად მან რო შეჭამა ყუჩი გამიტა, მაშინ ასეთი კითხვასაც დასვამს. амито аса премитиулат адамიანური რაღაც არმოდგენებით მასეთ სფეროში შესვლას მე არ ვიცავრჩეო მე არ ვიცი რა ხდება ერთი კი ვიცი რომ რაღაც ყველაფერი შეუძليا შეიძლება ერთი რაღაცა გარდაიქნას მეორეთი ღიურთ აი როგორც ქიმიაში ხო არის ერთი ნივთიერება მეორეთ რო გარდა რაღაც აი თელი ქემური პროცესები შეიძლება ერთი მეორეთი მეორეთი გარდაიქნება და სასწაულია არის ისეთი ხნარები გამიგე რომ დააწვეთ და რაც დაწერეთ დაიშლება დაიშლა გაქრება თან კიდე რომ დააწეთებ რამდენმეც ლელა ლენლაຄრება არის ესეთი ნიუტერებები აპარატით გადაიჭებ ყოველ შემთხვევაში ადრე იყო თან რაღაც ამ რაღაც ნიუტერებაში ჩადებ ლელლელამ ჟღავდება სურათი ლელლა ლელლა ცაურა ფანტასტიკაა რა მე არ ვიცეკ რო ხვდება კი კანონები დავხსნით მაგრამ სამულო ჯამში მაინც ასწულია და ვისაც ეს არ ჯერა რა ვიცი ის გაყარებული მატერიალიზმში არის და ამიტომ აი იესო ქრისტეს აღდგომა იმ სხეulit. ერთი კი ამ ნამდვილად არის წერია, რომ ვემსგავსებით მას, ისევე როგორც ის იყო. ეს ნამდვილად ესეა. როგორც ის არის, რა თქმა უნდა. მასთან ერთად ვიქნებით, როგორც ის არის, სხვანაირ როარ ვიქნებით. ის აღდგას სხეulit, აღდგებით ჩვენ სხეulit და განდგომარეობა იქნება აი, მაგალითად ვიცით, ესეც არის ჩაწერილი ენა არ იქნება. ენა არ დაგჭირდებათ, ეს ქართული ენა, ინგლისური ფრანგი. ენები გაუქმდება. არ იქნება, რა თქმა უნდა, არ იქნება იმედი. რა თმინდა იმედი. არ იქნება წმენა. ხო, წმენა იმედი სიყვარული ჩამოtorchება, ყველაფერი სიყვარული. და ამასაც ახსენოთ,ა? ხო. ახლა ჩვენ ენა ფჭirdება, იმედი ჭirdება, სიყვარულიც გამოსახატავად ჭirdება ენა. რო გიყვარს ადამიანი, ენით გადასცემ, რო გიყვარს, ხო, კომპლიმენტები უთხარ. მაგრამ არ შეიძლება არაფერი. იმედი გვაქვს იმისა, რომ ისეც შეგიყვარებს. აი ეს მაგალითი რომ მოვიყვანო ხო? აი ამ აი ესე იგი სიყვარული czymთვის ჭირდება იმედი და ენა. მარტო სიყვარულით ხალხს ვერ შევავაბამ. არამაქენა, არამაქიმედი. მુંჯიებისათ უნდა. ამიტომ როცა ეს სიყვარული გამო რომ გამოხატო მე ეს გზრობა ჭირდება იმედი იმისა რომ ამას შევაყარებ თავს და ენა მჭირდება რომ მივიტანო ამამდე. მივიტანეს ჩემი გზრობა ამასთან ენით გამოხატე. ეს ეს იმედი ენა აღარ იქნება. სიყვარული იქნება. ანუ ეს მჭირდება, ვაკიყარულიც მოსაყობლად. და ესე ძალიან ოპტიმიסטיურია ის ეს ფათაშორის გამიგეთ. ხო, არ ვიცი რა ფიზიოლოგიური აი ეს რაღაცა ხდება გარდა. ერთი კი ვიცი რომ ეს რაც ამიტაძეს გასში რამე არ არის და გარკვეული პერიოდის მე რომ ციტრის მე ნელელა მისი ორგანიზმი, რომელი ორგანიზმიც მაგალითად როჟამა 40° რო იყო, აკა მონელება როგორი იყო. რაღაცა ესეთი sakithebi, piradi ფიზიოლოგიური sakithebi сахарებაში აღხვდება. მარტო არის მიწერილი ლევიტელებში თქვა უდამონიში როდადია ხალხი ლევიტელებში და გამოსვლის სიგნალი როიწება იქ არის რომ ნიჭაბით რაღაცა რო ადამიანი თქვა რო შეჭამს და მონელება იწება ყოველში მიწაში უნდა დაიფაროს ეს ამოიხაროს და დაიფაროს ხო ზემოთ არ რა იყოს ეს არის აღწერილი სხვა მეტი ინტიმური რაღაცები არ წერია დაწლებით ინტიმური სექსუალური დაავადებებიც არ არის ბიბლიაში მინიშნებებია შეიცნო ხალი შეიცნეს იგი საავკოპლენია მოხდა ხო კოიტიუსი ესე იგი ხო ურთიერთობა სექსუალური ხო адамმა შეიძლება ხო აი და შვა შეთი მერე ხო ასევე თქვა ისააკი რო ქორწინდა მაგრამ დაძრლებით არაფერი ცნობა არ არის ხო აი როგორ ეფერებოდნენ ვინ სათკოკოცენდა აყელშიკოცენდა ურებსიკოცენდა უჩებშიკოცენდა სათკოცენდა არ ვიცით იმიტომ ეს ხო თავარი არის და ამ ამებს ჩვენი წარმოქმნებით მაიც ვაცოცხლებთ. მაგრამ ჩვენი წარმოქმნებით იმას ვერ გავაცოცხლებთ, რაც მე წარმოദനში არა მაქვს. აღდგომა არც განცდაში, საში მაქვს არაფერი და ტყვივით რო შევიდე, შეიძლება შეცდომა დაუშვა. ამ ტყვივით რო შევიდე, გავბზენდები სარგებელს სატანა ამით, ჩემი ინტელექტით, ლოგიკით და ბევრ ადამიანს შემაწწენინებს. ამიტომ ასეთი კითხვისგან მე პირადად თავის შეკავებას ურჩევ ყველას. არ ვიცი. დაველოდები დავალდებიდა თogamert'i davalebas momts'ebs ikidan da gagagebinet rogorc moseda ili elaparakeba rotsa ts'avali im kveqanat khoda isem is mititebis gari she raunda galaketot da me ara mags akhla micemuli biblidan isi ra welaperi itsi shen da elaparake khoma adamielma me vitsi ro ar welaperi ar vitsi me welaperi kera zalian bevrame ar vitsi amas me tabdablobit ki aritsra pir da pir gagebit gkevinet ro zalian bevrame ar vitsi a zalian bevrame a tken itsit ძალიან კარგი თუ იცით მაგას რა ჯობია მე არ ვიცი რა. პირიქით შანსს მაძლევს იმას რომ ვისწავლო კიდე. და როცა შემოდის ის წერი რომ მე ყოლაფერი ვიცი. არაფერი აღარ არც მოსიმენამდე დამჭდება არავისი და უპირატესობა ჩემი იმისია არ ამარტო ჩემი რომ მე მართლააა გულწრფელად ვიცახე რომ არ ვიცი არაფერი. ამიტომ უსმეს ხებსაც. ამიტომ გიქხოლებს ხრისას. ის ადამიანი რომ ყოლაფერი ის იცિતრადენა ის არავის არ უსმენს. არავის არ შულს არ უსმენს ტიპი. طيب إذن إيمتورا ეს უფრო ბზენია შვილი რა არ შეიძლება შვილმა რა უნდა ასწავლოს ახლა თქვათ აი თინეიჯერმა ჯერ აიცება არ უسمეს ის არა ამიტომ რა კომუნიკაცია ძალიან ბევრ თქვათ მშობლებს თავი შვილებს რა ახლა 3 400 ისეთქვი 300-თან დაკავშირებით რაც 100 კომბზააა იქნება თქვენ უფრო ისეთი აზრი გაქვთ და მოიგესმინოთ. ბატონო ლეზო გამარჯობა. ერთის ამატება შემიძლია, აი ბოლოს შეთქვით რაც რაზე წარმოქმნა არაფერ ერთისეთქვით, ხო? აი ფანტაზიას რო ავიღოთ ჩვენ ეხლა ფანტაზია საერთოდ გამომდინარე გვაქვს მაგალითად. აი материалы сам говорю да вот как вот усмент რაც ננახი გვაქ ახედა იმებდება მეერე ჩენი фантаზიас და ну что да что რაღაც ракурსები წარმართავთ ხო ჩვენ გონებაში და развеც საერთოდ არც усმენი არ წარმოდგენა არა გვაქ ხო криспен растქვა რომ ესეი гмертма ისეთი рам მოумზადა ადამიანს რაც туалет არ უნდა ხავს курсар უ усნიო курсарсменიაო амазянო ფიზიკურად ფანტაზიის გაქანებაც შეუძლებელია რიტორო სწორად მაინც ვერ ჩამოვაყალიბებთ რა ჩვენ გონებაში ამასთან დაკავშირებით რაღაც რაღაცებს და მაგიტო ეგ ექნება ყოველთვის მტრევა და arasori ვიზიტ ერთ სიტყვით წასვლა ხო და უნდა დაუჯერდეთ ერთ სიტყვეთ რაც ერთხმა დაგვიტოვა მე ასე თვიດო ამა მადლობა კეთილი arasori شهادتულება ფანტაზია იქით არიგვეკნება აქ უჭერდება ფანტაზია რეალობიდან იღებს საფუძველს, რაც რეალური არის, რაც ჩემ თავშია ირეკლა, ან გამოცხადება, გამოცხადება უკვე ფანტაზია არ არის, მოსეს ფანტაზიები არ აქვს, გამოცხადება, ეცხადება ღმერთית და ეუბნება, სულ სხვა რამე ეგ. ეგეც რეალობა არის. ამიტომ ძალიან რელიგია საერთოდ ფანტაზიის სფეროა. ნებისმიერი რელიგია ეს ადამიანის ფანტაზია არის. და ეს ნიჩი აქ ადამიანს ამ სამყაროში ო, ამ რე იღებს ესე იგი რაღაც გარკვეული იდეების ერთობლიობა რეალობიდან, ობიექტური სამყაროდან. მერე თვითონ თხზავს ამას, თქვა და ზღაპრები, ნობილიარი ზღაპრები, როგორი შემოქმედება არის, ეს ფანტაზიის ნაკოფია. თოღაური ადამიანს რატო ჭირდება ეს? თალკე თემა კიდე ამას უგავწეთ, ხო, შორს წავალთ. და იქით აქვეყანაში ფანტაზია როგორიც ასეთი არ გვექნება. აქი ჭირდება ფანტაზია აუჩილებოთ უნდა ქონდეს შემოქმედ ადამიანს, მუსიკოს, კომპოზიტორის, მხატვარს. თუ ფანტაზია მას არა აქვს, აკანება თან ამავდროულს ნიჩი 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 აუცლებელი. ნიჩი პლუს ფანტაზია და ეს ნიჩი თუ ხატვის ნიჩი არ აქვს, ფანტაზია რა აზრი გაქვს ფანტაზია. და ფანტაზიის შემოქმედებაში მიღებული არის და აუცლებელი არის. ხო, ვისაც კარგი ფანტაზია აქვს, კარგად წარმოიდგენს რეალობიდან რაღაც სამყაროს და დაგვიდგამს ფანტაზის ნაკოფია ფილმები, რეალობის ფიქსაცია არის ლიტერატურაში, ხელოვნებაში. რეალობას აჩვენებს ობიექტური სამყარო არის ეს რეალობა. მე სიზმრებიც რეალობა არის შენ სიზმრებიდან ამოღებული რაღაცა და მე ამას რო წერ ფანტაზიებია ესეც ვთქვა რასაც აკეთებ და სიუреаલિストები მხატვრები ალბაדור დალი და მისი მიმდევრები. ა ასე რომ ეს ჩვენ იქითა ქვეყანაში ფანტაზია ადამიანს არ დაჭირდება. ხო კარგი რა მე როცა ფანტა. ა ვიცით ვიღაცებს ისი ამონებს ეგარა. თუ ხრმა თგავართ ქრისტიან რაღაც როცა ქრისტიანი ხდება ადამიანი იმას ფანტაზია აღარ აქვს. და რატო გავახანო შეგნებულად რაციონალურად ფანტაზიე. აი მაგალითად მე ფანტაზია ნამდვილად არ მაქვს. აი ახლა დაფიქრე antisense, პირადად მე არ დამიჭერია ჩემ თავში ფანტაზიით. არც ფანტაზიით ვლაპარაკობ, არასოდეს და არ შევდივარ მაქს პერვერში, ან სიზმრებში გადა ეგ მოყე. აა, არა, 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 არა. აი ზღაპრებშიც აღარ ყვევი. არ ვიკითხულობ ეგეც სიზმრებს უკვე. ან ჭირდება ფანტაზია. აი რა თმინდა. რეალობა მჭირდება მე, რეალობა. ასე რომ ბიბლიაში ძალიან მეური ფანტაზიით ეკითხულობს. თავისი ლოგიკური წარმოქმნებით, თავისი ფანტაზიებით ამახინჯებს ამას და ასე შეიქნება სექტანტოპა. აბა ფანტაზის ნაკופია რასელიстівების მიდგომა, ფანტაზის ნაკופია გნოსტიკოსები, ან ყველანაირი დენომინაცია, ეს ფანტაზია, რომელიც თავთავისი დრას ფანტაზიური რაღაცა რელიგის წარმოამდგენელი და არც ხილვა ხonie, არც მნეთი გამოცხადებია და მეჟუტურებს გაუთავებლად. და რეალისტები, რომლებიც თება არიან ესეთი რეალისტები, ბიმლის გარეთ არგადიან. და ეს ესენიც პასტორებიც წმალშები თუ თეოლოგებიც ვიცი რომ არასად ფანტაზიას არ ახანებენ ეს ჩვენ ჩვენი შეგნებით კი არ ხდება როცა ქრისტეს უკვე კარგად შედიხარ ქრისტიანობაში ფანტაზია უფრო მე მეც გეტყვით აი შემოქმედებაც კი აი მიწერი ემპერიული დაგები კლავს ქრისტიანობა იმიტომ რომ ეს ემპერიული სამყარო სატანასა აქვს ჩაბარებული აი ამას ვერ არკვევდნენ კარგად და ვერ გამიჩენენ სიცი ერთნი უკიდურესად აცხადებდნენ რომ ყველაფერი სატანურია, ხელონება სატანურია, არა მეკობრებო ხლა. ეს არ არის შემოქმედი, არ არის სატანა და უბრალოდ შენ ცოდვა დაცემული ხარ. ღმერთის ნიჩიგან ბოძებული ნიჩიກະ და შენ სატანას ემსახურები. სატანური არ არის ხელონება. შენ ამ ღმერთის ნიჩით ამ სატანასთან روح არ გამოuscიდული ემსახურები უკვე სატანას და აი კიდან რო იყვლავ ძივით ძალიან ისეთ ფორმულა გამოიყარეს. ყველა ფერი სატანური არის, ტელევიზიაზე არ არის. ეს არჩევობის უფლება აქვს ჩვენ გავაანალიზოთ და გამოვიყენოთ ამ ამ დედამიწაზე შეخورოთ. იქით არ დამჭirdება. იქით არ დამჭirdება მე ხლა ამ წერლობა და ციგნების კითხვა. ჩვენ იქ რა ვიცი იქ რა იქნება. აი ხო ხო და ერთი სიტყვით არის, გადმოცე რომელთა წელიში ხო? რომeltena წერილდნენ იყო ციტატა ის რაც თვალს არ უნდა ხია როგორ არ მოусმენენ და გული არ გაუვი ადამიანის მოუმზად და თავის შეყვარებულს ესე იგი მოყვარეს თავის მოყვარეს თან დავამატოთ მოყვარეს ვისაც აყვარებს ქრისტე იმისთვის არ არის მომზადებული ეს ხეთ ესე იგი გამოსყიდულ ადამიანს ქრისტეზე შეყვარებულ ადამიანს ქრისტიანება მე მოგიმზადე ის რაც შენ არ გენახია ყურს არ მოусმენე და გული არ გაგივია იმიტომ რომ შენ მე გიყვარვარ და ვისაც ქრისტე არ უყვარს იმისთვის ეს არ არის დაბოლოება შეიძლება ერთმართველობა თავის მოყრულს მომსა და თავის მოყრულს ეს გამოსყიდულია და იმ გამოსყიდულ ადამიანს უყვარს ისო ქრისტე. იმისთვის არის ეგ მერვე თავში ეგ სხვათა შორის ამას წინ მე შევიდე მეექსე თავია რომელთა წელი გulis ხო მართლაც სწორი იყო ირა თქვენი ისა მე ამაში არ გადავიჭრათ რაღაც ერეტიზმში და ხელონება როგორც ასეთი არ გამოვაცხოთ რაღაც საზეიგრობად ხელონება მუსიკა და ესთეტიკაა უცებელი ადამიანის მოთხოვნილება მე სიამონობა უბრალოდ ღმერთის ხო თვალი შედა ყველაფერ amas და სიამონობას უბრალოდ მეтат ვიღებ და ვისაც ღმერთი არაცამს ის უკვე უკვე ის ვისი სატანასის ემსახურება თვითონ არის და ჩვენ კი ვიცით ვის ემსახურება და პარადოქსი არის ჩვენ შეიძლება დავტკეთ მავნებლობას ვერ ვერ გარწევს ჩემში ის ხელოვანი. ხო ამსახურებს 사ტანას ნიჭით. ხო მაგრამ შენ მეერე შემაწდენ. ა პრიორი ვიცი რომ ეს ნიჭი რატო ამსახურებს 사ტანას. თუმცა მეტყობა შენი ძალიან შენით. ასე რომ მერწმა 사ტანა რომ შეგმნა არსება, უ უგაუგამართებული ტიპია თორე ის ეს ის კი არ არის. თხა მერტი არ უნდა მაგას აუჟანყდა. ჩვენს კიდე რომ შეგვაცდინა და მე ყავა მამდა კრისტემ ჩაჭერეს და ახეთ გადმოდიო მითხრა ესე გამოყოფ ნახე გამოყოფას ნიშნავს ხაგიოსი წმინდა სרוვე ძახით ჩვენ და რომელი ქართული იყო გამოყოფილი ღმერთისთვის რომ გამოაცხადეთ ქართველები 100000 წმინდანი ხაგიოსი რომელი არის ეს საფუძველოება რაღაცა ტერმინების ჯახაჯუხი არის და გაუთაებელი რაღაცა ერთმანეთის გიორგობას გილოცავ აი კიდე ველაზე უშინა არso აი sais გიორგო მის მიერ მხოლოდ აი რა არის ეს ცალკე თავარ ანგელოზობას გილოცავ. გამოა ნათელაშვილი, გამოა ის, გამოა ეს ხო. აი ეს კითხვა მაქვს. რა? მილოცავ მე გილოცავ. ან ეცე ზოგი კომპლექსია. მე გილოცავ. აი რა არის ეს? ვერბალური რიტუალი. რელიგიური ვერბალური რიტუალი არაფრის მომცემი არ არის. ან გიორგის რატო მილოცავ გიორგობას? ერთი ადამიანი იყო. თავის დროზე რაღაცა კაცული მარცის რა იყო, როგორი იყო და შემონახულია ისტორიაში. ხოთ ეს ეცემა. რა ვიცი мотиваცია რა იყო მისი შეიძლება გაგიჯინიანდი და იმითੋਂ ვეცამე რა ის მარტო ღმერთმა ის ის ღმერთისთვის ეცამა თუ ხო دادო სიწოცხლე ღმერთისთვის თუ არა საქართველოს მოძამეებმა სიჯუტე შეეცირენ ხათერზე ფეხის დააბიჯება არისურვეს და დაიხოცნენ მე ხათერზე ფეხის დააბიჯება ღმერთისთვის მეორე მცენების ის არის ეგა შესრულება გამიგე რო და ღმერთი გიბძანებს მუსულმანების მე დაგებიჯა ფეხი რა მოხდებოდა 100000 კაცი შე ციცოცხეს მიიღებდა. მე მუსულმანი რაფერ გავხდები ახლა ჯერ მუსულმანობა რა ჩემ ფეხები არის. გულს ვინა მოგიღებს? მუსულმანულ გული არ არსებობს. გული ცოდვილია და გამოსchidულია. ამიტომ 100.000 მოწამე რომ შემომტენეს, აკა ფეხი არ დაადგო. დენგა, შეკაცო. როგორც იტყვიან ე გორულები, დენგა, შეკაცო. ა? ფეხი არ კონდა? მეორე ცნებად, תანახმატ, ხატები რატო გააკეთა? აი არ უთქიათ რომ ქრისტე დაგმეო? ხატებზე ფეხი დაადგო? კარგი რაღაცა იყო წარმართულ ქრისტიანობას ღმერთმა აუჯანყა ქართველებს ვიღაცები მოვიდნენ და გეოვნებიან იქნებ ესეც გავიგოთ ესე კაცო რა ეს стереოტიპული მიდგომა ამ ისტორიის საკვა გულ უშემაცხებელია რა ესე არ შეიძლება გაგებული იქნას ღმერთმა გამოუშვა ისენი რომ ა ეს რაღაცith ხომ და შეჭირება მოხს და ნახე რას გეოვნება არც ამარწერია რომ ქრისტე დაგამე არც ამარწერია ქრისტეს დაგმობა არ შეიძლება რაც ნეგატივს იცოცხ ხო დაგმოს იყვით გულით ხო მეცერები ამ სიყვარულს ხო მე და თან შემკлав, მე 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 ხო არ გაგიჩავებ რამეს? მაგრამ თუ ამას იტყოდენ, რომ გამოიცვალეთ ეგა, ჯერ ერთი დასანგრევი იყო საქართველოსი ყველა ძარი. სატანების კერა არის და ამას ღმერთის მითიტები თაკეთებინა, ღმერთმა დაუშვა ეგრო შემოსულიყვნენ ეგენები და თქვენ კიდე როგორ ინტერპრეტაცია გაგაკეთა რამა კან ქრისტიანები ვართ, იცი? ვერ შე მაგარი ქრისტიანი კომუნისტებს გამოდის. ბოლშევიკები აკოლევინები თავს ეწერემოდენ სტალინურ идеოლოგიას და არანაირად პარტიული მას არ იმაშებოდნენ, არ მალავდნენ, აი კომუნისტი ვარ. აი გაგიჟდი თუ რა, დამხრეთ რა კომუნისტი. გამოდის ქრისტიანი ეგეც ხო? აი ეს ფანატიზმია ხალხო. ქრისტიანობა ფანატიზმი არ არის. ამიტომ საბუთად არ გამოდგება ის რომ 100 მოწამე თუ 300 მოწამე ხათს ფეხი არ დაადგა და ამიტომ განვადიდო მე ეგენი. გაგეთ ერთი რა. ხათს ფეხი დაადგა და სასადგმელი იყო იქაც და ციცოცხლე შეინარჩუნე. უსმანები როგესეოდა აი ესე წარმართებიე არიან ხო? არ დაგავიწყდეთ ეს muslimanები აブラამის შთამომავალია. სემ კიდევ რომელი შთამომავალი ხარ? ესენი ნამდვილად აブラამის და ქართველები ნაშმოკი არის რომელიმიდან გამოდის? სემი, კამი და იაფეტიდან რომელია? არის სემიტური მომთგმა, საიდანაც არის ებრაელები და არაბები. მაშინ ვინ უნდა იყოს? რჩება იაფეტი და კამი. აშერო ნახე ვინ მოდის? აブラამის შთამომავალია. და ანას ღმერთი გაითვალისწინე rato შემოგვიਸੀა. და რა ზგეუნებარო? და რა არ თანამშრომლობდნენ მეფები? ხალხს არ უხდიდნენ? რა ის სპარსული კუდი არ ახურვა ერეკლემეფეს? იმიტომ არ დააყარა თამზე იმ გოგონა მის ეს მოთხრობაცო რა მეფე ერეკლე ინგილოქალი. და სწორავით ეს გადმოცე. სპარსული კუდით ხო ეს არ არის ცნობილი? რატომაც gahურავს თამზე სპარსული კუდი თუ ქრისტიანი ხარ? ხაც ფეხი არ დაადგეს რა მე უვნებია და წმინდანები არიან. ესე აგე რა ა და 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 თამაზ ღინტურიც თუ თაიგიზა თუ რაღაცა ღინტურიც იქ შევარდა მეამგრია კარები და თქვენი დედა რუსებო და გაუმარჯოს ლომისის ჯიგારોშენო და მოკდა რა ქრისტიანია? ამიტომ რა ეს მაგარი მოწმნი არი? ეს აღირებული მოტივაცია ვინიცეს? ვინ გაიგებს ამის მოტივაციას ღმერთის გარდა? და თავად იმან შეიძლება იცოდეს თუ კითხებს დაუსვამთ. მაგრამ რომ ეს არა ქრისტიანული საქციელია, იმიტომ რომ ჯერ ერთი სალოცავად სად მილი ხარ შე საცოდაო ეს небеის ვერადგენზე შეიძლება ელოცოთ, აუндай ელოცოთ, უкоменეს არიცნობ. არაფერი არიცი და ლომისის აძარში, ლომისი виноშმაქია. ვინ არის ეს ლომისი? ასე რომ რაც მოხდა ეხლა როგორ არის გასაგები ისა ქრისტიანები არა? წმინდანები ჩვენ, წმინდანებს გვიწრა. ჩვენი მართმადიდებლობა ჩვენ, ეგ და એમ ხობა თავზე თუ და એમ ხობა ქართველებს. აი მაგის გამო არ უწდებით ქართველი ეთნოსი, მაგრამ მრავლება აზერბაიჯანელების ონხები. ასე თუ გააგზელა 50 წლის მერე მან თვითონ ჩამოსატვლია აბორიგენი იქნება ქართველები, აბორიგენი მკვიდრი მოსახლე. და სახელმწიფოში უკვე აი ხოროვაში უკვე სხვა ხროვა იქნება და იქნება ფესჯობია კიდე რა. ქართველს არ შეუძლია ქართველის მერიტას ქართველს და აგერ არის ამ თა 30 წელ짜რა ქართველი ქართფერცხმარობს აზერბაიჯანელები მან ჩვენურად გძრონენ თავს და ტერიტორიაც კი გარყეული მი ჩემოვიდნენ და აბრალეთ ახლა სააკაშვილმა მიცა იმან მიცა ამანც ერთი რა ყველა არის ძმანანი ადამიანები რომლებისგანაც მიდა ოფიციალურად ეკლესია გადაცალევიც მერე აი სიფარავს საქართველოს და სადაც ეგ ფარველობა მითხარით ერთი ანგელოზი გასაგები ანგელოზი არ არის ადამიანი არიან კეთილი ანგელოზები, მარველი ანგელოზები, ნამდვილად არის. თავ გარანგელოზებია ეს ბიბლიაშიც არის და ყველგან არის. ანგელოზები ნამდვილად არის, მაგრამ ადამიანი ანგელოზი არ არის. აი, როგორც ადამიანი არ არის თევზე, არ არის ცხოველი, ლომია, ლომი, ლომია, ადამიანი, ადამიანია. ზაღლია, ზაღლია. ანგელოზი ანგელოზია, ჩვენ ჩვენ ვერც განსხვავებული. ხო? ამ ცხოველთა სამყაროში ჩვენ ადამიანი უფრო განსხვავებული ვართ, ესე იგი, სიცოცხლის მატარებელი ვართ. ანგელოზი სხვა არის, ულიერი არსება. და არ იფერავს ანგელოზები ადამიანს, მაგრამ ადამიანი ანგელოზად ეხლა იქცეს და გამიფეროს, ეგ ეგ ეგა ინკარნაცია. ესეთ რამე ეგ არის თავად ოფიციალური სახელმწიფო რელიგიის შემუშავებული გეგმა ადამიანების გამოსათაყვალებლად და თან კიდე კომერცია ყველაფერი შემოოსულო. როგორია ამას რა მოყვა? ისე დასვენების დღე მოყვა სახელმწიფო დონეზე გიორგობას. მე იქ რაღაცა getElementById არის, მაგროს პევირმე იყიდება. ვაჭრობს ეკლესიამ რელიგიური ნივთებით მე ისე წმინდა სტატისტიკაში 23 ეს ნოემბერი გიორგობა რამდენი შემოსავალი შევიტ axle კლისიაში რა და რა იძახიან ამას და ყველა ფილი ნათელი იქნება რა რა გიორგი გილა გიფარავთ არა ის გიფარავთ კიდე რა გიორგი მჯერ ერთი ბერძენი იყო ანარი ქართელი არის იყო სიტყვაზე ვიძახი და თულ დაფარვა ჩემი ახლობელი გარდაცვლიმი ფარადის, გაცილებითი მირჩემია ჩემია გენეტიკურად და შენი გენეტიკური, რომელიც არის შენი ნათესავი. ეს კიდე კიდე გასაგებია, ხო? ახლა ვიღაცა როდი ზღadze, რომელიც აუკუნია დაშორებული ვარ 1500 წელი და მეტი. ახლა ასი ფარავს ახლა გიორგობა და ყოლა იმას გიორგი კუია და სახელები გიორგი გვაქვს და არა იმიტომ მივიღეთ შინაარსი ჯუმერები და უშანგები რა. კი, გიორგი, მე ვერ ძროოლის სიტყვაა, კარტული ფორმეთა. რა ვიცი ესრე, საქართველოს ძალიან გასაცтенელია ამ კუთხით რა. ყველა ზეუბედური საქართველოს რატომ არიცი? აი ესეთი რელიგიური, ევროცივლშეში მიდიოდეს, კაცე, არცერთი ქვეყანა არ არის ევროპული რა. აი ესეთი რელიგიური კარტველები როვარიან, ყველა სფეროში, აი, გამოთაყვანება. აი რუსებიც არ არიან ასეთი დამჯერეთ. არ არის რა ესეთი ყოვლისმომცველი რელიგიურობა რუსეთში. ლიბერალიზმი, რეალელს უფრო მაღალ დონეზე ვიდრე თქვენთან არის როგორიათ ორი წმინდა ოჯახს აშენებს ვასაძე ხო არის. იქ არის, თქარიალებს რა. სულ სერიალების სულ მაგის პროპაგანდაა. ნუ წაიღეთ ტვინი. აი სენი კიდე უფრო ევროპული ღერებულებებით წخورობენ კიდე. არა ჩვენ ისავარ ჩვასავკუნები აღორძინდა რა მანდა რა. რა ვიცეს რა რა ქვეყანა ვერაფリット ვერვეცერები და ვერც შევეცერები და ძალიან ცუდი მომავალი წელი ეკრებათ არჩევნები და მე 4 წელი და რა ვიცი მოკლედ ტერს არ ვუსურებ მეგობრებო, ჯერ სოფლიოში რა პრობლემებია ისAireკლება საქართველოსезде, იმიტომ რომ საქართველო მიბმულია მაგა. რა თქმა უნდა, კიდე გაძვირდება ყველაფერი, იმიტომ რომ არაფერს არქმნის საქართველოს ოკასს. უvarphi და უთო ზარმაცები გამოდიან ინსტიტუტებიდან. გარკომანები მრავლდება. არის ეს თავისუფლად, აი არანარე არაფერ არ კონტროლდება. ერთმანეთში არის ძალიან მაგარი შუხილი ამ არაკონტროლებ თაობა არანაირი მორალს არავინ არიცავს ეთიკური ნორმები სრულიად არღვეულია ამის გამჩაღებელი სწორედ ეს ინტერნეტსაშუალებაა არის საზღარი ფამილარობა ხო და ძალიან ბერც აღარცუნდა ძალიან ბერმა მიატოვაი Facebook-ის, ინტერნეტის, ისე რომ დაიშვენა რა კაცმა რა ბერმა მითხრა ეგ არა რა არ ამა გარმ인다 ნუ არ ჭილება ხო და საზღარეთ ეს მოიხმარება ბიზნესის ვარიანტი სამსახურისტვის აი რა არის ფეისბუქში არზის ჩვენთან არაჯერ რა არა ხამის რო არის რა გარეთ ახარ თელი 10 საათი 8 საათი მე საქმეები გაქვს ახში და თუ მოიწალებს რა ხა ჩაუჭიტინებ ცოტახანს რაღაცა ისე მან ცხოვრობს ძალიან ბევრი ხალხი ინტერნეტში ცხოვრობს რა ფეისბუქში ცხოვრობს საქართველოს ძალიან ბევრი ფეისბუქ ლექტორებიც გაჭდნენ ამ ბოლო დროს და ღრიტინობენ ამოიწერე და აი ისტორიკოსები ძველი აი ამოცლის ხალხი გაუბედეს ცხენო და ისინი და არი, ბუჩუ-ბუჩუ არი, ლაზარეს, აკარიაძეა თუ რაღაცა, ბუჩუ-ბუჩუ ლაბარაკოც გამა. რაღაც ეგეც ეგა, მაგასაც მოუნდა რა. იმიტომ რომ გამოიწერეს რო ღრიტინობენ, იცით რა ინტერესი ეგა? როგორც კი ნახავს Facebook-ის, ვინც აკონტროლებს მაგას, რაღაც 2 კაპიკს ახალ საქართველოს 300 ლარით დაგირიცხოს, იმან ეგეც ფულია, ხო? შენ იბოდიალე და ამ ბოდვას მაყურებელი რო ყავს და ძმები გამომწერი, შენ 300 ლარს აგერ ეს ხალხი გე, ამას კი არ იძახიან. ერთი ჩავდ და რაღაცა ყובה ამ იმეებზე, ლიცინ ძორებზე და რაღაცა გახურებებზე გამიგე. ღერიტენებს გამოიწერეთ, გამოიწერეთ, გამოიწერეთო რა ეს სტიმულც მასძლებს ახლა. კი არ ეუნება ხალხს ეს რა სტიმულია, ფული სტიმული არი. თორე ისე ხო უსმენს ხალხი? აა რა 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 მოუღეთ ტვინი ხალხს. მერე, გამოწერა შეუძლია იმას, ვისაც ანგარიში აქვს YouTube-ის. ისე ვერ გამოიწერ. უნდა გახსნა YouTube-ი და მერე გამოიწერ. კომენტარსაც ვერ დაწერ თუ YouTube-ის ანგარიში არ aga. ანგაც მე gak aritsis. მე რა ყოლა შეუძლია ამის გამოწერა ახალგაზრებს? ახალგაზრებს რა თქმაა ამის ბიუჯეტი? ამიტომ მადლობელი იყოს კიდე ვიმა შეძლო რაღაცა გამოწერა ეს 15000ა თუ რაღაც არ ვიცი რამდენი იყო. მადლობა მოუხადა იმას. ეხლა ჩავთე. მაინტერესებს ეს რას იზნებს ლაპარაკს. მოსმენელი მაგ რამდენი იმეს. თავდება და დაიწყო ბოდიალები წი zwrაზე, kerkhevze, amazze, imaze, tsaglebze, katebze მაგრამ ყოველ 2 წამში იყო ისა რეკლამა. ბჯო რა მოსასმენა 14 წუთიანი შეიძლება 14 წუთიანი მასში 7 რეკლამა იყოს და ამას ვინმე მოუსმენს? ესე იგი რეკლამები ხო იცით რა თქმა უნდა. აფულს იწერს. დაახლოებით ესე 400-500 ლარი ეგეც ფულია. არა 300 დოლარი გადავა 600 ლარი 800 დოლარი. ემიტომ ღრიტინობს ეგაცა. აი ترى უსაკმორობა საქართველოსი გამეფებული რა. რა თმე ეს ბჟუტო რა კაცი წიგნის ეპოქაში ვცხოვრობთ. ახლა ამან რა უნდა მეთქას ინტერნეტიდან გამოიღებს, ა ზარმაც ხალს აწვის. დღეს ინტერნეტშია ყველაფერი. ა მოკრე ფა და კონსპექტი გააკეთე და დაიდე. წინ წაიკითხე მოყევი ლექსი როგორც ის გა. ბიჭი აქეთ მაიხელერო წესის დებილის ყვერიტასი რომ დავარქვი და დებილოტასი ესაა. აი სულელი ისა ვიმე ფარიანცი როარი, ერეკლე მეფეანზე გომკოვეخي. აი ეს ამოწერს და депsinა კითხულობს. როგორია ეს ყოლა შეუძლიათ ზია? სახში და აბა გამოიწერეთ რა, გამოჭრათ სტიმული მიქნება რა. რა სტიმული ექნება? ფონის ხო? რა სეგრეტინები ამ ხალ ჯერ ერთი ვის რა შეფერება თუნდა შენი ბოდვები. ხო, ბოდვები არაფრის მომცემია, მარქსიზმის ბოდვა რა თმენდა, ნიანდერტალელები და გამოქვაბულები და ეს ვისავლებავ შუბაშში. გამოგვაჭוקეს. მაგრამ რა უნდა რა კაც რა ორი კაპიტი არა გადაგდებულია და სალამ პენსიამდე მე ვარ 65 წელია ხო პენსია თქვენთან კაცების აი რა ნახა ბიჭო ვიღაცამ მოთხრა აი აგერ დებილები მოაგროვე ნათელ მხილველებიც არიან დებილებს მოაგროვენ იქით არიან კიდე უფოლოგიები დებილები მოაგროვე და ყველას გამოწერილა გისის და Facebook-ი მაგას ფულს ეხტის რამე თუ ის იღებს ფულს ვინც რეკლამას დებს მანდა ამას უნაწილებს კაპიკებს რა ბერჯა ляგი ხსენით I am gesetzta tuga sakartveloda adre githarit 15 dzilis uk'an es bolos mouughebs kartonitsrat. to kartvelis uk'ars ioli gzet pulishovna. da argues tsenebas oplit'a shenita moypoequri sheni. ai o oats'iaba k'a masiourat esia. samekhi upram shtomelia. khelosania mghbavia. kartveli apa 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 apa. apa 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 apa. sazghvagarit tu tsava ikats an ან რაღაცა საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზეა, ან მენეჯერის კურსებზე გადის, ან სოციოლოგია, ან ფილოსოფია, ან თეოლოგია. არაფერი რა, გამრავდათ ფუნოლოგიები და რა ვიცი, მენეჯერები. და ეს სიზარმაცია, ხა ხო, მატერიალს არავინ არ ქმნის რა. დოვლაც არ ხვენით. რასაც არქმნი. ჯერ შენ ხალხს ვერ ახმარ და გარეთ რა უნდა გაიტანო? ხო დაერქ ჩვენიერდეგეს უკვე რასაც უნდა გიბძანენ იმას გააკეთებ, თორემ და დაგადებენ სანქციებს. მაგიტომ არის რომ რაღაცნაირად, აი როგორ გავძლოთ, როგორ გავძლოთ, ჩვენ თავობა როგორ არის, აა როგორ გავძლოთ ეხლა რა, ბული ვაკეთოთ, თან გზა და გზა ავიბარგოთ და ყველა ყველა ეს ძველი kartuula თუ რყვას, საგვადრუцо განწყობა. ჩემთან და ნაენას ტრენერ უსულად. საგვადრუцо განწყობა, გვადრუცი kartuula, ძველი kartuulshi რუსულად ჩემოდანია. აი რა ზიან უკვე ჩაჭყობილი, თუ რამე აითესებიან. იმიტომ რომ მომზადებული არიან შუელები გარცსაა სწავლობენ თვითონ ემოენზადნენ ყველანაირად ფული მოაგროვებს გადაიტანეს ეხლა მოხდება რა მე დააითესებიან დააჩება მათ არ ახურა საწალი ხალხი তো ეს მოსალოდნელია ჩემო კარგებო ყველა ვარიანტი ეს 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 გზა მეტყველებს ესე ქვეყნები არ ვითარდება არაგაც დაქცეულია ქვეყანა რელიგიური გახდა ქვეყანა უსაკმორობას ამრავლეს მართლმადებლობა გაუთავებელი პურთან დაკავშირებული ან პტერთან დაკავშირებულია ჭამასმა მარხვები, თავ მარხები კვირის, მარხები დღის, მარხები წლის, რა მარხები დაბე სამსახური რა ვიცი მე, სამსახურის დისციპлинаა. კანადა რო მარხვებს ეгадаვით, აემყოფებს ქვეყანა რა. ახაც არიან ხალხი სხვადასხვა ის, მაგრამ სამუშაოებს რეჟიმს ვერან ვერ დაარღო ეს. და აისრაკე. ეხლა საქართველოს მოსახლეობა რამდენია 3 მილიონი ავიღოთ ქართველი, 2800, 3 მილიონი ავიღოთ ქართველენოვანი. ეხლა ეს გავquot რა 3-ს უცოტა. ქალი, კაც, ძალიან ისეთი პიროვნტია, მაგრამ მაინც. ესე იგი, რამდენი ყავს ჩვენ, ესე იგი, ამ 3 მილიონში, ქალი და კაცი. გავყოფთ, ხო, ბავშვი. თითochond ბავშვი ყარიქნება. მე რაღა, ასაკობრივი. და რამდენია შრომის უნარიანი, ვთქვათ, ადამიანები, რომელს რამეს ქმნის. აი, ის არის ნამდვილი მაცხოვრებელი ჩვენი. და ამას რო შეისწავლოთ, მიხვდებით, ვაკეთეთ რამეს თუ არა. ძალიან ცერი ერთად დაარავდებით, კაცო. ამიტომ ეს პრობლემა რო შეიძლება ეკვნება ქვეყანას, გარედან შემოდის ხალხი. ასე ავსება, აი ამერიკასაც ცესი არის, ყველა ესე, ამიტომ ჩინეთი და ინდუეთი ეს მუშა მოსამსახურებს ამრავლებს, მონებს ამრავლებს რა სოფლიოსთვის. ეს არაბული ქვეყნები. მატება ხო მანდარი. დაბერდა კაცო ევროპა დაბერდა, კი არა იაპონიაც ბერდება. აუცილებლად ეს შეფსებაზე მიიგეთ ინდუეთი, ჩინეთი, პაკისტანი, რამタイル ეს ხარახურა ხალხი ხო? აი, გამამდებიან ეგენი. oda ayram saltayebshi mere romojdebian esen ay kharisxi tsetsema iqo dro rotsa upo gamravleba gareda nagtsirdebuda ager sheni zalebit ravdebuda frangi germane da kho iqo quelaperi ragats eseti kharisxiyani da gamzle katso 10 tseli da 20 tseli gvak argi ra mankana gvavo 3 tseli tsat sheileba tsalovi 20000siani da 30000siani aseti adameneve arabis armotsons da akhla ertheulebs kai jan da bas es ay es ro gamravda amis agitatsiya tavitsqo propaganda da და როჩემ მეყვანი ცე გაჩერდნენ. ოღონდ შენ ბიზნეს ემოქრები, აი როგორც პავლეს ქადაგება გახსოვთ, როგორ შეხვდნენ ეფესოში და იმაში, ა ეს ახლა არტემიდას ტაძრის წინ ხელოს ეე უ ამას თუ ხალხი აყვა, ჩვენ ჩვენი ხელობას დავკარგავთ რა. გასწოთ. და მართლაც ესია, კი. რაღაც ხვალი გარ გაყიდი ამ სი <li> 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 მაშინ vaišali kodvo, kheloba tsartmeulia, amdam martme deblobis atvis mteriia kristiani. Magra ras gabedaven ekhla, kho, shovridan laparakobt kho tshen. Madro iqoman abdulat momihtebotren ra. Ar momasvenden den telefonze. Kamomigzamnde khre, 100% yani. Sadats ar moasvenes, ra ekhla imadze mets laparakobs ekhla laparakobda is akhalgazdebi vins gareges man vitrem ev laparakob. Ase gabedulat vins me laparakobs sva. და წარმოიდგინეთ ახლა ნანდუ იყო მე. არ მოგაშენებენ, ხა თუ არ მოკალავენ, არ მოგაშენებენ. ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ იქნება. შენ არ შეშინდები, ოჯახის წევრების შეშინდებიან. იმათი ის გამო ნერვიულობა დაძაბული იქნება. მათ არ არის სახელმწიფო. და რა სა�ეთებს ეს კაცი ამ ისთანას? მოუთხაროთა გადავაგდოთ ქვეყანავ თუ რა? ელემენტაროდ აჯანსაღებს რაღაცა გარკვეულ რელიგიურ მიმდინარეობას, ხო? ესე იყო. ახლა ნელელა ნელინა გადადის ისი რაღაც ცოტა სხვა სხვა შეგრმეებს ხომ ის ინტელექტი იძლევა ამისაშუალოს როцо გააგრძელოს ეს გზა და ბოლომდე კათარ კათარზისი განიცადოს ამ ამ რაღაც რაც აიგიდა მან ხო აიძულებს დატოება იცი ქვეყანის რა და რაღაც ადგელი მე მიჩინე რა შენ იყავი დაინტერესებული სახელმწიფო რო ფაკულტეტები გამიხსენი ახადა ფულსაკეთებ რო გამომიშვიკიდან ჩამში აი კომუნისტებს უფრო მოწესრიგებული ხონდათ ასტავლდნენ ტიპებს და მოუძემდნენ და ადგილს ამუშაოს. ეგ შეწყნა 70-იან წლების შვაძლებსში, აღარანაწილებდნენ. და მაშინ დაიწყო კრიზისი. მაგრამ მანამდე ექიმი დაამთავრებდა იმავე წუთის სამსახური უნდა. სადღაც აი საქართველოს ტერიტორიაზე გაანძესებდნენ. სამმშაულო გაკ მორჩა. უზრონყოფილ ხარ სახელით. ხო. პარტიული მუშაკები ხო საერთოდ. მასავლებლებიც კი სოფელში უზრონყოფილ ხარ სახელით. ესე 60-იან წლების, 70-იან წლების შვაწლებამდე. უმუშევარც არავის არ tỏებდნენ, ესე მე მჭირდება ისე რომ გასავლე. უფასოდ გასავლე, ჩემს სამსახურში ხარ. ეხლა კერძო ვიღაცა ვიგენდა რა სკოლას დაარსებს, უმაღლეს, მოგცემს ფარატინა ხახალს და დააფურთხე ზეთ. არავის არ ჭირდება. ვერსად ევერიმუშევ მაგულით. ერთი ბენდიგვი ზემათქა რომ აი მე დავაკავებო, მაგრამ ეკავშირე მე არ ვიცი რამდენი შეიძლება შეასრულა მაგალ. პირველი გამოცემა მართლა დააკავა ვიღაცები, მაგრამ თავი სტრუქტურებში რა მენეჯერები და რაღაცები და ყველა მენეჯერი ხوار იქნება ხალხნობო მენეჯერი მოგქართულად თუ თქო ბრიგადერია სხვა რამე კი არაფერი რაღაცა ავარია გარყეული რაღაცა ადგილის სივრცე სადაც მუშაობს რამოდენიმე ადამიანი ამონდო შეუდგინოს რაღაცა გრაფიკი ყველაფერი ხელფასები თელამბებია რა გადაცეს და მოკლედ ბრიგადერია რა აბააი ამუშავე ხალხი იმუშავე შენს მე მეტი პასუხისგებლობა გონიათ რამეა მენეჯერობა ზია ხომერა მენეჯერი ვარ და ისა ვარ. მონახარვე вообще ხელფასი არ არის ნორმალური კიდე რა. და სანერულ ერთს ვთხარი, შენ არ დამენეჯერო. არა რა სამ ტერმადაიფა მე უფრო თავისუფალო მენეჯერს უყურებ, ხო? გასხება შეიძლება იყოს 200 დოლარი, მე თქვი არაო. რა თმე და მენეჯერო მე ვთხარი შენი მონაცემის კაცი. შენ ისე გადააობდე. ა ზუსტად მე მითხრა რა, არა, მე მე თავისუფალ იმასე უყურებ, ხა ირბინე დილას, სააღამოს. მე ვიმოშებ გამომ, ჩემი ხელფასი მაგა იმას გონია მეティア ხო? აკლაძე ძისო სამაგიეროდ ყველანაირი დასუფქისგებლობა, ყველაფერი ნერვეულობა აქ იმასო რა. და მართლაც ესია ქემოკარგება, მართლაც ხა ხელფასიც თუ მაგარი განსხვავება კიდე რიგს თანჯვა ხო? და არაფერი 100 დოლარი და 200 დოლარში განსხვავება ზო ზო კომპანიებში არის ჩაულები რო ადამიანთან, რა თქმა უნდა მენეჯერობა, დასუფქისგებლობა მითხო ხო ძიე ვიღაც სულელებს? და გადაგეკითხოს ვიღაცები ამ დღეს გარგამოვალ იმ დღეს გამოვალ ესე შემიდგინე რაღაც სამუშაო გრაფიკი და ასე შემდეგ ხო ხო სწორობთ ამ ქვეყანაში და ამ ქვეყნ ის მადლსა უნდა იყოს ეს ქვეყანა ჩერ შენ არის ამ ქვეყანაში და იმ ქვეყნისაც რაც გაიგებ ეს უნდა ამოწუროთ ეს რა ქვეყანა არის ნამდვილად არის ეს სამ-ოთხი ქვეყანა ماشي ნაკდა გაიგე გაიგე ფესები და არის ისო ქრისტემそれთ ეს გითხრა რაღაცა თეზა და დაიწა მაგის კვლევა ძიება ნამდვილად ხო მან თუ მოგვატყუა არაფერი არ მოვტყვევი ვარ ჩვენ რა ვარ თქვენ სატყულები დღეს ამით ვიკმაროთ მეღონე თო კიდე გააქტიუნებს რაიმე საlocalPositionო ზე წერდები თორემ დაგემშვიდობები ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველას იმის ვინც გუისმე და ვინც უნაწილობას მიიღო და რიცა კიდე დასაჯინებლად ვიდეთს გავუშვით იმასაც რა თქმა უნდა მადლობა დროებით აბა კარგად